მოგესალმებით. იმედია ყველა ჯანმრთელათა ხართ. თავარია ფსიქიკური ჯანმრთელობა და მე მაგი აირეკლება ამ სომატურზე. და რა თქმა უნდა, შიშები, რომელიც ახლა მაინც ითესება და დიდი იმით ვრცელდება. დედამიწაზე მაინც შიშია, ხო? გაურკვევლობა იწვევს შიშს. ახლა გარკვეული არაფერი არ არის ჯერ და სად სიმართლეა, სად ტყუილია, ცოტა გაუგებარი არის. რა სიძახიან, რა უნდათ, ათასნაირი ისენი არის საუბრები და ადამიანი რო აყვეს, ამას შეიძლება მოუშვენო რა. ყველას თავისი შეხედულება აქვს, თავისი ემოციური, ინტელექტუალური დონიდან უყურებს ყველაფერს და ეს ხო სწორი არ არის რა. სუთა ქაოსი არის, მედია ქაოსი ნამდვილად შეიმჩნევა ამ ინტერნეტის მეშვეობით. ერთიანი აზრი არ არის. შის სწორედ ეგ იწვევს სხვადასხვა აზრები, სხვადასხვა შეხედულებები, ზოგი გამძაფრებული, ზოგი რაღაც ისეთი იმით, მთელი ხელოვნების ისენი ჩაერთო ამაში გამიგეთ და ნაწარმოებები, რა თქმა უნდა, ფილმები ძველი და ეს გარკვეული მას იწვევს, შედეგები იქნება მე. ყარად რო იყოს აი ესეთ ვითარებაში ადამიანი, იმას ჭირდება ერთ ფუნდამენტზე დგომა და ასეთი ფუნდამენტს ყველა ეძებდა კაცობრიობის ისტორიაში, ხო? პირველ საწყისებს, არხეს პრობლემა, რა არის ერთი და საიდან არის სიმრავლე და ესე თავის ტკივილებში იყო კაცობრიობა. მოკლედ, აი ამ ფუნდამენტის ეს არის აუცილებელი და ათასნაირი ზღაპრებია და ამ ზღაპრებში გარკვევას ცოტა ენერგია ჭირდება. მაგალითად, ბევრი მაწუხებს მე რომ მირეკავს, რაღაც ხუთი ადამიანები ერთმანეთს რო კავშირდებიან, გინდა არ გინდა რაღაცნაირად უნდა გაცემ პასუხი. ხან ხმოვანი ჩანაწერებით, ხან იმით, ამაზე რა სიტყვით მიგზავნიან იმას და არ გინდა გამოყოდრო და მოусმინო რაღაცებს. აი მოусმინე ერთი გამომიგზავნა, კარგი რას ვიტყვი ამაზე. ერთი პროვინციელი ქალი ლაპარაკობს, მეორეს ელაპარაკება, გადაცემს ათონელმა ბერმა გამოცხადება ქონია ათონელ ბერს, ღვთისმშობლის გამოცხადება და აი ზეთიო, ზეითუნის ზეთი, იშოვეთო, კარებზე ჯვარი გამოხატეთო და ეს პრობლემა აღარ იქნება. დააკვირდით, აი ესეთი ზღაპრები ვრცელდებოდა. ამ ახალგაზრდამ რო გამომიგზავნა, რა სიტყვი ჩემი აზრია. ნუ თუმცა გარიც ახლა ჩემი აზრია, ეს არის ზრუწმენა და რა ვიცი, ახლა გამაგრება გინდა ბეჭედი და ცოტა გონება შენც დაამატე რა. გაარკვევი მთელი რიგი რაღაცეები. თან საშინლად პროვინციელი პიროვნება ლაპარაკობდა. აი ნუ რა ვიცი, რომ ერთი მოსმენა არ მოგინდება რა. აშკარა ჩანს პიროვნება გაუნათლებელი, უწიგნური, სადღაც ყრუსოფლიდან. აი ეს რო ავრცელებს, ახლა გადაეცი იმას და თავის მეგობარს ეუნება და გაავრცელეთ ეს და აი ესეთი იმებით დანაგვიანდა უკვე ეს ტელევიზია რა. ახლა ამის შესაძლებლობები არ მაქვს მოგასმინო და დაგარწმუნო თქვენ თვითონაც იმინდა. ჯერ ინტონაციას რომ მოусმენ, არაფერი უჭესმელტებას რო ლაპარაკობდეს ადამიანი ვერ მოусმენ რა. ქალმა ლაპარაკი უნდა ისწავლოს ჯერ, გაასწოროს გრამატიკულად, ლიტერატურულად. პროვინციული ელფერი დაყვება და საერთოდ ზემო სვანეთშიდაც აღარ არის ეგეთი ხალხი უკვე. რაღაცა ზღაპრები, ათონელი ბერმა რაღაცა ვიღაცამ დაურეკა და ზეითუნის ზეთის ყიდვა თქვენ ეხუმრებით და ეს რა არის, რა მაიმუნობაა, რომ აქედან ვიღაცა ხელს ითფობს, ხო? ეგ არის ამის საფუძველში ეგ არის. გაიყიდო ზეითუნის ზეთები შემოყრილი თუ არის თბილისში და საწარკვეთილი ადამიანი ყველაფერს გააკეთებს შიშარა, ხო? არანაირი ზეითუნის ზეთის ხილვა არ ექნებოდა ამას წასმისა ღვთისმშობლისა, ეს არის ყნარი სიცრუე და ვიღაცა პლანმოწეული ბერი რაღაცა ეს იზმება, ეს ყველაფერი რეალობაში ხომ არ გონა რა გამოცხადებებია ხალხო არ გადამრიოთ ახლა რა. რომელი გამოცხადებები გინდათ მე ვერ გავიგე ახლა. ვიღაცა სულელს რატო გამოეცხადება, თუ საჭიროა გამოეცხადება სწორედ იმას, ვინც ღვთისკაცია და რა საჭიროა, როცა გამოცხადება უკვე დევს და დადებულია ყველანაირი გამოცხადება. ვასრულებთ იმას, რაც გამოცხადებით ჩვენამდე მოღწეულია ბიბლიის სახით. ბიბლია ხომ მთელი 66 წელი გამოცხადებაზე აგებული. დამთავრდა რა გამოცხადებები. ბოლო გამოცხადება იყო აპოკალიფსი, გამოცხადება იოანეს კუნძულზე პირველი საუკუნის 90-იან წლებში. აი სადღაც მათ დამთავრდა ამით გამოცხადება, დამთავრდა. ღმერთმა გამოცხადება შეწყვიტა. და გადავდივართ წმენით ამის სწავლაზე. და არ გვინდა რა ეს ამაზე დაყრდნობით, იმას და ეს იზმა, ამას და იქ შიოლაშვისა გამოცხადება, იქ ვიღაცა სოფელოსა აქვს. რანაირი გამოცხადება, როგორ შევამოწმოთ, რა გითხრა მე, ზეთები გითხრა, ღმერთმა სადაც აიკითხეთ ბიბლიაში იმას გამოცხადებოდეს და ზეთები მიაცხე იმას და კორონავირუსი წავა. ეხლა ეგ ხო ზღაპრები არის. აი ასეთი ზღაპრები ვრცელდება და უფრო და უფრო იძირება ადამიანი ყრუ ზრუწმენაში. ოღონდ ნუ არ წააკითხო არავის არაფერი, ოღონდ გონებასთან არ მიიყვანო. არა რა, მაინც ზღაპრებით არის ტვენი რაღაცა ბებია ჩემის დროინდელი ისენია ზღაპრები გავრცელებული უკვე რა. და რა ეთყობა ახლა რომ განათლებული ერი 21 საუკუნეში შევიდა. ამ უტვინოებს ჩაუვარდათ ეს საინფორმაციო საშუალებები, მობილურები ისენი და ავრცელებენ ზღაპრებს. და იჯერებს ყველა რა. განათლებულ, კომპეტენტ პიროვნებებს, სპეციალისტებს კი არ უსმენს. საერთოდ ყველას უნდა მოусმენოთ სპეციალისტ ამა თუ იმ დარგში. ეგ უფრო სწორი არ არის. სპეციალისტი, ბიოლოგი, სპეციალისტი, ფიზიკოსი,
აი ესენი არიან რა, ამაში მუშაობენ, ენერგიას დებენ და მოსასმენად ეგ ხალხი უფრო საჭიროა ვიდრე მეზღაპრეები. ასევე რწმენის საკითხი, რატო უნდა მოусვინოთ ყველა დეფექტიანს? მორწმუნე შეიძლება წამდეს, მაგრამ ის საერთოდ გაგებაში არ იყოს. რატო უსმინოთ ამ დეფექტიანებს? აქაც პროფესიონალიზმია საჭირი, განათლებით, რწმენისეული, ინტელექტით შეიარაღებული, რომ წარმოდგენა აქვს ბიბლიაზე დაყრდნობით და არანაირი ზღაპრებით ის არ კვებავს. და არა საქართველოში ყველა ყრუ და ყველა ბლუარი წინასწარმეტყველი. და ეს ახლა ეს კარგად რო არ დამთავრდება ახლა ეჭვგეპარებად. კიდევ მწყალობელი არის კიდევ მაგ ქვეყანაში არც ტესტებია მან და არაფერი არ არის. საერთოდ ყველას თავის გაჭირება აქვს საქართველოს ვინ იფიქრებს ახლა? ხო და აი ახლა რო იბრიქებიან, აი ნელ-ნელა ხო მატულობს ეს. იძახე ახლა ის გამოჯამთელ და ეს გამოჯამთელ და კაცუშილმა არ იცი ჯერ ერთი ვერცეთი სპეციალისტი ვერ იტყვის იმას რომ ეს შემეცნებულია. არსად არავის არ უთქვია გავიგეთ ეს რა არის. ყველა იძახის არ ვიცით. ვარაუდებია. ვარაუდებია იკვლევენ, ჯერ კვლევის პროცესი არის ეს, ვისაც ჩაუვარდა მეცნიერ ბიოლოგებს, გენეტიკოსებს, ვირუსოლოგებს, რა არის ეს და რა თვისება აქვს. ამას ხან იძახდნენ 2 კვირაო ინკუბაცია. ეხლა იძახიან 1 თვიაო. ვერ გაიგეს ამებმაც ეს რა არის. ხო, რაღაცა ფარული ფორმა არის ამის, დამალულია, არავინ არაფერი არ ვიცი და ვისაც როგორ მოიპრიანება, თავის სასარგებლოდ იყენებს ამას. მოგმა ფული გააკეთა ამ სისულელეებით. ზღაპრების გავრცელებას კიდე ერთი ზღაპარი დაემატა, რა უნდა მეტის მართლმადიდებლურ რაღაც შავრაზმელთა ბანდას, წავიდა ახლა გამოცხადებები და შიზოფრენია. ეს სრულწმენა შიზოფრენიას უფრო მატულობს საქართველოში და ყველას აქვს მოჩვენებები, მოლანდებები, ხილვები სიზმრებში და არის სრულ მეზღაპრეობა გავრცელებული. ზეითუნი ზეთით გამოხატეთ ჯვარი. თქვა რა პროვინციალკამ რა. ეს იმის ბრალია რომ არ ვდგევართ ყარ ფუნდამენტზე. სწორედ ბიბლია გვასწავლის ყარ ფუნდამენტზე დგომას და ერთ-ერთი საინტერესო კიდე წიგნი არის ახალი აღთქმის ეს გზავნილი გალატელთა მიმართ ეპისტოლე, პავლეს ეპისტოლე გალატელთა მიმართ, რომელსაც დღეს შეუდგებით შესწავლას 6 კვირის განმავლობაში ლუკმა რომ გავიაზროთ ეგა და რა თქმა უნდა იმათვის ვისაც ქრისტიანული სიყვარულით უძგერს გული და ქრისტე როგორც ღმერთი პიროვნები ესე შევიდა მის ცნობიერებაში და გულში და რელიგიას გამოემშვიდობა ვარი უთხრა თავისი სისულელეები. აი სწორედ ეს წერილი საინტერესო არის. ეს წერილი წინ უსწრებდა რომაელების გზავნილს, შეკუმშული ფორმით მერე განავრცელ რომაელთა გზავნილში პავლემესა და ძალიან მკაფიო ნათლად არის ჩამოყალიბებული აზრი მადლით გადარჩენაზე, რწმენით გადარჩენაზე და ეს რა თქმა უნდა არ მოეწონებოდათ იმჟამინდელ რელიგიის წარმომადგენლებს, ჯულის კანონით რომ გამართლებას და ხსნას და ასწავლიდნენ საზოგადოებას იმჟამინდელს. და სრული განხეთქილება მოხდა ამის ნიადაგზე იუდაიზმსა და ქრისტიანობას შორის. ეს პირველი საუკუნეშივე მოხდა ეს გაიხლიჩა. და ძალიან ბევრი იუდაელების მიმდინარეობის, აი ამ რელიგიის მიმდინარეობის მიმდევრები გადმოვიდნენ ქრისტიანობის მხარეზე და ერთ-ერთი კიდე ძლიერი ფარისეველი პავლე იყო. საინტერესო წარდგენას აკეთებს პავლე ამ წიგნის პირველ 2 თავში. პირველ 2 თავში ფაქტობრივად ეს წარდგენა არის თავისი, ვინ არის რა არის და მის პატარა ბიოგრაფიული ცხოვრების ელემენტების შემცველი არის ეს წიგნი. აქ ვგებულობთ ჩვენ პავლეს როგორი მდგომარეობა ჰქონდა, ასევე საქმე მოციქულთა ვიცით, კორინთელებში ვიცით და გავაერთიანებთ რა პავლეს პიროვნებაზე წარმოდგენა გვექმნება. ესეთი კაცი ხო არ მოგვატყუებდა მეგობრებო, ხო? რამ განაპირობა გალატელთა გზავნილის გაგზავნა. მოგეხსენებათ პირველი სამისიონერო მოღვაწეობას პავლე რო იწყებს, რომელიც აღწერილია საქმე მოციქულთას 13-14 თავში. მან გალატიაში, ეს არის თანამედროვე თურქეთში პროვინცია იყო რომის იმპერიაში და საიდან წარმოდგება სიტყვა გალატია, ამას ორი მნიშვნელობა აქვს, როგორც ეთნიკური, ასე გეოგრაფიული. ეთნოსური თვალსაზრისით ეს გალები მე-4 საუკუნეში ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნეში დაიძრენ მდინარე რეინის პირიდან თანამედროვე ჩრდილო-დასავლეთი საფრანგეთის ტერიტორია ამჟამინდელ იქიდან წამოვიდნენ კელტური ტომები, გერმანული კელტური ტომები, რომლებიც წინაპრებიანენ ირლანდიელების, ინგლისელების და ასე შემდეგ. წამოვიდნენ ესენი და რომი დაიპყრეს, ალყაში მოაქციეს. ეს არის 380 წელი ძველი წელთაღრიცხვით. მერე წინ წაიწიეს საბერძნეთისკენ და უკვე ესეთი ადგილი, როგორიც თურქეთის, დღევანდელი თურქეთის შუა ცენტრში მოეწონათ თაგორიანი ადგილია, ლამაზი ადგილია, კლიმატური პირობებით ყველაფერი და დასახლდნენ იქა. ამავე დროს მათ შეინარჩუნეს თავიანთი ჩვევები, ენაც და ყველაფერი, მაგრამ 199 წელს ძველი წელთაღრიცხვით რომის იმპერია ძლიერდება და მთლიანად აფართოებს თავის საბრძოლო ოპერაციებს და იპყრობს და ბუნებრივია ეს ტერიტორიაც
დაიპყრო, რომ მან და პროვინციებად აქცია და გალატია როგორც პროვინცია დატოვა, ერთ-ერთი ფართო პროვინცია არის მაშინდელი მცირე აზიაში და დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე. მათი ჩვეულებებით, მათი ენებით და შეინარჩუნეს. იქ ძირითადი აღრეული ეთნოსი ცხოვრობდა, მაგრამ დომინანტი მაინც გალები იყვნენ ესენი. მეც როგორც გითხარით, წამოვიდნენ ჩრდილო-დასავლეთიდან, საფრანგეთის ჩრდილო-დასავლეთიდან კელტური ტომია, ველური ტომები იყვნენ და როდესაც იულიუს კეისარი ეწეოდა საბრძოლო ომებს, გალებზე მას ჩანაწერი აქვს ასეთი, გამოირჩეოდნენ ისინი ველურობით, სიმკაცრით, არასტაბილურობით, მალე იცვლიდნენ აზრს, ცვიერობით და ვერ მიენდობიო იძახდა იულიუს კეისარი. თანამედროვე თითქოს თანამედროვე გალების ფსიქოლოგია ძალიან ეთანადება თანამედროვე მსოფლიოს ქრისტიანულ ცნობიერებას. ეს ჩვენი ეპოქა მაგალითად ხო, შეგვიძლია ქართველებსაც ვთქვათ ესეთი რამე ხო, გარკვეული გაგებით ვინც ქართული ლიტერატურა იცის, ძველი ქართული ლიტერატურა და მთის რეგიონებს სწავლობს, ჩვენც გამოირჩევით ველურიზმით, სიცხლის აღება, ხელის მოჭრა, ეს ხოლმე ევროპელებს რო ესე წარუდგენოთ ჩვენ ეს ალუდა ქეთელაური და ის ვერ გაიგებს ეს რა ხდება, კლავკაც რატო ჭრიმ კლავს და სახში რატო იყიდებ ამას. ასე რომ ეს დაკავშირებულია რელიგიურ წარმოდგენებთან ყველაფერი ეს. რომის ცივილიზაციისთვის რა თქმა უნდა ცოტა აღიქმეოდა როგორც სიველურე, მით უმეტეს რომი რომელიც თავისი ინტელექტუალობით, თავისი ფილოსოფიით გამოირჩეოდა ანტიკურ სამყაროში. და ბუნებრივია რომ დომინანტი მაგ ამ ტერიტორიაზე დაახლოებით რომის იმპერიის საზღვრები ვრცელდებოდა 5 მილიონ კვადრატულ კილომეტრზე, ნახევარი ევროპა დღეს რომ მას ჰქონდა დაპყრობილი 120 მილიონი კაცით და აქედან 60 მილიონი მონა იყო. აი სწორედ ეს გალები როცა პავლე მოღვაწეობს და ეს არის დაახლოებით ეს იწერება 53-57 წელი, სამი შეხედულება ამაზე, მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. დავტოვოთ 57 წელი ახალი წელთაღრიცხვით, როცა ეს წელი იწერება ერთ-ერთი მოსაზრებით ეფესოდან, ეფესოში იყოფებოდა პავლე, მეორე მოსაზრებაც არის რომ კორინთოდან იწერებოდა, მაგრამ ამასაც არ აქვს მნიშვნელობა. მეორე მისიონერული მოღვაწეობა რო დაიწყო პავლემ, პირველში დაარსა ეკლესიები და მაგ ტერიტორიაზე რამოდენიმე ეკლესია იყო. და სწორედ მიმართული იყო მაგ პროვინციაში განლაგებულ ეკლესიებზე. ეს პავლეს სახელს უკავშირდება, იცით რომ იერუსალიმიდან დაიწყო ეს ყველაფერი, ანტიოქიდან, პავლე ანტიოქიდან იწყებს ყველაფერს, იცით ხომ, კრებაც ანტიოქიაში ტარდება და აი ეს იყო წერილი სწორედ იმ ეკლესიებისათვის გზავნილი. რაში მდგომარეობდა წერილის არსი? ეკლესიებში, როგორც ყოველთვის ჩანასახში, ყოველთვის არის მოწინააღმდეგები და შეიპარნენ ცრუ ძმებით, ცრუ თავისი წარმოდგენებით და ამავე დროს იუდაველებიც იყო, ხო, სავსე მანდ იყო გაერთიანებული ეკლესიაში როგორც პროზელიტები, წარმართები, ასევე იუდაველებიც, ხომ? და ამით შედგებოდა პირველი ქრისტიანები ებრაელები იყვნენ საერთოდ. მანდიდან გამოვიდა ებრაული ციაღიდან გამოვიდა ქრისტიანობა და შემდგომ ამისა ორად გაიყო, ერთი მოციქული მაგალითად ებრაელების მოციქული იყო პეტრევიცით და წარმართებში გავიდა პავლე. თუმცა პირველი წარმართი ოჯახი პეტრე მოაქცია. ეს ამას საქმე მოციქულთას მეათე თავში გავეცანით ჩვენ ამას, ხომ? და ეს სრულძმები როცა შეიპარნენ ეკლესიაში თავიანთი წესებით, ესე იგი, არა მარტო მადლით გადარჩენაო, ჯულის კანონით დავამატოთ ამას, შეურიეს. აი სწორედ ამ შერევის მოწინააღმდეგე არის პავლე და მთლიანად წერილს აგზავნის და ამ წერილში ჩამოყალიბებულია სწორედ მადლით გადარჩენაზე გამართლებული რო ადამიანი რწმენით არის და ჯულის კანონი ეს ცოდვის შესამეცნებლად არის. და მოყავს მაგალითები აბრაამის ცხოვრებიდან, რომ აბრაამი ჯერ არ ქონდა ჯულის კანონი და იგი რწმენით გამართლდა. და რამოდენიმე ასეული წლის მერე ისრაელმა ერმა მიიღო კანონები, რათა ეს კანონები შეზღუდავდა მათ ცოდვაში გაფართოებას და შესაბამისად კანონი იყო ერთგვარი წინამძღოლი ქრისტესთან მისაყვანად, პედაგოგი ესე იგი, რომ ჩაკიდოს ხელი ცოდვილ ადამიანს და ქრისტესთან მიგიყვანოს და როცა ქრისტე მოვიდა, კანონმა, ჯულის კანონმა არსებობა შეწყვიტა, როგორც გადარჩენის საშუალებამ. თორე კანონში რაც არის ჩაწერილი 10 მცნება ის უნდა შევასრულოთ ახლა. ქრისტიანები თავისუფლების იმ სფეროში კი არ შედიან, რომ ყველაფერი შესაძლებელი არის. არა, ქრისტიანული თავისუფლება სხვა რამე არის, ხომ? ეს არის განთავისუფლება იმ რელიგიური წარმოდგენებისგან, რომელი რელიგიური წარმოდგენა გონია ჩვენ რომ გვათავისუფლებს ცოდვის ბუნებისაგან. ამიტომ ჯულის კანონით ცოდვა შეიმეცნება და ამას ვერავინ ვერ ასრულებდა. მხოლოდ ეს შეასრულა იესო ქრისტემ და ამით მოხსნა ძველი აღთქმა დადებული ადამიანებთან ქრისტემდე და ქრისტეს შემდეგ ახალი აღთქმა ღმერთმა ახალი ხელშეკრულება დადო.
შესაბამისად, ადამიანები საქმეებით კი არ გადარჩებიან, არამედ რწმენით გადარჩებიან და ეს რწმენა დაკავშირებულია ცოცხალ იესო ქრისტესთან. მადლით გადარჩენაზე ლაპარაკი არის ამ წერილში და ერთ-ერთი საინტერესო წერილი არის, ძალიან აქტუალური წერილია განსაკუთრებით იმ ფსევდოქრისტიანებისათვის, რომლებიც ისევ საქმეებით ცდილობენ გულის მოგებას ღმერთისას. ამ ხრივ გამოირჩევა საქართველო. ყველანაირად საქართველოში ქრისტიანული რელიგია საქმესთან არის გაიგივებული, საქმე მოღვაწეობასთან, ესე იგი, ტაძარში სიარული, სანთლების ანთება, ხატები, მოსმენა, ეს ყველაფერი არის ინსტრუქციები და საქმიანი მოღვაწეობა. ესე იგი, საქართველოში რწმენა საქმების შესრულებით ხდება და თუ ამ საქმეს არ ასრულებ, მორწმუნე არ ახარ. შესაბამისად, ვინც არ დადის ტაძარში, ვინც მღვდელთან არ არის, ვისაც ხატები არ აქვს, ვინც არ ასრულებს იმ მოცემულობას საეკლესიო ორგანიზაცია რო იძლევა, შენ მორწმუნედ არ ითვლები. ხვდებით? ამ დროს ეს სრულიად ამის წინააღმდეგოა წერილი გალატელთა მიმართ, რომელიც საერთოდ დაწუნებულია საქართველოში და არავინ არაფერი არ იცის. ამ წიგნს ხო არავინ არ კითხულობს. მოდი ვთქვათ, რომ საქართველოში ბიბლიას არავინ არ კითხულობს გამონაკლისების გარდა და ვინც კითხულობს, იმასაც ქვებით დაძდებენ, ან იეღოველობით მონათლავენ, თითქოს იეღოვა სალანძღავი სიტყვა იყოს. უბრალოდ სიტყვა იეღოვა მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ცნობიერებაში ისეა დამკვიდრებული, თითქოს ეს რაღაც ერთაერთიანებულ ჯგუფს, სექტანტებს მიაწერენ და ავიწყდებათ, რომ იეღოვა ღმერთის სახელია ესა. ამ სახელით გამოეცხადა იგი მოსეს და მე ამ სახელის გამოვლინებელია იესო ქრისტე. ამიტომ თუ ამოწმებაზე ლაპარაკი, იესო ქრისტე ამოწმებს მამას და იესო ქრისტე ამოწმებს მხსნელი მამას, რომელიც ერთია. ამიტომ ჭეშმარიტი იეღოველი დამოწმებელი იეღოვის არის იესო ქრისტე. და ის ამოწმებს რა უნდა მამას, რატო გამოაგზავნა და ჩვენ კიდე უნდა ვიწამოთ იესო ქრისტე. ისე მამასთან ვერ მივალთ. ამდენად ეს სექტა, რომელიც შემულობს იეღოველობას, ეს რასელისტობა უფრო არის და მაგრამ ესე დაამკვიდრეს და ვინაიდან ეგენი კითხულობენ ბიბლიას, ქართულ სივრცეში ბიბლიის წაკითხვა ამ სექტის გამო აღარავის აღარ უნდა. და თუ ვინმე კითხულობს ამას და აქედან ლაპარაკობ, იმავე წუთში გესვრიან. იეღოველი ხარ. ნუ როცა ქრისტიანი ხარ, ეს იმლის იწვევს და გიხარია კიდევაც თუ ჩაქთვალეს იეღოვის მოწმეთ. ესე იგი ქრისტიანი ამოწმებს ამას, ხო? მაგრამ ვინც მოწმე არა, ვინც არ იცის ეგ, შეურაცხყოფილი არის, რომ მე არა ვარ ესეთი და უკვე შეშინებული თქვენიანი ვარ, მეც მართლმადიდებელი ვარ, იცახო. აი ასე ამ სექტამ ცუდი სამსახური გაუწია საქართველოს. აი რატომღაც ეს გაძლიერდა ეს სექტა, ხო? საქართველოში და ბიბლიის მკითხველით გინდაც ეს იყოს 50-იანი ლიმანტ, გინდაც ეს იყოს ბაპტისტი, მაინც იეღოველად ცხადება. იმიტომ რომ ბიბლიის წაკითხვით ეს არ მიიღება ქართულ სივრცეში. ეს უბრალოდ არის როგორც ხატი. ბიბლია როგორც ხატი ისეა ამ მართლმადიდებლურ ორგანიზაციაში და ბიბლიიდან არ სარგებლობს სამღვდელოება. ისევე როგორც არ სარგებლობდნენ და ვერ ამოიკითხეს ჯულის კანონიდან იესოს მოსვლა ფარისევლებმა. და პავლეს არაფერი ახალი არ უთქვია. პავლემ ახალი კი არა თქვა, იწამა ის, რაც ძველ აღთქმაში იყო იესოს მოსვლა და იესოს შეხვდა. იესო პირდაპირ ეს იძახის, რომ ეს რასაც ლაპარაკობს, არ არის არც ადამიანიდან, არც ადამიანის მეშვეობით, ეს არის უშუალოდ იესო ქრისტეს განცხადებით საუბრობს. იესო ქრისტემ გამოუცხადა ეს. ის არ უთქვია ზეთები უსხი ვიზმეს თავზეო და უმკურნალე ვიღაცასო. აი გამოუცხადა სწორედ მადლით გადარჩენა, რწმენით გადარჩენა და რა თქმა უნდა, რაც გააკეთა იესომ, ეს არის ევანგელიზაცია, ხო? ეს უნდა ეხადაგა ყველას და პავლეც სწორედ ამასაკა ეს ევანგელისტი არის, მახარებელი არის. რას ახარებს ეს? ზოგი ამ რელიგიური დამძიმებული საქმიანობისგან განთავისუფლებას, იმიტომ რომ ამაში ხსნა არ არის. ეს მხოლოდ ცოდვისთვის იყო საჭირო, შენ შეგემეცნა ცოდვა. ამდენად ქართველი როცა ეკლესიაში დადის, უნდა შეიმეცნოს, რომ ცოდვილია. თუ ჯულით არის გადარჩენა, ციტირებას გალატელთან ვახდენ, მაშინ ამაოდ მომკვდარა იესო. დასვით კითხვა იესო ჯვარზე რატო გაეკარა? თუ გადარჩენა არის ეკლესიაში, აი ესე თან ეკლესია არ ქვია საქართველოში ტაძრებში, ეს არ არის ეკლესია. ქრისტიანულ ტერმინი ეკლესია სრულიად განსხვავდება საქართველოს დამკვიდრებული ტერმინი ეკლესია. ეკლესია ბერძნული სიტყვა მოხმობილებს ნიშნავს. ცოცხალი დაბადებული ადამიანების უძახის იესო ქრისტე და თავის შესახებ ელაპარაკება იმ ადამიანის მეშვეობით, რომელიც წარდგენილი არის, წარდგენას აკეთებს ბიბლიისას, საღვთო წერილისას. ეს იქნება მწყემსი, პასტორი, ხუცესი თუ ვიღაცა. ესე იგი არაფერი ზედმეტი ხუცესმა არ უნდა თქვას, რაც ჩაწერია ბიბლიაზე, იმაზე მეტი არაფერი არ უნდა თქვას. და არანაირად ზღაპრებით არ უნდა მოხილბოს მსმენელი, რომ მე ხილვები მქონდა, სიზმრები მქონდა. ვინც ამას იძახის, იგი არღვევს უკვე იმ მითითებებს ბიბლიაში როა ჩაწერილი. აი პავლე არასოდეს არ იძახის ამას. სატრაბახო ამ კაცს ქონდა და ეგარ ტრაბახობდა ხილვებით და ლაპარაკით. უბრალოდ რეალურად გულწრფელად იძახის იმას, რომ
ეს რასაც თქვენ ისმენთ, ეს ქრისტედან არის. და რა მალე გადავიდნენ ესე იგი იმ სახარებიდან, რომელიც ახარა ქრისტიანებმა და პავლემ, რა მალე გადასულან და უგუნურებ გალატელებს უგუნურებს უწოდებს პავლე. ხოი რა მალე არამდგრადები იყვნენ ესენი. შეიპარენ ეკლესიაში ვიღაცები და ეუბნებიან, არა, ქრისტე მადლი იყოს, მაგრამ იცი რა, ჯულის კანონით, ეგ წინდა ცოტაც აუცილებელია. ამიტომ პავლეს მიყავს ტიტე ბერძენი არის, ელინელი არის და ის კრებას როცა ესწრებიან და ის სვეტები რომელიან პეტრე, იაკობი, იქ ამ კრებამ გაამართლა პავლე და მთლიანად წინააღმდეგობრივი კი არ იყო, ესენი ხო მოციქულები იყვნენ, ქრისტეს დაძდევდნენ. პავლე ხო არ დაძებდა ქრისტეს, შეხვდა. და განმარტოვდა მერე 3 წელი, მერე 14 წელი და შემდეგ გაუცებული იყო ყველა რომ ეს კაცი რომელიც დევნიდა ქრისტიანებს, ქრისტეს ქადაგებს და ადიდებდნენ ღმერთსო. ნახეთ რა სასწაულია. ამიტომ ეს წიგნი ძალიან უყვარდა რეფორმატორებს. მოკლედ პავლემ რაც გააკეთა მერე წლების შემდეგ რეფორმატორები უბრუნდებიან ამ წიგნს და ერთ-ერთი საყვარელი საკითხავი წიგნი იყო ეს მარტინ ლუთერის რეფორმატორის მამა იყო ეს მამამთავარი, ხო მარტინ ლუთერი და ესეთი გამონათქვამიც აქვს მარტინ ლუთერს რომ ჩემი ცხოვრების თანამგზავრი ეს წიგნიო ცოლზე უფრო ახლობელია რა როგორც ცოლი ახლობელი ისე ეს წიგნიო. ამავე დროს ეს ქრისტიანებისთვის თავისუფლების ქარტია არის ეს წიგნი. ასე ხასიათებს და როცა ჩვენ ამას გავეცნობით დამოუკიდებლად ჩვენ რომ ამ წიგნთან მიდივართ ჩვენც უნდა შევიმუშაოთ აზრი და ჩვენი აზრი უნდა გაგვაჩნდეს ამაზე. სხვისი კი არ უნდა გავიმეოროთ მარტინ ლუთერის. ჩვენ უნდა ზუსტად ისევე უნდა შევიდეთ მაგ წიაღლებში, როგორც ისინი შევიდნენ რეფორმატორები. სპეციალური ქადაგებებს უძღვნიდა მარტინ ლუთერი და ერთი წიგნიც აქვს დაწერილი კომენტარები გალატელების შესახებ. ეს საქართველოა გამონაკლისი, მაგრამ საქართველო არის რელიგიის თვალსაზრისით ყრუ ქვეყანა. მithქვამს კიდე გავიმეორებ, საჯაროდ, სახალხოდ სანამ არ დამახჩობენ. საქართველო ქრისტიანი ქვეყანა არ არის მეგობრებო, არა. ეს სხვა რაღაცა, ეს რელიგია, იუდაიზმის რაღაცა ნაირსახეობა ქართულ ენაზე. როგორც იუდაველებმა არ მიიღეს იესო ქრისტე და იმავე წუთში ჩანასახშივე განხეთქილება მოხდა და იუდაიზმი დარჩა თავის რელიგიაში, ქრისტიანები ცალკე და ქრისტიანობა და იუდაიზმი სხვა რამე არის. მაგრამ ქრისტიანობა იქიდან გამოსული როამ არის, იმას კი ანიშნავს, იქიდან რაღაცეები წამოიღო. შესრულება არის მაგისი. ქრისტემ შეასრულა ძველი კანონი და ამიტომ არის ქრისტიანულ გაერთიანებაში ძველი და ახალი აღთქმა ერთი შენობა. მაგრამ იუდაველებისთვის ახალი აღთქმა შენობის ეგ ნაწილი მოაშორეს და ისევ დარჩნენ ამ ძველ კანონებში გადარჩენაზე, რომ გადარჩებით ამ საქმეებით, უამრავი კანონები შექმნეს კიდე და წინდაცვეთა ისევ და ისევ ამათთან ღირებული არის. ამას კიდე მნიშვნელობა აღარ აქვს. აღარ აქვს მნიშვნელობა წმინდა საჭმლის შეჭამამ, უწმინდურ საჭმლის შეჭამამ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ხომ აი პეტრეც კი როგორ იყო, იცი ხანიკით გადაჯდებოდა ხანაკით, ხო აღარ იცოდა ის რომ მოვიდა იერუსალიმიდან იმ მაგიდაზე, სადაც წარმართებისთვის იყო საჭმელი და აქეთ კიდე წმინდა საჭმელი, ქაშერი რო ქვია, ქოშერ, ებრაული სიტყვა წმინდა საჭმელი არის ებრაელები რო ჭამდნენ, ამ მაგიდაზე გადმოჩნდა მე და პავლე გადაირია რა. პავლე კი იქაც იჯდა, აქაც იჯდა, იმიტომ რომ საჭმელი ღმერთთან არ მიგვაახლოებსო, არა და მართალია რა. იმიტომ რომ თუ არა ჭამ საჭმელს რომელიმე ღორისხორს წმინდა რელიგიური მოსაზრებებით კი არ უნდა ჭამდე მას, არ უნდა ჭამდე მხოლოდ სამედიცინო მოსაზრებებით. თუ შენი ორგანიზმი არ იღებს ამას, არ უნდა ჭამო. ხომ უნდა გაასუფთავო მთელი რეგიონი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ღორი ბინძური ცხოველი არის, ბინძური განა რელიგიური თვალსაზრისით, თავისი ფიზიოლოგიური თვალსაზრისით და თუ სპეციალურად არ გამოზარდე, შეიძლება დასნებოვდე რაღაცა ბაქტერიების მატარებელია, თან სიცხეში ამის ჭამა არ შეიძლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხელ ქვეყნებში ამის ჯანმრთელობაზე კარგად არ მოქმედებს. ასევე ღვიძლის დატვირთვით მუშაობს გამიგეთ, რომ გაწმიდოს ეს შხამები. ამ თვალსაზრისით არ შეიძლება ჭამოს კაცმა, ისეც ვისაც თქვათ ორგანიზმი ამის იმას არ აძლევს და მხოლოდ იმიტომ არ ჭამ, რომ ღმერთი შეურაცხყოფილი იქნება, ეს ზღაპარი არის. ამიტომ საჭმელები, რომელსაც მიირთმევდნენ ის წარმართები, რელიგიური იმით იყო დაკავშირებული, ეს წმინდა იყო. და ამას თუ შეჭამდი ეს ამით კერპში მჯდომარეს გიწოდებდნენ და უკვე როგორ ახარ იცი უკვე შენ შეურაცხყოფა მიაყენე ღმერთს. აი ნახეთ პავლემ რამდენი რაღაცა სულიწმინდით რამხელაშვება შემოიტანა. რომ საჭმეს მნიშვნელობა აღარ აქვს. ამას შეჭამ, იმას შეჭამ, მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს საჭმეს შენი ჯანმრთელობისათვის. და რელიგიური თვალსაზრისით არანაირი. არ არის ეგ სწორე და გახსოვთ ალბათ პეტრემ ნახა ხო ხილვა ხო მეათე თავი საქმე მოციქულთა. რომ ჩამოვიდა ციდან ეს სუფრა რაღაცა და იქ 1000-ნაირი უწმინდური ცხოველები და შეჭამეო რო ეუბნება სამჯერ. არა როგორ მე ისე როგორ შეჭამო ეს უწმინდურიაო პატერე რო იძახის ხომ. ნახეთ როგორი ჩვენება იყო. აი ჩვენების რეალიზაცია მე მოხდა წარმართი კორნელიუსიდან გამოგზავნილი კაცები მოდიან და ნახეთ წარმართი ადამიანი ხო? ეს გავაწმინდავენ. საჭმელებზე კი არ არის ლაპარაკი.
ბევრმა ესეც არ იცეს. და როდესაც ლევიტელების წიგნში ღმერთი ისრაელერს მთელ ამ კანონებს ჩამოუწერს, ის ითვალისწინებს ადამიანებს სახელმწიფოს გამიგე და სწორია სამედიცინო თვალსაზრისით ჩამოწერა ის, რომ ეს არ ჭამო რა, ვხეტიალობ, დავდივართ იქით და ეს შენი ჯანმრთელობისთვის ეს კარგი არ იქნება. და არა რელიგიური დანიშნულებით. თანდათანობით იუდაიზმმა ეს რელიგიას დაუკავშირა და საჭმელიც რელიგიასთან დააკავშირა რა, ამით თუ შეჭამდი არა იმ საჭმელს, რომელიც თქვათ წმინდა არ არის, შენ უკვე ამით არ ღვევდი ღმერთის წესებს. აი ამას უპირისპირდება პავლე და ძალიან ძნელია იცი ჩაატიო თავში ეს, როცა უკვე გამჯდარი გაქვს ესეთი ყოფა, როგორც ქართველს მაგრა უჭირს, მაგალითად ბიბლიდან ჭეშმარიტების მიღება. თორემ მე აზიადვილება ეს ღუდელთან პუტუნი, ხატთან პუტუნი, ზეთები, ათასნაირი ზღაპრები და ვერ გებულობს ამას რა. არაფერი არ შეცვლილა ხო? როგორც ექცეოდნენ პავლეს დააზრდებდნენ ჯოხებით, ასევე ქართულ სივრცეში ახლა ვერ კადრულობენ, თორე იგივე ჯოხის ცემა არის, როცა გლანძღავენ, თათხავენ, გაგინებენ და მოგისევენ უცოდინარებს ამ საკითხში. წაკითხული რო არა, საერთოდ გალატელთა წელი და გიწოდებს იეღოველს. აბა ახლა მცოდნე და განათლებული ადამიანი კი არ გამოგეკიდება შეისწავლეს იმას და თუ დაინახა რომ რაღაცაში ცდები გაგისწორებს. უვიცთა ბრბუარი საქართველოში მორწმუნეები. ნუ ეწყინება ნუ რა ვის ახლა აიღე ბიბლია წაიკითხე აღარ იქნები ბნელი და აღარ იქნები უვიცი კაცო დააჭექი და რა არის ყველაფერს სისულელეს კითხულობს ქართველი და დააჭექი ერთხელ არ გაინტერესებს ეს წიგნი რა არის იესო ქრისტე საიდან მოვიდა რატო მოვიდა რა გააკეთა მან რა არის ეს ახალი აღთქმა ძველი აღთქმა აი ეს გვაკლია ქართველებს შემოკარგება და ვინც ამას კითხულობს გითხარით როგორ არის მონათლული და შესაბამისად თქვენი მონამორჩილის მონათლული როგორც სექტანტი ისე გაუხმა მაგათ მე სექტანტი არ ვიყო რა თუ სექტას ისე განვიხილავთ რომ მართლმადიდებლობას მოვწყდი ამ ხრივ სექტანტი ვარ რაჯენდებათ მე და მართლმადიდებლური რელიგია რომელსაც საქართველოს აწიოკების მეტი ამას არაფერი არ გაუკეთებია დაჩმორიკებული ქართველი ერი იყო მთელი ისტორია ეგ არის ეხლაც პრივილეგირებული კასტის რელიგია არის და პრივილეგირებული კასტასთან გადახლართულები არიან და ქოცნაცურ მღვდლური ის არის მართლობა საქართველოში ქოცნაცურ მღვდლური ესაც წყალი ხალხი ხან ზოგი იქით არის ზოგი და გამოთაყვანებულები უწიგნურები გაუნათლებლები რწმენის საკითხში ქართველი ყველაზე ბნელია რა წამს გაგებაში არ არის და არის ესეთი ფანტაზიები დაიბადა ქართველი ქრისტიანად დაიბადა ერთი ქრისტიანი კიდე შეგვემატა თქვა ერთმა დაბადებით ქრისტიანობა არის ესეთი რამე დაბადებით ცოდვილი ადამიანები შემოდიან სამყაროში არც ანგელოზები იბადება ადამიანში ყველა ცოდვილი და სანამ ქრისტეს არ მიიღებ შენ რწმენით, შენ რჩები ცოდვილ ბუნებაში და რელიგიური საქმეებით ვერ გადარჩები. აი პავლე რას აწოდეს თავის მსმენელებს და შესაბამისად ჩვენ ძალიან აქტუალური წერილია მეგობრებებს. აი ძალიან აქტუალური წელი. ძალიან გთხოვთ, გავამახვილოთ ყურადღება კითხვის პროცესში და ჩვენი აზროვნებით ლოგიკური ფორმირება მოვახდინოთ. ჩვენი აზროვნების ლოგიკური ფორმირება ამ წიგნზე დაყნობით. გინდათ რომ კარგად იმსჯელოთ საკითხებზე, განსაკუთრებით წმენის საკითხზე. რწმენას თუ შენ ვერ გადამოცემ, რა გწამს, როგორ არ წამს, შენ მორწმუნე არ ხარ. პავლე მორწმუნე როგორ ლოგიკით ალაგებს. პეტრე როგორ ლოგიკა. არ შეიძლება მორწმუნე იყო და ამ რწმენას ლოგიკაში ვერ ჩამოასხამდე. არ შეიძლება ესა. მორწმუნე ბლოკონა მე არ ვიცი. ჩემთვის გაუგებარია ეგ რა. არ ვიცი ხა მორწმუნე ხარ და იმიტომ რომ თუ შენ ეს ლოგიკურად გამაგრებული არა გაქვს, შეგაცდენ სხვა. აი როგორც გალატიას ეკლესიაში შეიპარნენ ტიპები, ძმები, ცრუ ძმები და იცახიან რომ არა, საქმეებიც ქრისტეც მადლი იყოს, მაგრამ რა დააშავა ამანაც თქვათ წინდაცვეთა ჯულის კანონის შესრულება, ჯულის კანონით რა. ამ დროს ეს არ შეიძლება შერევა. ჯულის კანონით მხილებული ხარ როგორც ცოდვილი ადამიანი და იესოთი გადარჩენილი. ამიტომ ხსნა იესოშია და მართალი ცოცხლებს წმენით. აქაც მეორდება ამ წერილში აბაკუმის მეორე თავის მეოთხე მუხლის მართალი იცოცხლებს წმენით, რომელმაც აი ამ ტექსტმა მუხლმა შეძრა და რეფორმაცია მოახდინა მარტინ ლუთერის თავში, რომელთა პირველი თავის მე-17 მუხლი. გახსოვთ ალბათ, ხო ეს ვისწავლეთ. ამიტომ ერთ-ერთი ძვირფასი წერილია. არ ვიცი რამდენჯერ მაქვს წაკითხული, ვერ ჩამოვთვლი. და არის კი დღე და საათი რომ მე ამაზე არ მეფიქროს, 5 წუთიც მაინც. ან არ მომისმინოს. ხო, წაკითხვა ერთია, მერე კიდე წაკითხულს კიდე უსმენ, გადაიტან აი ამას წაიკითხე შენ და შენივე წაკითხულს მოусმენ თუ გინდა საშუალება გვაქვს ამისი ინტერნეტით, აიპოდებით, ჩანაწერებით, მობილურებით. ამას რა ჯობია? რომ კიდე ერთხელ გაგვიჯდეს ძვალრბილში რა არის ევანგელია. აქ არის ევანგელიის ქარტია ხალხნოება. ეს არის მოკლე კონსპექტი, რომელიც მე ვცლად ნაბიჯ-ნაბიჯ ავითარებს რომელთა წერილში, რომელიც ჩვენ წინ ვისწავლეთ. და უკვე ძალიან ადვილად გავიგებთ ამას. 6
თავი აი პირველ თავში წარდგენა ხდება პავლეს პიროვნებას ვეცნობით, უკვე დოქტრინა მესამე მეოთხე თავში არის და მეხუთე მეექვსე უკვე პრაქტიკული დანიშნულებაა, სულიერი ნაყოფები, ხორციელი ნაყოფები. აი ვენაცვალე ღმერთს რომ ეს წიგნი დაგვიდო რა. მე არ მჭირდება ზღაპრები, მე არ მჭირდება ხილვები. არანაირი ხილვა არ მინდა მქონდეს გარდა იმისა, რომ თუ ჩათვლის ღმერთს და ღმერთი აღარ ჩათვლის ამას. მეორედ მოსვლამდე ხილვები არ იქნება. აღარ არის საჭირო. და ამის გაშინა განება გვჭირდება ჩვენ. გონებაში შემოტანა გვჭირდება, პრაქტიკაში შემოტანა გვჭირდება. პრაქტიკული ქრისტიანები უნდა ვიყოთ და არა გაყენებული, არა სადღაც ბერად აღკვეცილები. არსად ბერად აღკვეცაზე ლაპარაკი არ გვაქვს. მეგობრებო, ბერობის ინსტიტუტი ეს ორგანიზაციის შექმნელი არის. რელიგიური მოსამსახურეები არიან რელიგიური ბობოლა-მღვდლებისა. სტიხაროსნები, ბერები, ესენი არიან მუშები. რა თქვინდა, როგორც ქირურგს სჭირდება ექთანი, მოწყალების და მერე დამხმარე, თვითონ აი ესევე მღვდლებს სჭირდებათ მოსამსახურეები და რელიგიით გაამართლეს, რომ აი ბერები, ბერობას ქრისტიანობა უარყოფს. არსად არ გვეუბნება პავლე ბერო. ბერი იყო პავლე, ქრისტე რო შეხვდა, წავიდა გამოქვაბულში, განმარტოვდა ცოტა ხნით, გაიაზრა, მოემზადა, განისწავლა, ზუსტად 3 წელი, ალბათ 3 წელი რო იყო მოციქულები ქრისტესთან. და შემოდის, მაგრამ რა შემოდის, ხო? აი ეს არის ერთ-ერთი საინტერესო რამ და ნახეთ, პავლეც ტიტე რომ მიყავს მერე, ტიტე აი კრებაზე 59 წელს რო გაემართა და მიყავს ეს ბერძენი კაცი, წინდაცვეთილი არ არის. და ეს არის უკვე მადლად გადარჩენილი. ტიტე ერთ-ერთი ძლიერი მოწაფე არის ამისი, ხო? და ტიტეს წერილი ჩაწერილია ახალ აღთქმაში. აი კრებაზე მოусმინეს სვეტები რო იყვნენ, იაკობი, იოანე, პეტრე, ესენი სვეტები იყვნენ. აი ბოძები რა, ქრისტეს ბოძები, ქრისტესთან 3 წელი რო დადიოდნენ. მოусმინეს და გამართლდა პავლე. არანაირი წინააღმდეგობა არ იყო იმას, რასაც ქრისტე ასწავლიდა მოწაფეებს და პავლეს შორის. და აი ასე, აი გაიმარჯვა აი ღმერთის სიტყვამ. ასე გახდა იგი წარმართებში მადლის ევანგელიას რო ეწეოდა. და ვინც ებრაელები აქეთკენ გადმოდიოდა, ხო გადარჩება, ვინც არა და დარჩეს ისე როგორც გინდათ რა. რა პრობლემაა? ამიტომ ბუნებრივია მტრები ამას ყავდა თავისი ტომიდან. ებრაელები იყვნენ პავლეს მტერი. აბა სხვა არავინ არ იყო, წარმართები არ ყოფილა ამის მტერი. ებრაელებმა გადასცეს წარმართულ რომს დასაჟელად. მათ შეიწყალეს, მაგრამ ბოლოს მთელი ქრისტიანულის მოგეხსენებათ დევნა რო დაიწყეს, ესეც ღმერთიდან იყო დაშვებული, რათა რწმენა განმტკიცდეს, შერეული ცრურწმენა განიწმინდება, როცა დევნა მიდის და აქამდე მოვიდა ჩვენამდე. ეხლა დევნა არ ყოფილა, კარგი ხანია და ძალიან ბევრი ცრუ ქრისტიანებია დედამიწაზე. ცრუ ქრისტიანების რიცხვი ისე გაიზარდა, რომ უკვე ქრისტიანების რიცხვი სტატისტიკურად 2,700,000,000 არის. და ამ 2,700,000,000-ში აი ესეთ რიცხვას რატო გამოგვიგზავნიდა ღმერთი ყოველწლიურად 1000-ნაირი ვირუსები რო არის. ხან ღორის გრიპია, ხან ჩიტის არის, ხან კურდღლის არის, ხან ბეგემოტის არის. ყოველ წელიწადს ხან სარსი არის, ხან მარსი არის, ხან გვირგვინაის არის ვირუსი და ხან უგვირგვინო არის. აი ამას ღმერთი რატო დაუშვებს? სწორედ იმიტომ უშვებს, რომ დაგვაფიქროს. გააშეშა მსოფლიო რა ღმერთმა. გააშეშა აღვირახსნე ცხოვრებას რო ეწეოდა მცოლე, აი გადაყოლიყვნენ დროს ტარებას, 1000-ნაირი სპორტი, უამრავი ფულები ამ სისულელეში, ჩათრეული ხალხი ამ ლოტოებში, ნიზლავების დება, კაზინოები. შემოვიდა და გააშეშა რა, დალუქა ყველაფერი. გააჩერა და გეუბნება, იფიქრე ჩემზე. ეხლაც თუ ვერ იფიქრებ, სადა მის საქმე შავად არის. ხო უნდა დაფიქრდეს ადამიანი, აი გამოამწყდია სახლებში ძალიან ბევრი. ხო და გაანძრიე თავი ეხლა. მოკიდე წიგსხელი. კამიუსი შავი ჭირი კი არ უნდა ვისწავლოთ, ლევან ბერძენიში რო მოგვიწოდებს, აკა შავი ჭირი რა ეშმაკათ მინდა. რათ მინდა შავი ჭირი? ბიბლია დაიჭიროს ბატონმა ლევანამ, ვაი რა აქვს, ონისე თუ ტყავი გაძრება. ბიბლია გადავშალოთ სუყველამ. აი რაკიღა იზოლაციაში ვართ ძალით, ვისაც მე თელ ცხოვრება ესე ვცხოვრობ. ესე იგი გართობა ჩემთვის დიდი ალბათობით არ არის. უშვებ იმას, რაც აუცილებელი არის, დანარჩენი არ მაინტერესებს და არაფერი არ ხდება ჩემთვის ახალი, გარდა იმისა, რომ გადამდების სენი არის თორე ისე მე ასე ცხოვრების წესი მაქვს. საქმურა რო ხარ, საქმე აღარა და სახში უნდა იჭდე. სახში რო ზიხარ, და ნარდიკი არ უნდა გააგორო. აიღე და იფიქრე. ისწავლე, იკითხე, განათლება მიიღე. რა? სიამოვნება ადამიანსა განათლების მიღება არ არის? მით უმეტეს განათლებას მიღება დამოუკიდებლად შეიძლება დღეს ინტერნეტი ამ საშუალებას გვაძლევს. ასე რომ უამრავი წიგნები არის, უამრავი შემეცნების 1000-ნაირი ფორმები არის. რა მოაწყენს ადამიანს არ გამაგიჟოთ. ასე რომ ჩემთვის არაფერი ახალი არ ხდება. პირიქით, ჩვენ ცხოვრების წესი მსოფლიოში გაუზიარა ღმერთმა და ვაი იმას ვინც ვერძელებს. ვერძელებენ ხო ძალიან ბევრი. გააჩერა თუ არა ღმერთმა. ეხლა მოდი ვთქვათ რომ ღმერთი არ აკონტროლებს არაფერს. ეხლა
ადამიანის მოგონილი არის, არა, ისე უნდა გითხრათ, რომ დარღვეული არის მეორე ჯულის კანონის 39 თავის 39 მუხლი დაფარულში არ შეხვიდოთ. ეს უნივერსალური მოწოდება. მეცნიერებმა ეს დაარღვიეს. ქექავენ, იქ ატომი მოგქექეს, ის მოგქექეს ყველაფერი თუ სამსახურში ჩაიყენეს. რასაც მიექნეს ყველაფერი ადამიანმა საწინააღმდეგოდ გამოიყენა და ვერ გააკონტროლა და დავსნებობდით. ასევე, როდესაც თქვა ღმერთმა, რომ ქექეთ გენეტიკა, ბიოლოგია, აი რაში წაგვადგეს? აი მიკრობიოლოგია, ეს გენეტიკური ინჟინერია, წაგვადგა რამეში. გავყავით თავი ისეთ რაღაცაში, უმართავი გახდა რაღაცა და შეიძლება გამოგთოფოს ამან. და იმიტომ გამახსენდა ერთხელ კაფკას ცნობილი ნოველა დამჯელ კოლონიაში. აი ეს ჩვენ რატო დავარღვიეთ, რატო შევდივართ დაფარულში, რატომ? რას ვეძებთ, რას ვქეკავთ ხალხო, თუ ქრისტიანები ვართ? რას ვქეკავთ ამ იმებში? გადანერგვები, გადმონერგვები, სქესის გამოცვლები, ეს ღმერთმა თქვა ხალხო? არა, რა თქმა უნდა. ამიტომ რაც ხდება ეს ხომ, ჩვენი უტვინობით ხდება. და ასეა თუ ისე დარღვეული კანონი არის ესა, შევიდა ადამიანი, მეცნიერები ძალიან ცუდს აკეთებენ. ვითომ გაოცებულები რო არიან აღმოჩენები და ამ აღმოჩენის შედეგები რა არის? გავნადგურდით და ყველანაირად ნაგვად იქცა პლანეტა. და ეს აგრძელებს თავის განვითარებას, სინაგვის განვითარებას და მერე ამის ფინალი დაწვა არის. მაგრამ მანამდე ღმერთი აჩვენებს ვინ არის ამ დედამიწის პატრონი, როცა იგი ხილულ სამყაროში განდიდებული სხეულით იერუსალიმის ტაძარში, რომელიც აღდგება და ეს ომარის მეჩეთი დაინგრევა, ეს პროექტი არის და აუცილებლად მოხდება. არ გეგონოთ რომ არ მოხდება. ბევრს არ ეგონა რომ სოფლიოში ერთი ვირუსი გააჩერებდა ყველას. სოფლიოში თან. დაუჯერებელია, განაც არ შესრულდება ომარის მეჩეთის დანგრევა, იმ ადგილზე ისევ იმ ტაძრის აღდგენა და იქ ამ რეზიდენციაში იესო ქრისტეს დაბრძანება და მთელი სოფლიო რომ სიხარულით მივა მასთან და მთელი დედამიწაზე ანტაგონიზმი აღარ იქნება. სატანა 1000 წლით აღარ იბოგინებს და ადამიანები ნეტარ ცხოვრებაში იქნებიან და დატკბებიან ღმერთის შექმნილი სამყაროთი, სადაც ცხოველებიც კი ერთმანეთის მტრულად კი არ იქნებიან განწყობილი და შესაჭმელად კი არ გამოიკიდება ლომი, კრავს და ასე შემდეგ. ერთად იწვევიან, აი ძალიან ლამაზი სურათებია. ხო დაუჯერებელია, ბევრი რამე იყო დაუჯერებელი, მაგრამ რო შესრულდა? ხო, დაუჯერებელი ეს არის უტვინოსთვის. ღმერთის სიტყვა ყოველთვის სრულდება. იყო მორწმუნე, როგორ შეიძლება რაიმე დაუჯერებელი იყოს, რაც ბიბლიაში წერია? რანაირი მორწმუნე ხარ მაშინ? ღმერთის სიტყვის არ ჯერათ და ბერი ნიკოლოზასი, ბერი ვიღაცა უშანგასი, ბერი თენგიზასი, კოხივით არ დაგვეცა თავზე ბერები? ამათი სიზმრები გაგვაყდა კიდე რა. ასე რომ ქრისტეს დაუჯერებთ, მეგობრებო, იესო ქრისტეს მადლი შეგვეწიოს ყველა ჩვენთაგანს. გისურვებთ მეტრწმენის სფეროში შეღწევას ამ ბიბლიაზე დაყრდნობით და თქვენი გულის გათბობას, თქვენი გონების დათბობას, იმიტომ რომ ერთ ჩვენი დღეს ჩვენ ყველას მოგვიწევს მასთან წარდგენა და არ შევწხვეთ, როცა მასთან მივალთ. არ შევწხვეთ. თავარი ის კი არ არის ვინ დიდი თეოლოგია. თავარი ის არის გულით სიყვარულით იესო ქრისტე გიყვარს და იცნობ. არ შეიძლება გიყვარდეს ვინმე და არ იცნობდა. აბსტრაქტული სიყვარული არ არსებობს. როცა გიყვარს ვიღაცა, საგანიც არის ამისი. და როცა რწმენაზეა და ღმერთზეა ლაპარაკი, ნახეთ, აბსტრაქტული ღმერთი რო იგონა ბევრს, შემოვიდა ადამიანის ფორმით და თვისებებით ისე დაგვიახლოვდა, რომ ამ თვისებებით შეგვაყვარა თავი. რა მოსიყვარა, ალბათ ძალიან ძლიერი სიყვარული ჰქონდათ, ვინც დაძდებდა იესო ქრისტეს რა. რას არ ვინატრებდი ოცნება რომ გადამსვას ღმერთმა და იმ პერიოდში ჩამსვას იესო რო დადიოდა იერუსალიმის ქუჩებში და თუნდაც ქვებით გამომკიდებოდა ვინმე. მეც მასთან ერთად რო ყოფილიყავი რა. და მენახა როგორი კაცია ეს აი ღმერთი კაცი თავისი უჩნაური თვისებებით სიყვარულით ალბათ ასხივებდა ამ სიყვარულს იცით რისხვაში სიყვარული იქნებოდა დარწმუნებული იყავით როგორც მშობელის რისხვაში სიყვარულია და ზოგი მშვილი ამას ვერ ხვდება მარტო გონიერი მიხვდება რომ რისხანებს მაგრამ მას სიყვარული აქვს და სიყვარულით მრისხანებს და როცა სიყვარულით მრისხანებს შენთვის სასიკეთოა თერაპია ეს ამიტომ იესოს რისხვაც რა ლამაზი იქნებოდა ხო თუ იქ მრისხანებას გამოამჟღავნებ და ახლა წარმოიდგინეთ მისი სიყვარული ინტო როგორ აფრქვევდა ამ სიყვარულს და როგორ დაძლებდა ყველა ამას ხო აი სულ გადაყრილი ხალხი რომლის შეიმეცნეს რომ არიან ცოდვილები მებაჟეები ეს ავაზაკები მეძავეები ხო ესენი დაძდებდნენ ამავე დროს იყვნენ განსწავლულებიც ფარისევლებიც დაძდებდა ზოგი ფარულად ზოგი აშკარად ზოგი ეკომათებოდა ზოგი არა ფაქტია რომ ეს რეალური ღმერთი რომელიც ჩვენ დედამიწაზე გვესტომრა და გაიზიარა ჩვენი ჭირვარამი და ყველაზე შეწუხებული დარწმუნებული იყავით იესო ქრისტე იქნებოდა. ჩვენ ცოდვილი ბუნების გამო არც ვიცით რომ შეწუხებულები ვართ. სოციალურ კოსმეტიკაში შევდივართ. ვიფერადებთ ცხოვრებას. არ გინდათ უცოდველი ადამიანი ცოდვილ გარემოში შემოვიდეს? გაისიგძეგანეთ აბა ეგა. უბრალოდ ელემენტარულად რო განათლდებით თქვენ, აბა ჩაგაჯენთ გაუნათლებელ ხალხში.
ყრუ ბნელ ხალხში ყოფილ ხართ თქვენ განათლებულები? დარწმუნებულად თითოეული თქვენთაგანს წერაში ყოფილა, სადაც თქვენი ინტელექტი აღემატება და როგორ გსურდათ ახართ რა. კი არ გეზიზღება თქვენ, აი ვერ აგებინებ, ისინი ყველაფერს სხვანაირად გებულობენ, ის გადაგჩენია რომ მიატოვე ეგ გარემო. და იესომ არ მიატოვა ეს გარემო. 3 წელიწად ნახევარი ამ ყრუ ხალხის წერაში იყო და რაოდენ წუხილი ქონდა მას. იმიტომ რომ ეს ცოდვა მას არ ქონდა. იგი ცოდვილ ადამიანების აზრებს კითხულობდა. არ სჭირდებოდა მოსმენა გულში რა ქონდა ადამიანს იმას გებულობდა. გახსოვთ ალბათ რომ გაიფიქრა სიმონმა ფარისეველმა რაღაცა ეს კაცი იყოს ღმერთი ვერ შეატყობდა რომელი ქალი ეფერებაო თუ ასხამსო. გახსოვთ ეს რომ მოასხა თავზე ფარისეველთან კეთროვან რომ შევარდა ხომ. ადრე არ ვიცი სიმონ კეთროვანი ფარისეველი რატომ არის კეთროვანი და მე ფარისეველი. სიმონს პირდაპირ იგავი უთხრა. სიმონ და უთხრა. ორი მოვალი ყავდა კაცი. გახსოვთ ეს ხომ? არ გავაგრძელებ. ნახეთ როგორ წაიკითხა. ასევე სანამ პეტრე შემოვიდოდა კარს იქით რო იყო და იქ ხარკის ამკრებებს ელაპარაკებოდა, იმავე წუთში იესო ეუბნება. ხარკი ვინ უნდა გადაიხადოს? მეფის ძემ თავისუფალია და ნახეთ ეს გულში აზრებს კითხულობს და იცით რა ძნელია ცოდვილ გარემოში შემოვიდეს უცოდველი და თან ყველაზე ტრაგედია არის ჯვარზე რო გააკრეს. და ვინ აკრავს ჯვარზე? ხარახურად ცოდვილი ადამიანები. აი მოთმინება, აი სიყვარული. არაფრით არ შეიძლება ესეთი პიროვნება გულგრილი დარჩე ამის მიმართ. როდესაც სახარებაში პიროვნება იესოს გაიგებ, ვერ დამაჯერებთ რომ გულგრილი დარჩებით ამ ადამიანის მიერ. ლიტერატურული პერსონაჟის მიმართ არ არის გულგრილი არავინ რა. რომელიღაცა ჟულიან შორნელზე გიждდებიან, კინოგემრზე გიждდებიან, ალენ დელონი და ვიღაცები. თქვენ დალოცულო თქვენა. იესო ქრისტემ თითეული ჩვენთაგანის ცოდვა გამოისყიდა. ეს უფრო მეტად არ უნდა გვიყვარდეს. ალენ დელონი ჩემი არაფერი არ გამოუსყიდია. პირიქით გვატყოებს ფულით გამდით და ჩვენი იმი და გვათაყვანებენ. არც მწერლის გემირებით არა ვარ მოხიბული გინათ არიელი იყოს, გინა ავთალდენი, გილა ფრიდონი. ესენი ლიტერატურული შეთხზული პერსონაჟები არიან. ჩემი სიყვარული მათზე არ ვრცელდება. არც მწერალზე არ ვრცელდება ჩემი სიყვარული, არც შოთაზე, არც ემაზე. ეს ემოცია, სიყვარულის ობიექტი, არის ქრისტეს ეკუთვნის. ჩემი სიყვარული აი მასშია ჩართული. და იქიდან მოყვასზე სიყვარული უკვე სწორი არის. ჩვენ უნდა გავაბატონოთ იესოს სიყვარული. იესო კი არის ბიბლიაში, ამის გარდა არ არის. იესო არის ბიბლიაში. არ შეიძლება წაიკითხოთ მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე და არ აღივსოთ ამ სიყვარულით. შეხვდა თუ არა პავლე იესო ქრისტეს? დამთავრდა ამან უკვე ყველაფერი გადახაზა. და სიყვარულით არის გამსჭვალული მისი 14-ვე წერილი, მე 14-ესაც მას ვაკუთვნებ. ამიტომ მოდი ახლა პავლეს ამ წერილებიდან კიდე გავეცნოთ გალატელთა წერილის და გთხოვთ მეტი გულის ყური, მეტი სიყვარული, მეტი დაფიქრება და თქვენი ემოცია, თქვენი ინტელექტი, თქვენი სიყვარული აქ ჩავრთოთ და აბა ნახავთ ეფექტი რამხელა იქნება. ამით ახლა დროებით დავასრულებთ ჩემო კარგებო და განვიხილავთ ამას და დაგიბრუნდებით. ახლა გალატელთა პირველი თავი წავიკითხოთ და მისი გაანალიზება დავიწყოთ. პავლე მოციქულის წერილი გალატელთა მიმართ. თავი პირველი. პავლე მოციქული არა კაცთაგან და არც კაცის მიერ, არამედ იესო ქრისტესა და მამა ღმერთის მიერ, რომელმაც მკვდრეთით აღადგინა იგი და ჩემთან მყოფი ყველა ძმა გალატიის ეკლესიებს. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალი იესო ქრისტესგან, რომელმაც ჩვენი ცოდვებისთვის მისცა თავი, რათა ვეხსენით ახლანდელი ბოროტი ქვეყნიერებისგან ჩვენი მამა ღმერთის ნებასურვილით, რომელსაც ეკუთვნის დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიკვირს, რომ ასე მალე გადახვედით სხვა სახარებაზე იმისგან, ვინც მოგიწოდათ ქრისტეს მადლით. თუმცა არ არსებობს სხვა სახარება, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომელთაც არეულობა შემოაქვთ თქვენში და სურთ დაამახინჯონ ქრისტეს სახარება. მაგრამ თუნდაც ჩვენ ან ანგელოზმა ზეციდან გახაროთ, არა ის, რასაც ჩვენ გახარებდით, წყეული მციყოს იგი. როგორც უკვე ვთქვით, ახლა კიდევ ვამბობ, თუ ვინმე გახაროთ, არა ის, რაც მიიღეთ, წყეული მციყოს. ახლა ადამიანების დარწმუნებას ვცდილობ თუ ღმერთისას, თუ ვცდილობ ადამიანებს ვაამო. ადამიანებს რომ ვაამებდე, ქრისტეს მსახური აღარ ვიქნებოდი. ხოლო გაუწყებ თქვენ ძმებო, რომ სახარება, რომელსაც ვახარებ, ადამიანური არ არის. ვინაიდან არც მე მიმიღია და მისწავლია, იგი ადამიანისგან,
არამედ იესო ქრისტეს გამოცხადებით. რადგან გსმენიათ ჩემი წინანდელი მიმოსვლა იუდეველობაში, რასასტიკად ვდევნიდი და ვარბევდი ღვთის ეკლესიას. მრავალ ჩემი ასაკის თანატომელს აღვემატებოდი იუდეველობაში, რადგან მამების გადმოცემების დიდად მოშურნე ვიყავი. ხოლო როცა კეთილინება ღმერთმა, რომელმაც გამომარჩია დედის საშოდან და მომიწოდა თავისი მადლით, გამოეცხადებინა ჩემში თავისი ძე, რათა წარმართებისთვის მეხარებინა იგი, ტყისვე როდივეთათვირე ხორცსა და სიზღლს. არც იერუსალიმში ავსულ ვარ ჩემს წინამორბედ მოციქულებთან, არამედ არაბეთში წავედი და კვლავ დავბრუნდი დამასკოში. მერე 3 წლის შემდეგ ავედი იერუსალიმში პეტრეს სანახავად და 15 დღე დავყავი მასთან. სხვა მოციქულთაგან არავინ მინახავს, გარდა უფლისძმის იაკობისა. გარწმუნებთ ღვთის წინაშე, რომ რასაც გწერთ სიცრუე არ არის. ამის შემდეგ წავედი სირიისა და კილიკიის ქვეყნებში. მაგრამ იუდეაში ქრისტეს ეკლესიებისთვის პირადად არ ვიყავი ცნობილი. მხოლოდ ის სმენოდათ, რომ კაცი, რომელიც ოდესღაც გვდევნიდა, ახლა იმ რწმენას ახარებს, რომელსაც ადრე ებრძოდაო და ადიდებდნენ ღმერთს ჩემს გამო. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირადღისთვის. უფალო იესო, დღეს კიდევ ერთხელ შევიკრიბეთ შენი სიტყვის მოსასმენად. დღესდღეობით ბევრი ადამიანი საუბრობს უფალო შენი სახელით, მაგრამ ამახინჯებენ შენ სიტყვას და ამიტომაც მრისხანებ ჩვენზე. გამოგვიგზავნე სენი, რომლითაც უამრავი ადამიანი დასნეულდა და ბევრიც კვდება, მაგრამ უფალო, ეს არაფერია იმასთან შედარებით, რასაც ჩვენ ვიმსახურებთ. ვინანიებთ იესო შენს წინაშე და ვაღიარებთ, რომ ოდესღაც ჩვენც იმ ადამიანების რიცხვში ვიყავით, რომლებიც შენ სახელს არ ცხვენდნენ და ეხლაც ბევრი გვაკლია სრულყოფილებამდე, მაგრამ უფალო, გულით გვსურს, რომ შეგიცნოთ ჭეშმარიტებაში და განგადიდოთ იმ უნარებით, რომელიც შენგან გვაქვს თითოეულ ჩვენგანს მოცემული. ვთხოვთ უფალო, იესო ქრისტე, დაგვიდე ჩვენ და ჩვენი ოჯახები ისეთი შეჭირვებებისგან, რომელსაც ვერ გაუძლებთ და ჩვენ სირცხვილს კიდევ უფრო დავამძიმებთ. იმ ადამიანებისთვისაც გთხოვთ უფალო, რომლებიც ეხლა გმობენ, მაგრამ შენები არიან და გირწმუნებენ. დაიყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. გალატელთა მიმართ წერილში პირველ თავში საკუთარი სახელებია. თვითონ სიტყვა გალატია მოდით ბერძნული სიტყვიდან გალა, რაც ნიშნავს რძეს. აქედან გალატია ითარგმნება როგორც რძესავი თეთრი. ფიქრობ, რომ შესაძლოა სიტყვა კიდე მოდიოდეს ლათინური სიტყვის ძირიდან გალუს, რაც მამალს ნიშნავს და გამოდის, რომ გალატია არის მამლების მიწა. გალატია გალების ქვეყანა მდებარეობდა თანამედროვე თურქეთის ანკარისა და ესკიშეჰირის პროვინციების ადგილას. რამოდენიმე ასეული წლით ადრე, ქრისტეს დაბადებამდე თანამედროვე საფრანგეთის ტერიტორიაზე მცხოვრები დაუნდობელი და სასტიკი ადამიანები გადასახლდნენ მცირე აზიაში, ამ ტომის წარმომადგენლები და იმ ადგილას დასახლდნენ. შემდეგ რომაელებმა უფრო მოზრდ და მასთან მიმდებარე ტერიტორიას უწოდეს გალატია და მასში უკვე შევიდა არა მარტო ის ტერიტორია, რომელიც ახლანდელი ანკარისა და ესკიშეჰირის პროვინციებია, არამედ მას მიეთვლებოდა ანტიოქია, იკონია, ლისტრა, დერბე. აქ დაარსებულ ეკლესიებზე საუბარია საფრემოციკულთა მე-13 თავებში. პავლე მოციქულის სახელი პავლე, როგორც ვიცით, ნიშნავს მცირეს, ნიშნავს პატარას, თავმდაბალს. იესო დაჯერ გაგუმეორებია მოდის ებრაული სიტყვისგან იეშუა, რაც ხსნას ნიშნავს და გადარჩენას. ქრისტე არის მირონცხებული. იუდა მე-13 მუხლში ებრაული საკუთარი სახელიდან მოდის იეჰუდა და მისი ძირი არის სიტყვა იადა, რაც ნიშნავს ქებას, ხოტბის შეცხმას. იერუსალიმი დავჯერ გვიქვანს მე-17 მუხლში მოდის სიტყვიდან შალომ. და ამიტომ ამ ქალაქის სახელი ითარგმნება როგორც მშვიდობის ქალაქი და კიდევ მშვიდობის უფლობა.
მეჩვიდმულში ნახსენებია გეოგრაფიული სახელი არაბეთი. წარმოდგება სიტყვისგან არა, რაც ნიშნავს აქეთ-იქით გზის დასერვას, მომთაბარეობას. ასე რომ არაბეთი ნიშნავს მომთაბარეთა მიწას. ეს არის თანამედროვე არაბეთის ნახევარკუნძული აზიის სამხრეთ-დასავლეთით. დამასკო მეჩვიდმულში ითარგმნება როგორც სისხლით სავსე ტომარა. პეტრე წარმოდგება ბერძნული სიტყვიდან პეტროს, რაც ქვას და კლდეს ნიშნავს. იაკობი მე-19-მუხში ის ვინც ქუსში ჩაავლებს, კიდე ფეხის დამდები ითარგმნება ცვიერი, ადგილის მოტყუებით დამკავებელი. ესეც იაკობის სახელი. 21-მუხში გვაქვს სიტყვა სირია, ეს თანამედროვე ქვეყნის სახელია, წარმოდგება ძველი სემიტური სიტყვისაგან სირიონი, რაც ნიშნავს სამკერდე ჯავშანს. კილიკია 21-მუხში ითარგმნება როგორც ბრუნავი, მგორავი, ის რაც გორავს, ბრუნავს. ესაც შეეხება საკუთარ სახელებით. ქრონოლოგიურად ფიქრობენ, რომ გალატელთა მიმართ წერილი დაიწერა ყველაზე ადრე, სხვა წერილებთან შედარებით, როგორც ვთქვით, ახალ აღთქმაში პავლე მოციქულს 13 წერილი ეკუთვნის, ზოგი მე-14-ესაც ებრაელთა მიმართ წერილსაც მას მიაწერს. ხოლო გალატელთა ყველაზე ადრე დაიწერა. რომ შეადაროთ გალატელთა წერილის ტონი სხვა წერილებს, დიდად განსხვავდება. რომ აქ არ იწყებს პავლე მოციქული როგორც სხვა წერილებში დამახასიათებელი მოკითხვით, იმ სახელების ჩამოთვლით, ვინც მასთან არიან, დიდი ლოცვით, რაც სითბოს გაზიარებით, ან შექებით, იმის გახსენებით თუ მას რა აკავშირებს მათთან, დასაწყისში ეს არ გვაქვს. გალატელთა მიმართ თბილი ახლობლური განცდების გამჟღავნება, მათ და სათუ დამოკიდებულაზე მიმართითებელი სიტყვები გზავნილის მეოთხე თავში გვაქვს. მანამდე კი მკაცრი და შეუპოვარი ტონით პავლე პირდაპირ საქმეზე გადადის ცივი მისამნების შემდეგ და სახარების დოქტრინას იცავს შეუდრეკლად. მთელი წერილის მიზანი სწორედ ეს არის. აქ როლინება პავლე მოციქული პიროვნებად, რომელიც პირდაპირ ბრძოლის ველზე გადის, სულიერად ხმალს იღებს ხელში და სიტყვას უფლისას იცავს. მაინც ადამიანური მომენტი დამინდა, რომ ისიც გითხრათ, თუ ვის მომართავს ამ წერილს, როგორი ადამიანები ეგულება იქ და პავლე მოციქულის ეს არის დამახასიათებელი, რომ იგი გულში სითბოს ატარებს, მაგრამ როცა საჭიროა, მკაცრადაც საუბრობს. გალატელთა მეოთხე თავის მე-12 მუხლიდან მოგაწვით, ასე უბნება მათ. გალატელებო, ცუდად არაფერში მომქცევი ხართ, არ მოიძურეთ ჩემი განსაცდელის სხეულში, არც უგულობა მყავით, არამედ მიმიღეთ როგორც ღვთისმსახურებელოზი, როგორც ქრისტე იესო. სად არის თქვენი მაშინდელი ნეტარება? ვამოწმებ თქვენზე, რომ შეგძლებოდათ თვალებს ამოითხრიდით და მე მომიცემდით. მაშინ თუ თქვენი მტერი გავხდი, ჭეშმარიტებას რომ გელაპარაკებით, ჩემო შვილებო, რომელთათვისაც ჯერაც განვიცდი მშობიარობის ტკივილებს, ვიდრე თქვენში ქრისტე გამოისახება. ვისურვებდი თქვენთა ყოფნას და კილოს შეცვლას, ვინაიდან გაოგნებული ვარ თქვენს გამო. ნახეთ, თუ მიაქცეთ ყურადღებას ამ მიმართვისასაც კი მეოთხე თავში გალატელთა წერილში პავლე მოციქული თუ რამე დადებითს იხსენებს მათ შესახებ, წარსულში აქვს ნათქვამი, რომ თქვენ ადრე ესეთი იყავით, ეხლა რა დაგემართათ. პავლე მოციქული ასეთია, იგი შობლის მსრუნველობით მათ დაფუფინებს სულიერად ევლება თავს, მაგრამ როცა საჭიროა და პირველივე თავში ეს არის საჭირო, რომ მათ მთელი ავტორიტეტით, მთელი სულიერი ხელისუფლებით მათ უთხრას, რომ არასწორად იქცევიან და აუწყოს, რომ საგზაზე მდგარ. იესო დედამიწაზე ადამიანთა შორის რომ დადიოდა, სასწაულებს რომ ახდენდა, სახარებას რომ ქადაგებდა, მაშინ მას ბევრი მოწაფე ჰყავდა. მათგან ქრისტემ 12 მოციქული ამოარჩია. სიტყვა მოციქული ნიშნავს მისით წარგზავნილს, ელჩს, რომელსაც დავალება აქვს მიცემული, რომ აღასრულოს. როგორც ვიცით და მაშინდელი ადამიანებისთვის ცნობილი იყო, იესომ 12 ამოირჩია. აპოსტოლებად ითვლებოდნენ ის პიროვნებები, რომლებიც იესო ქრისტეს მიწიერ სიცოცხლის დროს იესოსთან მსახურობდნენ, მისი მოწაფეები იყვნენ და ასევე შეეძლოთ პირადად დაემოწმებინათ იესოს მკვდრეთი აღდგომა. ბევრი ედავებოდა პავლე მოციქულს და ეუბნებოდა, რატომ ამბობ შენ შენს თავზე მოციქული ვარო, როცა იესოს დროს არ ვიცხოვრიაო. ამიტომ პავლე საჭირო თვლის ამ წერილში გალატელთა მიმართ პირველ ორ თავს უთმობს ამას, რომ თავისი მოციქულობა დაადასტუროს იურიდიული მიდგომით პუნქტი პუნქტზე და მათ ამცნოს, რომ დიახაც ის მოციქულია
და მის მოციქულობას თავად უფალი ამოწმებს. ეს მოწმდება პავლე მოციქულის ცხოვრებით, სანამ ის მოექცეოდა თვითონ სასწაულებრივი მოქცევით დამასკოს გზაზე და ასევე მოწმდება პავლეს მოციქულობა მისი ცხოვრებით მოქცევის შემდეგ, თუ როგორ მსახურობდა. ამიტომ პირველ მომხში ეს წერია პავლე მოციქული. პავლე ამბობს, მე არ აღჭურვილი იმ ძალაუფლებით, იმ ავტორიტეტით, რომელიც არა კაცთაგან მომეცა, მეორადი ხელის კი არ არის ეს, გადმოცემით ერთიდან მეორეზე, არამედ პირადად იესო ქრისტესგან. იესო გამოეცხადა მას და მან მისცა ეს ძალაუფლება. ესე იგი, პირადად მას ჰყავდა ნახული და აღმდგარი იესო ქრისტეს მოწმეც იყო. გამოეცხადა, რას მან ცოცხლად ნახა იესო, ამიტომ ამას ამოწმებდა სხვებთან, რომ სხვა მოციქულებს არაფრით არ ჩამოუვარდებოდა და ხას უსმევდა, რომ ეს იყო ღმერთის მიერ, იმ ღმერთისა, რომელმაც მკვდრეთი დაღადგინა იესო. და პირველ მომხში ზუსტად პირდაპირ ეს არის განცხადებული. შემდეგ ამბობს, ჩემთან ყოფ ყველა ძმასთან ერთად გითხრით მოკითხოს, მაგრამ არც ერთ თავის ძმას მასთან რომლიყვნენ კორინთო იქნებოდა თუ სხვა გეოგრაფიული ადგილი, მათ არასახელებს და გალატიის ეკლესიებს მიმართავს. იგი აქ ერთ კონკრეტულ გაერთიანებაზე არ არის საუბარი, არამედ სხვადასხვა ეკლესიურ გაერთიანებებს მიმართავს, რომლებიც გალატიის ტერიტორიაზე იყო გაბნეული და მათთან ძალიან მჭიდრო ახლობლური ურთიერთობა ჰქონდა პავლე მოციქულს თავისი სამივე მისიონური მოგზაურობისას. სამივე მოგზაურობისას მან გაიარა გალატიაში, მისთვის დამახასიათებელი იყო როგორც მსრუნველი მშობლისთვის, რომ განამხოლოდ ერთხელი ზრუნა მათთვის, რომ ქრისტესი გააჩინა ისინი და დაიბადნენ, იშვნენ ქრისტიანებად, არამედ მათზე გამუდმებით ზრუნავდა და ყოველთვის იმაზე ფიქრობდა, ლოცულობდა, როცა ფიზიკურად იქ ჩადიოდა, ამხნევებდა, რომ ისინი არა მარტო გაქრისტიანებული, არამედ ქრისტეშიც დარჩენილიყვნენ და ცხოვრებაც ქრისტიანულად წარემართათ. მადლი თქვენ და მშვიდობა მესამე მომხში წერია და ესეც რაღაცა ნიუანსია. მადლი, ისეთი სიტყვა ნახმარი, რომელსაც ბერძნულად ხშირად იხმარებდნენ მისალმებისას და მართლაც მადლი უფლისგან. ის რაც ჩვენ არ გვიმსახურებია, ყველას ძალიან გვჭირდება და ამას მოსდევს ებრაული სიტყვა შალომი, მშვიდობა. ფაქტობრივად ამ ბერძნული მიმართვით მადლი თქვენ და ებრაული მიმართვით შალომი თქვენ გაერთიანა. ის ყველაფერი რომ უკვე იესოში არ არის განსხვავება ებრაული წარმოშობის პიროვნებებს შორის და მათ შორის ვინც გაქრისტიანდნენ, თუმცა წარმართებს ეკუთვნოდნენ. და ეს ხდება მამა ღმერთისგან, უფალ იესო ქრისტესგან. მეოთხე მუხლი გაგვაუწებს თავისი ლაკონურობით და ესეთი კონტაქტურად მოცემული სახარებით. სულ რამოდენიმე სიტყვაში იგი აყალიბებს თუ რა არის დედააზრი იესოს სასიხარულო ამბავის ამის შესახებ, რომ ან ჩვენი ცოდვებისთვის მისცა თავი, რომ ჩვენ გადარჩენილი ყოფილიყავით და ეს მოხდა ჩვენი მამა ღმერთის ნებასურვით. ნახეთ, რამდენი რაღაცაა ჩადებული აქ რამდენი სიტყვაში, რომ ჩვენ გვჭირდება ხსნა. გვჭირდება იმიტომ, რომ ცოდვილები ვართ და ჩვენ ვერანაირად ჩვენი ცოდვილი ბუნებით ვერ გამოვისყიდით ჩვენს დანაშაულობებს და ეს მან აიღო თავის თავზე და გვიხსნა ჩვენ ახლანდელი ბოროტი ქვეყნიერებისგან. აი თუნდაც ეს სიტყვები რამდენად თანამედროვეა ჩვენთვის და გულთან ახლოს მყოფი. განა ბოროტება არ გვაკრავს ჩვენს გარშემო, საზოგადოებაში განა არ არის გაბატონებულების თეაზრები, რომელიც უფრო სატანურია, მაგრამ მან გვიხსნა ჩვენ ახლანდელი, განა მარტო პირველი საუკუნის, არამედ 21 საუკუნეშიც ახლანდელი ბოროტი ქვეყნიერება, ეს წუთისოფელი რომ არის, იქიდან გვიხსნა ჩვენ. და ლაპარაკი არის მარტო სამხედრო ხსნაზე, ფიზიკურ სტატუსზე რომ ჩვენ მონები არა ვართ. შეიძლება დაქვემდებარებული ვიყავთ, ან კიდე ხსნაზე რომ ჯანმრთელები ვიყოთ, არა ჩვენ სულიერი ხსნა მოგვანი ჯამან. შინაგანი ბოროტება ადამიანს რაც აქვს ჩადებული ცოდვილობა, იმისგან გვიხსნა ჩვენ. ეს რაც წუთისოფელში ბატონობს, იმისგან გადაგვარჩინა და ეს მოახდინა არა იმიტომ რომ ჩვენ განსაკუთრებული კარგი ადამიანები ვართ, არამედ ერთადერთი იმიტომ რომ იგი არის მოსიყვარულე ჩვენი მამა ღმერთის ნებასურვილი. თუ კიდე წავითავ მეოთხე მუხლი რამდენად ტევადია. ჩვენი ცოდვებისთვის მისცა თავი, რათა ვეხსენით ახლანდელი ბოროტი ქვეყნიერებისაგან ჩვენი მამა ღმერთის ნებასურვილითო. და ის ფაქტი რომ წერია ნებასურვილით მიუთითებს იმაზე რომ ის ამოგვირჩევს ჩვენ. ამორჩევა იმას ნიშნავს რომ ყველანაირი დამსახურება მისია. სწორედ იმიტომ რომ
მან ჩვენ გამოგვარჩია, იზრუნა ჩვენზე, ბედნიერები ვართ და ვინც მასთან მივა, უკვე მის სახელს რო ვაღიარებთ, ის არასოდეს ხელს არ გუკრავს და არ გუღებელყავს, არამედ სულ ჩვენთან იქნება, ოღონდ კი ჩვენ დავჩეთ მასში. შემდეგ ამგვარი აზრი პავლემოციკულს რო უწერია, რომ მამა ღმერთის ნებასურვით ვიყავი გამორჩეულია მეთხმეტე მუხშის მეორტებს და წერია, რომ კეთილინება ღმერთმა გამომარჩია დედისაშოდან და მომიწოდა თავისი მადლითო. ხოდა ჩვენ ყველანი ღმერთმა ადრევე არ ჩაგვიფიქრა, შეკიდე სამყაროს დასაწყისამდე უკვე მას ვყავდით თავის გუნებაში, რომ გავიგებდით მის შესახებ სიტყვას, ვირწმუნებდით, თებოდით ქრისტიანები, რომ ვისახებოდით თითოეული ჩვენგან დედისაშოში გვიყურებდა და მადლით გველოდებოდა, როდის მოხდებოდა ჩვენი მობრუნება. ხოლო გადარჩენა კი ერთადერთი წმენით ხდება და ამ მეოთხე მუხლის პარალელური ადგილი არის ეფესელთა მიმართ მეორე თავის მე-19 მუხლებს წაგიკითხავთ, სადაც იქაც ხაზია გადასმული, რომ ერთადერთი გადარჩენა ხდება რწმენით და გადაესმევა ხაზი ყველანაირი საქმეებით თავის მოწონებას. მადლით ხართ გადარჩენილი ეფესელთა მიმართ წერია მეორე თავში, რწმენის მეშვეობით და ეს თქვენგან კი არა, არამედ ღვთის საჩუქარია, არა საქმეთაგან, რათა არავინ დაიკვეხნოს. და სწორედ აი ეს თემა, რომ არა საქმეებით, არამედ ერთადერთი მადლით, ეს არის ბირთვი გალატელთა მიმართ წერილისა, რომელსაც ასე მოკლედ აყარებებს მეოთხე მუხლში. მეოთხე მუხლის პარალელური ადგილი ჩვენ ამავე წერილში გვხვდება, მესამე თავის მე-11 მუხლში, რჯულით ვერავინ ვერ გამართლდება ღვთის წინაშე, რადგან მართალი იცოცხლებს რწმენით. ეს არის ძველი აღთქმიდან მოწოდებული ადგილი, კიდე რომელიც რომაელთა მიმართ ძელში არის აგრეთვე მოხსენიებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი მთელ გალატელთა მიმართ წერილში. 3:11 დავიმახსოვრეთ, გალატელთა 3:11 მართალი იცოცხლებს რწმენით. ერთადერთი ჩვენ თუ იესოს რწმენა გვაქვს, გადარჩებით და უკვე მართალი ხვდებით განა, იმიტომ რომ ჩვენ მართლად ვაკეთებთ ყველაფერს და სწორად ვიქცევით 100%, არამედ იესოს სამართლიანობა განმოდის ჩვენზე, რომ უკვე მართალი რწმენით იცოცხლებს. მეხუთე მუხლში ეს პავლეს გულიდან გადმოღვლილი ლოცვა არის. მას ეკუთვნის დიდება უკუნითი უკუნისამდეო. ამინ. და ამითი ამ ხუთი მუხლით თავდება მოკლე მისალმება, რომელიც სხვა წერილებს რომ შევადაროთ, თითქოს მოგუჩვენება, რომ ცივი მისალმება არის, უფრო საქმიანი. მეექვსე მუხლიდან პირდაპირ ისეთი მკაცრი ტონია მოცემული, რომ ამის წამკითხველი თუ კარგად ჩაურმოვდება, მიხვდება, რომ აქ საქმე გვაქვს მთავარ სარდალთან, ერთ-ერთ მთავარ მეომართან, რომელსაც ჯარისკაცები ყავს ჩაბარებული და გიუკმაყოფილია თავისი დაქვემდებარებული მეომრების გამო, რომლებიც არ იქცევიან სწორად და შეიძლება მტერს ჩაუვარდნენ ხელში თავიანთი არასწორი საქციელით ომის ველზე რომ არიან. მიქვირს, რომ ასამალი გადაходит სხვა სახარებაზეო. იწყებს ასე პავლემოციკული მათ მიმართ საყვედურს და მე მაშინ დაადასტურებს, განა სხვა სახარებაზე ელაპარაკი, იმიტომ რომ სახარება ერთადერთია. ნამდვილი ჭეშმარიტი არის ერთი რამ. არ არსებობს სხვა სახარება, მაგრამ არსებობენ ადამიანებიო. და უკვე პავლემოციკული ვრცლად საუბრობს იმაზე, თუ როგორი ადამიანები მწყრობენ სახარებას. საქმე იმაშია, თუ გავიხსენებთ პავლემოციკულის ბიოგრაფიას, რაც დაწყებით არის ჩვენთვის მოწოდებული საფემოციკულთა წიგნში, სადაც კი პავლემოციკული დადიოდა, მას კვალ და კვალ ფეხში დახვებოდნენ ის პიროვნებები, რომლებიც თითქოს ჩემულობდნენ, რომ მესია იწმუნეს და იესოს აღიარებდნენ ხსნელად, მაგრამ სხვებს არ წმუნდნენ, რომ გაიუდაველობაც აუცილებელი იყო და ეუბნებოდნენ, რომ აი ხო გაქრისტიანდით, ეხლა მოდით და მოსეს რჯულის კანონებით დაიცავითო. გაიუდაველობის მომთხოვნები ფაქტობრივად სატანის მოციქულები ხდებოდნენ, რომელიც პავლემოციკულს იმიტომ დახვებოდნენ, რომ შემდეგ მისი ღვთიური საქმეები შეძლებს და გორა თუ ეს თვამას მოახერხდნენ დაენგრიათ. მაგრამ პავლე ამათ ძირშივი ამხელს, იმიტომ რომ ეს იყო შეურაცხმყოფელი რამ. როდესაც ეს იუდეველების მომხრეები ღმერთს ამ თვისებას მიაწერენ, რომ იცი რა მარტო რწმენა კი არა, საკმარისი არამედ საქმეებიც უნდა აკეთოთო. ფაქტობრივად ცილს წამარდნენ უფალს და ამბობდნენ, რომ უფალი იყო თითქოს მკაცრი, გაბრაზებული, რომ მას აუცილებლად სჭირდებოდა რაღაცა საქმეებით გულის მოლპობა. და მისი პავლე ადგილი მქადაგებელს მოხავს და ზემოთაც იყო ნახსენები არის ლუკას სახარებაში, მე-19 თავში იესოს მიერ მოწოდებული იგავი. გახსოვთ ალბათ ეს იგავი წავიდა ერთი კეთილშობილი კაცის შორეულ ქვეყანაში, რომ მეფობა მიეღო და
უკან დაბრუნებულიყო, მოუხმო თავის 10 მონას, მისცა 10 მინა და უთხრა ვიდრე დაუბრუნებოდე ივაჭრეთო. ამას დაწვრილებით არ გავაგრძელებ და მე-20 მუხში მე-19 თავისა ლუკას ახარებასთან იქ უკვე დაწვრილებით საუბარია იმაზე, რომ ერთ-ერთი მონა მივა მასთან და ეტყვის: ბატონო, ახლა შენი მინა, რომელიც ხელსახუთში მქონდა გამოკრული, შემეშინდა, რადგან კაცი ხარ. იღებ რაც არ დაგიდია და იმ კი რაც არ დაგითესავს. გახსოვთ ალბათ რა დაემართება ამ ბოროტ მონას, რომელიც შეურაცხყოფას აყენებს კეთილშობილ ბატონს შრომულ ქვეყანაში რომ მიდის და შემდეგ დაბრუნდება, რომ მას აბრალებს შენ ისეთი მკაცრი ხარ, რაც შენი არ არის იმას იღებო. ისეთი მკაცრი ხარ, რომ შენ ხა საქმეები უნდა გაგიკეთოთ, რომ მე რაღაცნაირად შენი რისხანება მოვალბოთო. საქმეებით ვინც ცდილობს ღმერთს გული მოუბოს, ამით იმას ცილს წამებს, თითქოს იგი საქმეებზე არის მაინც დამაცქერელი, რომ საქმეებით განსასჯოს. ღმერთს ჩვენ გარაცუნეთ არის ერთადერთი რწმენა და რწმენით, რომ მის მიერ გამოგზავნილ ძეს შეიყვარებ. უკვე საქმეები არის ძალიან ბუნებრივი, რაც ამ ჭეშმარიტ რწმენას მოსდევს, მაგრამ არანაირად ამ ადამიანმა საქმეებზე არ უნდა დაამყაროს თავისი იმედები გადარჩენისა. აი ეს ადგილი და მთლიან გალატელთა წერილი ძირშივე თხრის მართლმადიდებლობას, კათოლიციზმს და ყველა იმ სხვა ცრულ რელიგიას, რომლებიც საქმეებზე ამყარებენ თავიანთ გადარჩენის იმედებს. როცა მართლმადიდებელი მღვდელი იტყვის, რომ იცი რა, კაია რო გწამს, მაგრამ უნდა იარო წირვაზე, მაგრამ უნდა დაიცვა მარხვა, უნდა შეასრულო რაღაც ადათ-წესები. იგი გამოდის, რომ ვერ გადარჩება ადამიანი თუ ამ წესებს არ შეასრულებს და თუ არ იმარხულებს, გადარჩენა ხომ ერთადერთი მხოლოდ რწმენით ხდება და არა წინადაცვეთიც. გადაგებელი შორსაც მიდის და ამბობს, რომ თანამედროვე წინადაცვეთულობის პარალელური რამ არის ბაპტიზმი, მონათლა. ზოგიერთები ვითომ პროტესტანტები იმასაც ამბობენ, რომ აი თუ არ მოინათლებეთ გადარჩები. არა, მონათლად საქმეთ ჩაგეთვლება, თუ შენ მონათლაზე ამყარებს იმედებს და საქმეებით კი ვერავინემ ვერ გადარჩება. ერთადერთი რწმენით. მონათლის დრო არ ქონდა აბაზაკს, რომელიც ჯვარზე იყო გაგული. რწმენით მას ჩაითვალა და იესომ იგი სადასასუფლებლში წაიყვანა. მაშინვე ყველანაირი ადაწესების შესრულების გარეშე. პავლე მოციქული იმდენად მკაცრია ამ საკითხში, რომ მე-8 და მე-9 მუხში იგი ფაქტიურად წყევლაკრულობას წარმოსთვამს, ანათემას და ამბობს, ვინც ასეთ რამეს გახარებდეთ, წყეულიც იყოსო, სხვაგან თარგმნება როგორც შეჩვენებული იყოსო და ვინმეს უარ მოიჩვენოს, რომ მას შემთხვევით წამოწდა და ისე დაწერა. მე-8 მუხში იგი ამას მეორეჯერ იმეორებს. და ეს წესეთი არ იყო ასეთი, რომ ორჯერ ნათქვამი უფრო კარგად ჩაითვლებოდა. ვინმე გახაროთ არა ის, რაც მიიღეთ, წყეულიც იყოსო, მე-9 მუხშიც ეს არის. თუნდაც ანგელოზი ჩამოვიდეს ეციდან, თუნდაც მე შემეშალოს და ეხლა მე შემეცვალოს აზრები და სხვანაირად გახაროთ, რაც ადრე მიხარებია, ერთადერთი რწმენით გადარჩენა იესო ქრისტესი, მაშინ წყეულიც იყვნენ და შეჩვენებული ასეთებიო. პავლე მოციქული ძალიან მკაცრია ამაში და ამ მისი მკაცრეზე ისიც მეტყოდებს, რომ ამავე წერილის მე-5 თავის მე-11-მე-12 მუხლებში უფრო მაღალ რეგისტრში ადის ამ სიმკაცრეში. ამ სიმკაცრეს ჩვენ ქართული, ანდუნაც რუსული ტექსტიდან ნაკლებად ვიგრძნობ, იმიტომ რომ იქ წერია, აი წაგიკითხავთ გალატელთა 5:11-12. რისთვის ხამდევნიან ძმანო, თუ კი კვლავ ქადაგებ წინადაცვეთას, მაშინ ხომ შეწყდებოდა ცდუნება ჯვრისა. მეტავი მოიკვეთონ თქვენი ამღვრებნიო. მოიკვეთონ ამას, რომ წავიკითხავთ, ჩვენ ვიფიქრებთ, რომ მოიკვეთონ, ანუ მოშორდნენ საზოგადოებასო, მოკვეთილ იყოსო. მაგრამ თურმე დედანში ისეთი სიტყვა არის ნახსენები, როგორც ეს გალატელთა წერილი წერებოდა, რომ მოკვეთაში იგულისხმება მეტავი მათგან თავის კასტრირება გაიკეთონო. ემასკულაცია გაიკეთონო. ზეგი იმდენად გაბრაზებულია და განრისხდებულია სამართლიანად პავლე მოციქული ამ იუდეველობის მომხრეების მიმართ, რომლებიც ეუბნებიან სხვებს, რომ იესო ხო იწმუნეთ, ეხლა უნდა წინადაცვეთა გაიკეთოთო. პირიქით იმათ შეუბრუნებს მათი წინადაცვეთულობის მოთხოვნას და ასეთ რამეს ამბობს, წყეულიც იყავით და ჩემი სურვილია, რომ თქვენ კასტრაცია გაგიკეთოთ, თქვენ თვითონ გავუკეთოთ ეს თქვენ თავსო. ტყუილი ქადაგების სახურნი მართლაც ასეთები არიან. ისინი თავიანთ სულიერ სიძლიერეს, მამაკაცობას, შინაგან სიძლიერეს, რომელიც მათ ღმერთმა უბოძა სულიერად,
აქტიურად თვით კასტრირებას იკეთებენ სულიერ სპეროს გულისხმობ, რაც აქ მოიაზრება გალატელთა მეხუთე თავის მე-12 მუხლში და პავლემოციკული მათ ამათ უწინასწარმეტყველებს. ანათემას დაიმსახურებენ, წყალვაკოვას შეჩვენებას და მოიკვეთებიან, აი ესე მკაცია იგი. და თვითონ ის, რასაც პავლემოციკული ამბობს, რომ რისთვის ხამდევნია, თუ ეხლა წინადაცვეთა უნდა ვიქადაგო, პავლემოციკულს აბრალებდნენ, რომ მან ის რაღაც გამოიგონა, რომ მან ალბათ სხვა ადამიანებისგან მოისმინა იესო ქრისტეს შესახებ, მეორად ხელად გადაეცა მას ცნობა იესომ რა გააკეთა ჩვენთვის და ეხლა აბრალებდნენ პავლემოციკულს, თითქოს მას სურს, რომ წარმართები რომ მოხიბლოს, ეუბნება არ არის საჭირო მოსეს ჯვრის წესების დაცვაო. პავლემოციკული ამბობს, მე რომ ადამიანთა სასიამოვნოს თქმა მინდოდეს ან მათი მოხიბლობა, მაშინ რაღაც ვიქნებოდი დევნილი. ბევრი ამით იცნობდებოდა, რომ ქრისტიანებს ხომ დასდებდნენ იმ პერიოდში. თავიანთი ძმები დასდებდნენ, იუდეველები უპირისპირებოდნენ და თუ იუდეველები იყვნენ, არა, მაშინ მოდი და წინადაცვეთაც ჩავიტაროთო, ნაკლები დევნა ექნებოდათ. იგი პავლემოციკული არა ადამიანების საამებლად აკეთებდა არა ამას, არამედ ღმერთს რა ესიამოვნებოდა. მეათე მუხლშიც ეს არის ნათქვამები. ახლა ადამიანების დარწმუნებას ვცდილობ თუ ღმერთისას. თუ ვცდილობ ადამიანებს ვაამო, ადამიანებს რო ვაამებდე, ქრისტეს მსახური აღარ ვიქნებოდიო. ეხლა რომ მიუბრუნდეთ იმ ფაქტს, როგორ იყო პავლემოციკული მანამდე, სანამ იგი გაქრისტიანდებოდა, მოbrunდებოდა, სანამ სავლე იყო ფარისეველი, როგორ მოbrunდა, როგორ გაქრისტიანდა და შემდეგ როგორი პიროვნება იყო გაქრისტიანების შემდგომ. ეს მოკლედ გავიხსნით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამას საუბრობს კიდეც პავლემოციკული ამ წერილში, რომ მისი იესოსკენ მოbrunება სასწაულებრივად მოხდა. იგი ხო სასტიკად დევნიდა ქრისტიანებს და ყოველად წარმოუდგენელი იყო ღმერთის ჩარევა რო არ მომხდარიყო ამ მკაცრი შეუბრალებელი რომ ისეთი სასტიკი პიროვნებისთვის ხა ქრისტიანების მიმართ მოbrunებული იყო და მათი რწმენა გაეზიარებინა. იგი ადამიანის მიერ კი არ მოხდა მისი მოbrunება ქრისტესკენ, არამედ სასწაულებრივი ღმერთის ჩარევით და თვითონ მოbrunებაც მისი დამასკოს გზაზე ესეც ზებუნებრივად მოხდა. მისთვის რომელიღაცა ქრისტიანს კი არ უქადაგია იესოს, იგი ადამიანისგან კი არ მოისმინა, არამედ პირდაპირ ღმერთისგან გაიგო ამის შესახებ. იგი თვითონ მოbrunების მომენტიც მისი გაქრისტიანებაც პავლემოციკულისა იმაზე მოსმოს, რომ ღმერთი ზებუნებრივად ჩაერია მის ცხოვრებაში და გააქრისტიანა. და შემდეგ მთელი მისი ცხოვრება, მთელი მისი მოღვაწეობა, წერილების დაწერა, მისიონური მოგზაურობა, ქრისტიანობისკენ წარმართა მოbrunება იმაზე მოსმოს, რომ ღმერთი მოქმედებდა მასში და სწორედ ამ ავტორიტეტზე, ამ მის ძალაუფლებაზე ღვთისგან მოწოდებულზე არის საუბარი აქ. და ამისთვის იგი ღმერთს ეუბნება მადლობას, როცა ამბობს, რომ კეთილმა ღმერთმა დედის საშოდანვე გამომარჩიაო. გალატელთა ეს წერილი ჩვენ უნდა წავიდიხოთ პარალელურად საქმემოციკულთან ერთად. იმიტომ რომ აქაც მოცემულია ბიოგრაფიული ამბები პავლემოციკულის შესახებ, თუ როგორ მოუბრუნდა ქრისტესკენ, თუ დაწყებით გვაქვს მოცემული საქმემოციკულს მე-9 თავშიც. გახსოვთ ალბათ მე-9 თავში არის საუბარი იმაზე, თუ როგორ მივიდა მასთან ანანია და უთხრა ძმაო სავლე უფალმა გამოგზავნა იესომ, რომელიც გზაზე მიმავალს გეჩვენა, რომ თვალი აგიხილოს და აღივსო სულიწმინითო. იგი პავლემოციკულს სხვა ქრისტიანები წყავდა მოწმეები, რომლებიც მართლაც დაუდასტურებდნენ მის მოკამათეებს, რომ ღმერთის ჩარევით მოხდა მისი ქრისტესკენ მოbrunება. რომ არ იყო პავლე თვითმარქვია მის მიერ გამოგონილი რაღაცეებით, არამედ იმას მერე რაც კი მოbrunდა იგი, მაშინვე მე-20 მუხლში ეს წერია. საქმემოციკულთა მე-9 თავის მე-20 მუხლში მაშინვე დაიწყო სინაგოგებში იესოს ქადაგება. და როცა მას დევნა დაუწყეს, გაიქცა არაბეთის ნახევარკუნძულზე, არაბიაში. აქ უკვე იქნა მინიშნებული ისიც ნათქვამი, რომ შემთხვევითი არ არის 3 წელი დაჰყო მან არაბეთში წასულმა. 3 წელი არ იყო თქვა წელიწად ნახევარი ან 5 წელი. ესეც დაახლოებით ის პერიოდია, რადვის განმავლობაშიც იესო თავის მოწაფეებთან იყო და სახარებისას უქადაგებდა მათ, ასწავლიდა. და ასევე დაახლოებით ამდენი დრო იყო იგი განმარტოებული არაბეთის უდაბნოში, იესოს ფეხთქვეშ. მანამდე ხო გამალielis ფეხით იყო და
ძველათქმას იქიდან სწავლობდა, იზეპირებდა, ის რაც ძველათქმის წინასწარმეტყველების წიგნში ეწერა. მაგრამ ახლა იგი ამ არაბეთში განმარტოვებული იესოს ფერხთით სწავლობდა სახარებას, თავად ღმერთია სწავიდა მას. დაწვრილებით გვეუბნება გალატელთა პირველი თავის 18 მუხლში, რომ იგი ძალიან მცირე ხნით იყო იერუსალიმში, სულ 15 დღით. პეტრეს რომ შეხვდა, ეს 15 დღე კი არ იქნებოდა საკმარისი, რომ მისთვის ყველაფერი თავიდან ბოლომდე დაწვრილებით აეხსნათ და შემდეგ იგი წასულიყო მისიურ მოგზაურობებში და სხვებისთვის ეკადაგა. თვითონ ქრონოლოგიურად დროზე მითითებიდაც თუ როგორი მცირე შეხება ჰქონდა იერუსალიმში მყოფ მოციქულებთან, ამით ადასტურებს იგი, რომ მეორად ხელად მოციქულებსგან კი არ გადაეცა ღვთის შესახებ ეს სახარება, რომ მერე სხვებისთვის ეკადაგებინა, არამედ უშუალოდ ღმერთისგან. თვითონ პეტრეც ამოწმებს პავლე მოციქულის შესახებ, თუ როგორი ჭეშმარიტად მორწმუნე იყო პავლე. აგერ ჩვენ გვებულობთ აქ, რომ 15 დღე მას შეხვდა და მასთან ურთიერთობდა. შემდეგ თავის მეორე წერილში პეტრე მოციქული მესამე თავში ასეთ რამეს გვეუბნება პავლეზე. საყვარელო, იბეჯითეთ, რომ მშვიდობით წასდგეთ უფლის წინაშე შეუბრალავი და უბიწონი და ჩვენი უფლის სუბრძოლობა ხსნად მიიჩნიეთ, როგორც ჩვენმა საყვარელმა ძმამ პავლემაც მოგწერათ მისთვის მინიჭებული სიბრძნით. ამის შესახებ ლაპარაკობს პავლე ყველა წერილში, რომელშიც ზოგი რამ ისე ძნელად გასაგებია, რომ უმეც არ მინდა არა მერყევნი სხვა წერილების მსგავსად საკუთარი თავის დასაღებად ამახინჯებენ. იგი პეტრეც ამოწმებს იმას, რომ პავლეს ნათქვამს უმეცრებდი, უმაცარი ადამიანები და მერყევნი ამახინჯებენო. მაგრამ იმასაც მიაქციოთ ყურადღება აქ, რომ წერია, რომ სხვა წერილების მსგავსად. წერილების ისეთი სიტყვა არის ნახმარი, რომელიც მიუთითებს ღვთის წერილებზე, ის კი ბიბლიაზე. ინგლისურად scriptures, არა letters, არამედ scriptures. ეს იგი ფაქტობრივად პეტრე მოციქული აღიარებს, რომ როგორც ჩვენ ვენდობით ძველ აღთქმაში დაწერილ წინასწარმეტყველებს, ასევე ჩვენ შეგვიძლია იგივე ძალით, იგივე მადლით მოწოდებულს ვენდოთ პავლე მოციქულის მიერ დაწერილს პავლეს გამოგზავნილ მიერ წერილებში, რომელიც ღვთის წერილების ბიბლიის ნაწილი გახდა. აქ ქართულში რომ თარგმნეს, რომ ისე ძნელად გასაგებიაო, რუსულში პროსტად არის неудобно вразумить. იგი მსმენელებისთვის, რომლებიც უმეცარნი არიან და მერყევნი, მათთვის неудобно, ხელსაყრელი არ არის, რომ დაიჯერონ, რაც პავლე მოციქულს უწერია და ამიტომ მიაწერონ ეს ძნელად გასაგები არისო. პეტრეს მიერ თავის მეორე წერილის მესამე თავში მოხსენიებული ეს დადასტურება სავლეს შესახებ, იმასაც მიუთითებს, რომ მართლაც სავლე კიდე პავლე აღჭურვილი იყო ღმერთის მიერ ავტორიტეტით. მეცხრე მუხლში ამ თავისა პავლე მოციქული იაკობსაც იხსენიებს, უფლის ძმას. იაკობი, ისტორიულად ჩვენთვის ცნობილია, გახდა უფროსი იმ ქრისტიანებს შორის, რომლებიც იერუსალიმში დარჩნენ. უმეტესობა ხომ გაფანტულები იყვნენ და ქადაგებდნენ ღვთისას, მაგრამ ეკლესიაში იყვნენ იაკობი, ხორციელი ძმა იესოსი, რომელიც გაქრისტიანდა, გახდა როგორც ერთ-ერთი სვეტი რწმენისა. პავლე მოციქული ამბობს, რომ ისიც ვნახეო, თავიდან ყველანი ერიდებოდნენ მას, იმიტომ რომ მის შესახებ იცოდნენ, რომ ის ქრისტიანებს დევნიდა. მაგრამ ბარნაბამ იყო ეს თავის თავზე და წარუდგინა ისინი მათ. გაუცებულები იყვნენ ყველანი, რომ ის, ვინც ადრე მათ დევნიდა, ახლა მათი მომხრე გახდა და იგივე აღსარებლობის ქადაგებელი. ამ დროს იხსენიებდნენ ხოლმე სიტყვას გზა, ქრისტეს გზა. იგი ამ გზის ქადაგებელი გახდაო. და ეს თავი მთავრდება იმით, რომ ამის გამო ყველანი ადიდებდა ღმერთს, რომ ასეთი სასწაულები რა მოხდა, კაცი რომელიც ოდესღაც გვდევნიდა, ახლა იმ რწმენას ახარებს, რომელსაც ადრე ებრძოდაო. ეს 23 მუხლში წერია ამ თავისა. აქ გეოგრაფიულ გადაადგილებასაც მივაქციოთ ყურადღება, ქრონოლოგიურად როგორ მოხდა. დამასკოს ქრაზე გაქრისტიანდა, დამასკოში მას თვალები აუხილა ღმერთმა ანანიას ჩარებით, ქერცლი მოსწვა, შემდეგ კი დაიწყო მაშინვე ქადაგება დამასკოში, მაგრამ დევნა რო დაუწყეს, წავიდა 3 წლით არაბეთში და იგი კვლავ დამასკოში ბრუნდება 3 წლის შემდეგ. დამასკოში დაბრუნების შემდგომ 3 წელი რო გავიდა, ის 3 წელი უკვე გასულია, შემდეგ გავიდა ძალიან ცოტა ხნით იერუსალიმში და კვლავ მისიონერობა გააგრძელა. მეოცე მუხლში ასეთ რამეს ამბობს პავლე, რასაც გწერთ, სიცრუე არ არისო. ყოველს არ გეუბნებითო. ასეთ ფრაზას ადამიანი მაშინ ხმარობს, როდესაც მსმენელები ფაქტობრივად მას აბრალებენ, რომ იტყუება.
თორე ჩვეულებრივი ურთიერთობა რო გაქვს ადამიანთან, არ ეუბნები, რომ ტყუილს არ გეუბნები დამიჯერეო. ესე იგი, როცა გაქვს ეჭვი, რომ ის ადამიანი შენსთან თქვა სიცრუეთ თვის, ანუ ის ადამიანი გაბრალებს, რომ იტყუები, იმასთან გინახაზი გაუსვა და თქვა, რასაც გწერთ, სიცრუე არ არისო. იგი პალემოციკულს აბრალებდნენ, რომ მას ადამიანთა ორი საამებელი რამ უნდა წარმართებისთვის მიეტანა, მაგრამ ამბობს, რომ არა, საამებელს კი არ გეუბნებით, პირიქით, ჩემთვის ჩემზე დევნა გაძლიერებულია, იმიტომ რომ მხოლოდ რწმენაზე გადამაქვს მთელი აქცენტიო. ამ დევნის გამო იგი იძულებული იყო 21 მოხში წერია წავედი სირიისა და კილიკიის ქვეყნებშიო. და აქ ფაქტურად ტარსუსი მოიაზრება, იმიტომ რომ ტარსუსიც, საიდანაც პავლე მოციქული არის, სწორედ სირიისა და კილიკიის ქვეყნებს მიეკუთვნება. იგი შევიწროებისა და დევნის გამო ამ მთელი მოგზაურობების შემდეგ იძულებული გახდა, რომ ტარსუსში ჩასულიყო, მაგრამ იქ დიდხანს არ გაგრძელდება და კვლავ შემოიგრეთ თავისთან ქრისტიანებს და ისევ საქადაგებლად მიდის. შემდეგ კვირას მეორე თავსაც რომ გავეცნობით, პავლე მოციქული თვლის საჭიროდ, რომ მან ისევ იმაზე გააკეთოს აქცენტი, თუ ვინ მისცა მას ავტორიტეტი, ხელისუფლება, ძალა, რომ იქადაგოს, რომ იგი არის ნამდვილად მოციქული ღვთისა. ეს მან კარგად უნდა ჩამოაყალიბოს გალატელთა მიმართ ასაწყისში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მართლაც მისი მსმენელებისთვის, რომ გაიგონ, რომ ის არ არის უბრალოდ ერთ-ერთი რიგითი სხვა ადამიანისგან მიღებული ინფორმაციით აღჭურვილი პიროვნება, არამედ ღვთის მიერ წარმოგზავნილი, რომელიც დაუღალავად იესოს ქადაგებდა სინაგოგებში, შემდეგ მას დევნიდა, შემდეგ ის წარმართებს ახარებდა. და ბოლოს დღევანდელი საუბრის დასასრულს ამ პირველ თავთან დაკავშირებით ერთი ადგილი მინდა წაგიკითხოთ, რომელიც ამ თავის პარაული ადგილიც არის. ეს არის მეორე კორინთელთა მიმართ მეხუთე თავის 6-9 მუხლები. ჩვენს ეხლანდელ მდგომარეობას, რა ავადმყოფობაც არის პანდემია გავრცელებული დედამიწაზე, ეს ეხმიანება. აქ წერია, ყოველთვის მხნედ ვართ და ვიცით, რომ სანამ სხეულში ვართ დამკვიდრებული, განშორებული ვართ უფლისგან, ვინაიდან რწმენით დავდივართ და არა ხილვით. მხნედ ვართ და გვერდჩემია განშორდეთ სხეულს, რათა უფალთან დავბინავდეთ. ამიტომ ვცდილობთ კიდეც აქ ვიქნებით სხეულში, თუ იქ სულისგან განშორებული და უფალთან დაბინავებული, უფალ იესოსთვის სასურველი მივიღოთო. სწორედ ამ სასურველობაზე არის საუბარი ამ თავში, რომ პავლე მოციქული არანაირად არ ცდილობს იმდაველობის კანონიკების მომხრეებს აამოს და ამით მათგან დემისგან თავი დაიწვრინოს. არამედ იგი ყოველთვის ცდილობდა, რომ უფლისთვის სასურველი ეთქვა, ღმერთისთვის ეამებინა და მას ცდილობდა იგი გამოდიმებით. ამბობდა, სანამ სხეულში ვარ, თქვენთვის ვამბობ ამას და მას მინდა რომ ვაამბო, როდესაც განვშორდები ამ ჩემს სხეულს, კვლავაც ამის სურვილი მექნება, რომ ღმერთს ხოტბა შევაცხაო და როგორი გამოხმეობა ის სიტყვებია. რწმენით უნდა ვიაროთ ჩვენ და არა იმით, რასაც ვხედავთ, ან კიდე ახალ ამბებში ვისმენთ. და პავლე მოციქული ამბობს, ყოველთვის მხნედ ვართო. ახლა კითხვა შეგვიძლია ჩვენ თავისკენ შემოვაბრუნოთ და ვთქვათ, ჩვენ კი ვართ ყოველთვის მხნედ? თუ იმის შიში გვაქვს, რომ სხეულში ვარ ვიქნებით, მე რაღაცა ვაიდა დაგვემართება. იესო ქრისტეს რწმენის აღჭურვილ ადამიანს ხომ არ მაქონდეს უკვე ავადმყოფობის შიში და ყოველდღიურად განსაკუთრებით გაჭირვების ჟამს იმას უნდა ცდილობდეს და იმისი სურვილი ნაქონდეს, რომ აამოს უფალს და აკეთოს ისაუბროს ის, რაც იესოსთვის არის სასურველი. და საბოლოოდ ამას მივყვავთ იქამდე, რომ უნდა მოხდეს ღმერთის სახელის განდიდება, რაც არ უნდა მოხდეს დედამიწაზე, იმიტომ რომ ამ რისხვისაც, რაც დედამიწაზე ვრცელდება, აქაც ღმერთის სახელი უნდა გამდიდეს. და თუ ესეთი სასწაულებრივი მოვლენებით ფარისეველი სავლესი ადამიანები განადიდებდნენ ღმერთს, ჩვენც ყოველთვის ღმერთის სახელის განდიდება გვმართებს და ასე მთავრდება ეს მუხლიც, ეს თავი 24 მუხლით დადიდებდნენ ღმერთს, ჩემს გამო პავლე მოციქულის წერს. მადლობა. მოგესალმებით ხელმეორედ ყველას, ვინც გვიან შემოვიდა. აქტუალობაზე ლაპარაკი ზედმეტია, მე მგონი იმათვის, ვინც ოდნავ ჩახედული არის საღვთო წერილში და რწმენას აქედან იღებს. ესე იგი, ზედმეტია ხო ვთქვათ, რომ აქტუალური არის. ყოველთვის აქტუალურია ღმერთის სიტყვა. აქტუს მოქმედებს, ესე იგი, აქტი, მოქმედება. აქტუალობაც სიტყვა აქედან არის, ხო, აქტიდან, მოქმედებიდან. აქტუალურია, მომქმედია. ბიბლიაში ყველა სიტყვა არის მომქმედი. სიტყვა სიტყვის და აი სამყარო ჩიტება ერთ დღეში მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. მთელი ცხოველთა სამყარო ადამიანთა ისა განაწესა არაფრისაგან
ღმერთმა სიტყვით შექმნა ეს. და ლამაზი არის, ესე იგი, თუ ჩვენ ძველი აღთქმის დასაწყისი არ ვიცით, ბიბლიის კარებს არ ვაღებთ, დაბადება წიგნი რო ქვია, ახალი აღთქმიდან დაწყება სრული გაუგებრობას იწვევს, ესე იგი, ვერაფრით ვერ გავიგებთ პავლეს წერილების მნიშვნელობას, ვერაფრით ვერ გავიგებთ. და რატომ? იგი ჯერ ვეცნობით პირველი ნაწილი კაცობრიობის ისტორია სამ ნაწილად იყოფა ბიბლიის თანახმად, ხომ? სამყარო შექმნა, დაბადება, ცოდვა დაცემა და მერე ახალისა და ახალი დედამიწა, ხომ? ბიბლიაში ეს სამივე მოცემული არის. წარსული, აწმყო, მომავალი. სამივე შეიცავს, სამი განზომილება არის. და ედემის ბაღში დაშვეული შეცდომის გამო კაცობრიობა გზასაც და ღმერთს დაშორდა და წავიდა. თვითონ დაიწყო მოღვაწეობა ღმერთის გარეშე და ვიცით რომ ისტორია, კაცობრიობის ისტორია ეს არის სიცხეს ზღურის ისტორია. როდესაც ჩვენ ამ ბიბლიის კუთხით უყურებთ კაცობრიობის განვითარებას, აუცილებლად კითხვა მოგვივა თავში ასეთი, აი, გამოსავალი როგორ შეიძლება იყოს რა. ახალი აღთქმა რო არ ქონდეს მაგალითად, ახალი აღთქმის წიგნი. და დამთავრდეს წიგნი ბიბლია 39 თავი რო არის მალაკიათი. აი ძალიან ბევრი ვერაფერს ვერ გაიგებს და უცნაურია ეს მიცემული ქონდათ ებრაელებს, ლევიტელებს, მღვდლებს, უნდა ეკითხათ ეს წიგნი და ამ წიგნიდან მოემზადებინათ ადამიანები, ვინც უსმენდა მხსნელის მოსასვლელად და მხსნელს სიხარულით უნდა შეხვედროდნენ. სიხარულით რა მოგახსენოთ, მხსნელს როგორ დახვდნენ ახალი აღთქმაში, მათე, მარკოზი, ლუკა, იოანესთან ვეცნობით. აი როგორ გაუმასპინძდნენ და როგორ ჯერერთი ყველანაირად დაზდებდნენ კუთხში, ეკამათებოდნენ და ბოლოს საერთოდ სასტიკად დასაჯეს. ეს ყველაზე დამამცირებელი სასიკვდილო საჯელით განამწესეს. ხო იცით რომ ჯვარზე გაკვრა ეს ყველაზე დაბალი დონის წავა, აი ავაზაკები და ესეთი ეს პლებეის ხალხის ის იყო ეს სიმბოლო დასჯა და პატრიციები განათლებულები ასე დასჯა არ შეიძლებოდა. რომის მოქალაქეც არ ისჯებოდა ჯვარზე გაკვეთ. პავლე მაგალითად ჯვარზე არ გააკრეს, იმიტომ რომ რომის მოქალაქე იყო. მას თავი მოკვეთეს, ხომ? ესეთი სიკვდილის დასჯით დაისაჯეს. რომ კარგად გავიგოთ გალატელების წერილის არსი და მნიშვნელობა, ეს ერთმანეთზეა გადაბმული და რომ კარგად გავიგოთ ახალი აღთქმის სიხარული რა არის, ჩვენ ძველი აღთქმებში უნდა წავიკითხოთ, გავიგოთ, გავისეირნოთ და გავიგოთ რაშია საქმე. რათა კარგად ჩამოყალიბებული გქონდეს ჩვენ რწმენისეული საკითხებზე რო ვალაპარაკი, ჩვენი რწმენა რასზე დგას, ფუნდამენტად რა გვაქვს. საქართველოს სივრცე იმიტომ არის საინტერესო, რომ ჩვენ ყველა მაგ ცხოვრობ და ჩვენ სწორედ მაგ გვჭირდება ახლა თითქოს იცი ვიღაცა იტყვა, კაცო, ჩვენ მორწმუნეები ვართ, ახლა რეებს ლაპარაკობ, რამდენი ხანი იცი ქრისტიანები ვართ. დააბადებით ჩვენ მართლმადიდებელი ვართ, ქრისტიანები ვართ, აგიშვებ საქართველოს ისტორიაში, რამდენი წმინდანები ყავს, რამდენი მამები ყავს, რამდენი ისა და ამით თავს იმშვიდებს. ლაპარაკი არის შენ რაიმე გესმის? ქრისტე შეგეხო? იცნობ ქრისტეს? იუდაველებმა ვერ შეიმეცნეს ქრისტეში ღმერთი. ვერ შეიმეცნეს ეგ, ვერ გაიგეს. ძველ აღთქმას ეგენიც კითხულობდნენ. და ძველ აღთქმას რო კითხულობდნენ, ისევ ამ რიტუალებით ცდილობდნენ ესიამონებინათ ღმერთს და ასე დალოდებოდნენ მესიას. იცით რომ დღეს იუდაველები მესიის მოლოდინში არიან. უცნაურია ხო? მეორეთ მოსვლაზე კი არ არის ლაპარაკი. მესიის მოლოდინში არიან. მათ ძველ აღთქმას მოაშორეს ეს ახალი აღთქმა და გაყვეს იუდაიზმი არის. უკვე ეს იუდაიზმად იქცა. ბიბლიაში ამოიღეს რელიგია და ის რაც ღმერთმა ისრაელერს სინაის მთაზე ათმცნების თანახმად განუწესა ის კანონები და მოუწესრიგა ყველაფერი, მათ აქციეს რელიგიად. განსაკუთრებით როცა ბაბილონის ტყვეობაში იყვნენ და უკვე სოლომონის ტაძარზე აღარ იყო ლაპარაკი, სინაგოგები პატარა რაღაც გასაერთიანებელი შენობები დააარსეს, რომელსაც რელიგიური მნიშვნელობა საკრალური მიანიჭეს. სინაგოგა, შესაკრებელი ადგილი. აბსოლუტურად სხვა რამეა. და ეს გრძელდებოდა დაახლოებით 400 წელი, ხომ? მალაკიადან ქრისტემდე. და რაოდენ უცნაური იყო, როდესაც იოანე ნათლისმცემელის ქადაგებას, მონანიების ქადაგებას უსმენდნენ და თვით ფარისევები და სადუკელებიც კი გამოეშურნენ რა. რომელთაც რისხვით იოანე ნათლისმცემელმა უთხრა თქვენ ვიღამ, აი იქედენეთან ნაშოვნო უთხრა მათ, აი თქვენ ვიღამ გაგაგებინათ ეს და საერთოდ მონანიებაზე იყო ლაპარაკი. იგი წინ უსწრებს იესო ქრისტეს იოანე ნათლისმცემლის მოსვლა და ფაქტურად ეს ნაწინასწარმეტყველები იყო ძველ აღთქმაში. ვის თუ არა ფარისევლებს ეს მაგრა უნდა სცოდნოდათ და მოსახლეობა ერი მოემზადებინათ შესახვედრად როგორც იოანე ნათლისმცემლის, ასე
ქრისტესი, მაგრამ ესენი მოწინააღმდეგეები იყვნენ. ეწინააღმდეგებდნენ იოანე ნათლისმცემელსაც. შესაბამისად, ახლა იესო ქრისტე ამათ პირდაპირ კბილებს აგრაჭუნებდნენ. და უცნაურია, რას კითხულობდა ეს ხალხი? როგორ ხდება ადამიანის ტვინის დაბრეცვა რა? კითხულობ წიგნს და ვერ გებულობ იმაში, რაც არის რა. უცნაურია, წერილის ბრალია გადმოცემის, თუ გადმოცემის ბრალია ღმერთია დამნაშავე, ესე გაუგებრად, რატო დამიწერე? არავითარ შემთხვევაში. გაუგებრად ღმერთი როგორ დაწერდა, მაშინ ჩვენ გამართლებულები ვართ იმის გამო, რომ ვერ გებულობთ, ეგ შენი ამბავია. აბსოლუტურად არ ყველაფერი ნათელი და გასაგები. ადამიანურ დონეზე ამის გაგება ყველა შეუძლია, სულ ყველას. არ არის სპეციალური კურსების გავლა. გულია საჭირო და რუდუნება ყურადღებით წაკითხვა. თარგმანი ყველა ენაზე შეიძლება. თარგმანს ექვემდებარება საღვთო წერილი, იმიტომ რომ რა გამოდის თუ რომელიმე ენაზე ღვთის სიტყვა ვერ მივიდა, მაშინ კიდე გავიმართლებთ თავს. ხომ იცით რომ ბიბლია 3500 ენაზეა თითქმის უკვე ნათარგმნი. 5000-ზე მეტი არის ენა დიალექტები და ნახევარზე მეტი არის უკვე ნათარგმნი, ხო? ყველა ძირითად ევროპულ და სახელმწიფო ენაზე ნათარგმნია. ეს შემთხვევითი არ არის. წელთაღრიცხვა შეიცვალა, გაყო ძველი და ახალი იესო ქრისტეა ცენტრში. ქრისტემდე და ქრისტეს მერე. წელთაღრიცხვან ქრისტეს გააერთიანა ყველა. აღარავის აღარ აქვს თავიანთი წელთაღრიცხვები, უბრალოდ ეგზოტიკურად თუ აღნიშნავენ ჩინელები და ასე შემდეგ ერები, მუსულმანები და ასე შემდეგ. მაგრამ არავინ არ მუშაობს ბიზნეს კალენდრით, არავინ არ სარგებლობს ჩინური დღესასწაულებითა და ჩინური ახალი წლებით. იესო ქრისტემ ნახეთ რამდენი რამე შეცვალა. იესო ქრისტემ შეცვალა კულტურა, ცივილიზაცია და ბრბო, აი ველური ტომები აქცია ადამიანებად. რომის იმპერიის შემადგენლობაში თუ იმპერიაში გაერთიანებული იყვნენ ველური ტომები. ფაქტობრივად ყველა ველური ტომი დაიქვემდებარა რომმა და გარკვეული სეკულარული ცივილიზაცია შეიტანა მათში. და წარმოიდგინეთ, როცა ქრისტიანობა ისახება რომის იმპერიაში და გადის პერიოდი და მას ნელ-ნელა ძალებს იკრებს და ქვეყანებში შედის ეს, ველური ტომები გარდაიქმნენ ცივილიზებულ სახელმწიფოებად. თორე აბსოლუტურად ყველა ევროპული სახელმწიფო ველური იყო. აი როგორც გალატია არის დახასიათებული. ასე იყო ძველი ფრანგები, ინგლისელები, გერმანელები, ველურებმა დაამხეს რომი. გოთებმა რამოდენიმე შემოსევები იყო, მთლიანად რო გაასწორეს მიწასთან 476 წელი არის ახალი წელთაღრიცხვით. დასავლეთ რომის იმპერიამ არსებობა შეწყვიტა და კურსი აღმოსავლეთისკენ აიღო. ასე შეიქმნა ახალი იმპერიული სახელმწიფო ბიზანტია, ენა სახელმწიფო ბერძნული. ბერძნული. და იარსება 1000 წელი. მერე ესეც დაემხო. ესე იგი, ქრისტიანულმა ცივილიზაციამ უფრო მეტიც ქართველი ველური ტომებიც ქრისტიანობის შემოსვლა აგვიყვანა ცოტა ისეთ კულტურას გვაზიარა. ხლა ძალიან პატარასოებით ვიტყვი კულტურას. მე მეტი მას უყენებ ქართველებს, იმიტომ რომ ქრისტიანობის 1600 წლის ისტორია გვაქვს და მაინც ირცხვილია რომ ველურებად ვრჩებით მთელი რიგ საკითხებში. მთელი რიგ აიმოიარეთ სოფლები, მთის რეგიონები და ჩვენ მაინც ველურები ვართ. რომ გაბატონებულია ძველი წარმოდგენები, ვიდრე ქრისტემ გვაზიარა ცივილიზაციას, ცხოვრებას, სიცოცხლეს. ევროპის ყველა ყოფილი ველური სახელმწიფო დღეს გვაუცებს თავისი კულტურით და მისაბაძ მაგალითადაც იყო, ხო? დასახული კაიხანი და ეხლაც ესეა პრინციპში. აი ეს სასწაული მოახდინა აი ამ სოფხედელობამ, ქრისტიანობამ. ქრისტემ პიროვნებამ, ნახეთ, ესეთ რამე არც ერთ ლიტერატურულ გმირს, არც ერთ მწერალს არ გაუკეთებია. ეს არ გაუკეთებია არც მუჰამედს, არც კონფუცის და არც გაუტამა ბუდას. არა, აი ეს არის ღმერთი ხალხნო. ამიტომ ეს ღმერთი არის ამაზე ინფორმაცია ბიბლიაში და სწორედ ძველი აღთქმის მკითხველებმა, ფარისევლებმა მით უმეტეს ცოცხალი ღმერთი ამათთან დადიოდა. ამათ წინაპრებთან, ამათ წინაპარია აბრაამი. აბრაამი დამყალიბდება მერე ისრაელიერი, როცა აბრაამს ისააკი ეყოლება და აღთქმა დადებული აბრაამთან გადადის, ისააკთან გადადის, იაკობთან და ესე შემოდის და ბოლოს ისრაელიერი მოსე. ეს ძალიან შორს კი არ არის სადღაც მილიონი წლის უკან. ეს არის ძველი წელთაღრიცხვის მე-15 საუკუნე, 1447 წელი არის მოსე. 2166 წელი არის აბრაამი. ეს არ არის თლად დასაკარგავში. ახლო წარსულია და შემონახული არის უამრავი მასალები ამაზე. და ერთ-ერთი ძირითადი წყარო ბიბლია არის. იგი აბრაამი რეალური პიროვნებაა ისევე, როგორც დავითი, როგორც სოლომონი და ასე შემდეგ. ასეთივე რეალური პიროვნება ედემის ბაღში ადამი და ევა. ადამი და ევა ეს რეალური ადამიანი არის, რეალური. ეს არ არის ფანტაზია, ესე იგი რეალურ პერსონაჟებს მიწეპებული ფანტაზია, თქვათ, პირველი მე-11 თავი ბიბლიისა. ბევრს ხო ესე გონია ესეთი შეხედულებებიც არის. არა და არა. თითქოს იმ სფეროში, რომელსაც ჩვენ ვეხებით ბიბლიის მე-11
პირველი თავიდან მე-11-ს ჩათვლით, მე-12-ს ჩათვლით, თუ გნებავთ მე-11 თავის ბოლომდე, რჩებაში დამიჭრილება, რომ თითქოს ეს არის მხატვრული ფანტაზია და აქეთ უფრო რეალობა არის. მე-12 თავიდან ცოტა რეალობა იწყება. და ეს ჩვენ ცნობიერებაში გაბატონდება როგორც ისტორიული რეალობა, მაგრამ იქით ეს ხომ მიწეპებული ხომ არ არის? ეს მოსემ ხომ არ იმას აქანა რაღაცა ფანტაზიებით ხო არ შექმნა? არა, მეგობრებო, იმიტომ რომ ყველგან არის მითითება, რომ ეს მოსე წერდა ღმერთის მითითებით და პირდაპირ კარნახით, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ რომ კარგად გავიგოთ, გალატელების, რომაელების, მთელი ეს წერილები, ახალი აღთქმის წერილები, პავლეს სახელს რო უკავშირდება, ჩვენ უნდა გავიგოთ ძველი აღთქმაში რატო იყო საჭირო ღმერთის მოსვლა. მთელი ძველი აღთქმა წინასწარმეტყველება ერთ დღეს ღმერთი განსხეულდება და დედამიწაზე შემოვა. ეს პირველად გაჟღერდა ედემის ბაღში. პირველად გაჟღერდა ედემის ბაღში ადამსა და ევას უთხრა ღმერთმა. და გახსოვთ ეს ცნობილი მესამე თავის მე-16 მუხლი. დაბადების წიგნი რო ქვია. აი მთელი ისტორია არის მოლოდინი. მთელი კაცობრიობა, ვინც ამას იწამებდა და ეს უნდა გაეკეთებინა ადამ და ევას ხანგრძლივი სიცოცხლე მისცა ღმერთმა მიწაზე ყოფნისა და გადაცემით უნდა ყოფილიყო ყველა შემდგომი თაობისთვის თუ რა დააშავე სამეება. ვინც ეს აიღო გადაცემით ესე მოდიოდა ბოლომდე და ეს შეწყდა მას მერე როცა ადამიანები ამას ამახინჯებდნენ და ერთადერთმა პიროვნებამ დაიტოვა თავის ოჯახისთვის ეს სწორი გადამოცემა, ესე იგი სწორი ურთიერთობა ღმერთთან. ეს იყო ნოე. დანარჩენები წარღვნის შედეგად დაიღუპნენ. ნოედან ისევ გრძელდება ეს. ასე მოვდივართ, ხო? შემდგომ ამისა უკვე ისე განცხადებულია, რომ უშუალოდ ღმერთი უშუალოდ ურთიერთობს ა ブラ ამთან მაგალითად და აძლევს აღთქმას. წინასწარმეტყველებს, როგორც კურთხევას და ყველაფერი შესრულდა. გამრავდა ა ブラ ამი ყველანაირად, იმიტომ რომ ისააკში ყველა რა თქმა უნდა ეს მიღებული იქნებოდა, იმიტომ რომ ამ შტოდან გამოდის იესო ქრისტე და წარმოიდგენთ ქრისტიანები ჯერ სტატისტიკურადაც მართლა რამდენია? 2,700,000,000, ხო? ეს ფორმალურად, მაგრამ მაინც ხო ქრისტეს სახეს უკავშირდებიან. კიდევ ღმერთი გამოარჩევს ვინ არის მართლაც გულით დაბადებული და ქრისტიანი და ელოდება უკანასკნელს ადამიანს, რომელიც ისეც მიიღებს იესო ქრისტეს და შემდგომ დამთავრდება ეს ყველაფერი. ძველი აღთქმის ფურცლებზე ვგებულობთ იმას, რომ ადამიანი არის მოლოდინში და ამის შედეგად რომ არ დაავიწყდეს ეგ რწმენა რო შეინარჩუნოს, რწმენა იმისა, რომ ცოდველი ბუნება ის მატარებელია და აუცილებელია გამომსყიდველი, იმ ინსტრუქციებს ღმერთი იძლევა, იმიტომ კი არა, რომ ამ ინსტრუქციებით გადარჩები. ინსტრუქცია არის, იმიტომ რომ ცოდველი ბუნება არ გაქანდეს. ინსტრუქციები, კანონები, ჯულის კანონი მოცემული, იმიტომ კი არ იყო, რომ გადარჩება ვინმე. ამის შესრულებით, იმიტომ რომ ცნობილია, რომ ვერამ ვერ ასრულებს ამას. და არღვე ვერც ყველას დამრღვევი ხარ. მაშინ რისთვის არის ეს ცოდვის შესამეცნებლად? ადამიანს ავიწყდება რომ ცოდვილი. აი დღეს ძალიან უჭირს ადამიანს, აბა გადით ქუჩაში და გითხეთ, აბა გითხეთ, ცოდვილი ხარ თუ გაიგებს რას ლაპარაკობს. შეგნებული აქვს ვინმე ცოდვილი თავისი ბუნება, ცოდვის შედეგი რომ სიბერე ყდომა არის, ბევრმა კი არის ეს. ისე უკტავების ფილოსოფიით დადის ბევრი. აქედან არის ეს შიში გამოწვეული ამ ვირუსით გამიგეთ და დაპანიკდებული. არიცით რომ მაინც მოკვდებით? რა მნიშვნელობა აქვს რა ფორმით მოკვდებით? ვინ აკლავს ის ვირუსი თუ არა? ადამიანი იბადება თუ არა ცოდვისა გამო უნდა მოკვდეს. დაიშალოს მოკლედ. და არ გაქრეს. აი სწორედ ბიბლიაში არის ინფორმაცია სიკვდილზე გამარჯვებისა. კაცობრიობა დამწუხრდა, იმიტომ რომ სიკვდილი შემოვიდა. ამას ყველა გრძნობს 100% სიკვდილია. კი გაურბივართ ამას 1000 სწავლა, განათლებით, მეცნიერები და იმედი გვაქვს რწმენა მეცნიერების, სადღაც მივაგნებთ უკტავების წამას. ეხლაც ისეთი რწმენა არის, რომ აი ვაქცინას ელოდება მსოფლიო. და თქვენ როგორნიათ ვაქცინას რომ მოიგონებენ, ამით დამთავრდება ყველაფერი. სხვანაირი ვირუსი იქნება. იმის წლის მერე კიდე სხვანაირი. ამიტომ ვაქცინების გამოგონებით პრობლემები არ იჭრება. აი ტუბერკულოზის ძვინარებდა ტუბერკულოზი ხო? მე-15, მე-16, მე-17, მე-18, მე-19 სანამ არ მოიგონეს ვაქცინა ამისი, ანტიბიოტიკი, ანთებებს აკრობდნენ. ეს თითქოს არ არის. მაგრამ ბოლომდე მაინც არ არის ეს ბოლომდე ამოძირკული და ახალი დაავადებები შემოდის ისევ. ესე იგი ცოდვილი სამყაროში რომ ვარ ცოდვილი ადამიანები, დაავადება ყოველთვის იქნება. დაავადება არ იქნება მაშინ, როცა იესო ქრისტე მეორედ მოდა ამ დედამიწაზე 1000 წლით იერუსალიმის რეზიდენციაში ბინას დაიდებს. მთელ დედამიწაზე დაავადებები შეწყდება. დაავადებით არ მოკვდება არავინ. მოკვდება მხოლოდ წლებით, სიბერით, მაგრამ მოხუცი როგორც ახალგაზრდა. ესე წერია. სიკვდილი მაინც იქნება. და ისინი დაექვემდებარებიან ვინც ცხოვრებაში იესო ქრისტეს პერიოდში განდიდებული სხეულით კი არ იქნებიან. განდიდებული სხეულით ვინც იქნებია, ის სიკვდილს არ გაივლის.
და ვინც განუდედებელი სხეულით იქნება, მისი სიცოცხლე გარკვეული დროით იქნება ისეთივე, როგორიც ჰქონდა მაგალითად ადამს. 930 წელი, იგი ახლა რა ვიცი, არც პრობლემა არ ექნებოდა, მას ჯანმრთელობის ისე ვერ მიაღწევდა 930 წლამდე. მაგრამ იმის გამო, რომ ცოდვა შევიდა მის ბუნებაში და ეკოსისტემა მშვენიერი იყო და ხანგრძლივი იყო ესე პირობების გამო სიცოცხლე 930 წელს მერე მაინც მიწიდან აღებული მიწად მიექცა. ის ტანსაცმელი ჩამოცვიდა. და ადამი კი როგორც ასეთი მისი სული და სამშვენელი დარჩა. თუ ის რწმენაში დარჩებოდა რაც ღმერთმა უთხრა, რა თქმა უნდა იგი ღმერთთან იქნება. აღდგომის რწმენის მოლოდინში. და სასიხარულო ამბავი სწორედ ის არის პავლე გახარებული, იმიტომ არის რომ ძველი აღთქმის მცოდნე პავლეს გაუნათთა თავი რა ღმერთი შეხვდა და იმამაშინა. კაცი იყო განსწავლული. ძველი აღთქმის განსწავლულობაში ამას არავინ არ ჯობდა. გამალელის მოწაფე იყო რომელიც ერთ-ერთი ჭკვიანი კაცი იყო ამ საკითხებში. ფარისეველთა სინოდის წევრი, მოკლედ ყველაფერში წარმატებული იყო ეს. და იგი დევნიდა ქრისტიანებს. იგი იყო მოწმე ქრისტიანების დაჯისა, უყურებდა დაესწრო და სტეფანეს დაჯას. სავარაუდოდ უნდა ვივარაუდოთ ეს ქრისტეს წამებასაც დაესწრო. 20 წელს იქნებოდა მაგდროს. და როგორ გამორჩებოდა ეგ პერიოდი, ეგ ის კაცი ახლა პავლე თავისი ასეთი ენერგიულობით რომ ასეთ ამბავს ის რამენაირად არ დაესწრებოდა. საღვთო წერილი ამ ისტორიულ იმას არ ჩათვალა საჭიროდ ემცრენ ჩვენთვის, მაგრამ უნდა ვივარაუდოთ ეს ქრისტეს მთელი ეშხებით ფარისევლებმა დასაჯეს და ეს სინოდის წევრი იყო, როგორ გამორჩებოდა, გამორიცხულია, ხო? და მიუხედავად ამისა იგი აგრძელებს კიდე ამის მერე სტეფანეს დაჯას თავმჯდომარეობს, გამოითხოვს ნებართვას რომ დამასკოში ეს ამტკიცებს მაგარი მორწმუნე არის ბიბლიური ღმერთისა და გაგებაში არ არის რომ ის ბიბლიური ღმერთი რომელსაც ეს ეთაყვანება, სწორედ ის გააკრის ჯვარზე. აი მან შეძრა როცა დამასკოს გზაზე ქრისტე შეხვდა და უთხრა რატომ დევნი პავლეო რა შოკში მოვიდა პავლე მანამდე სავლე ეს პრეტენზიული სახელი და დაპატარავდა ღმერთთან ყველა პატარა არის უმნიშვნელოა ღმერთთან შედარებით და პავლეს სახელი წინა პლანზე წამოვიდა მცირე დამცირებული დაპატარავებული მაგრამ შინაგანად ძალიან გაზრდილი დაბადებული აი სიხარულით გამსჭვალული პავლე ახლა მოდი და ნუ გაგიხარდება მორწმუნე იყო პავლე და რაღაც ესეთი დამახინჯებული რწმენით გამიგრო დადიოდა და ტრაბახობდა უცებ რწმენა გაუსწორა იესო ქრისტემ მოდი და ნუ გაგიხარდება ამას გააჩერებდა ვინმე და არც გაჩერებულა ბოლომდე არ შეუშინებია არც ციხეში ჯდომას არ გამორიცხულია უკვე ღმერთ შეხვდა ეს შეიძლება ღმერთ შეხვდეს ადამიანი და რამის ეშინოდეს ჩვენ რატო გვეშინია იცით რაღაც არავინ არ იცნობს ღმერთს ღმერთის ცნობა ახლა დამასკოს გზაზე რაც არ უნდა იაროთ არ შეგხვდებათ. არც ათონზე რო წამოსკუპებულან ბერები არც იმას ხვდება. არც შეოლაჩოს უნახია არასოდეს ღმერთი ეგ ტყუილი არის. ეს კომუნისტიკაცია სტალინელია და კომუნისტების სამსახურში იყო 40 წელი. როგორ შეიძლება მას ღმერთი შეხვდეს? თუ შეხვდება ეტყო და რატომ დევნი და რა არის? და ეს ნაყოფით გავიგებდით, გაიხდი და ამას ღმერთი არ შეხვედრია. ვისაც ღმერთი შეხვდება პავლესავით ეტყვის რატომ დევნი? იმიტომ რომ ის მორწმუნე იყო პავლე და სინოდის წევრი იყო. აი ვის შეუძლია დაიტრაბახოს რომ ღმერთი შემხვდა და არც ტრაბახობს ამით. წარდგენას რო ახდენს ამ წერილისა, ნახეთ რა სიძახეს, მე ადამიანისგან არ მისწავლე რასაც გეუბნებით და არც ადამიანის მეშვეობით. ადამიანის ხელით დაწერილი ეს არის, ეს უშუალოდ ღმერთი, მოციქულია ქრისტესი. მოციქულია, ხო? ორი შინაარსი შემცველია სიტყვა მოციქული, ერთი ეს მოციქული ღმერთის მოწაფეები რო აარჩია მოციქულებად იესო ქრისტემ და ეს იმ რიცხვში არ იყო პავლე. მაგრამ საქმე მოციქულთაში როცა ვკითხულობ ჩვენ იუდას ადგილი რო დაიკავა მათათიანს, იმის მერე ცნობა არ აქვს მასზე. ამიტომ მე-12 მოციქულად ალბათ პავლე უნდა ჩავთვალოთ. და დიდი ალბათობით ესეა მიჩნეული. და მეორე შინაარსის ამ სიტყვის არის ის რომ გაგზავნილი მისიით, დავალებით, რომელიღაცა პიროვნება რო გაგზავნის რაღაც ამბის სათხრობად. ამ ხრივ ეს მართლაც მოციქულია. და პირდაპირ გაგებით ამ წერილით აფხიზლებს იმ ეკლესიის წევრებს, რომლებმაც შეურწყეს მადლითა და ჯულის კანონის შეერთება მოახდინეს და წინდა ცვეთაც ჯულის კანონის შესრულებაც და მადლიც. კატეგორიულად პავლე მიჯნავს, არ არის სწორი. იმიტომ რომ თუ ამას დატოვებთ ქრისტე, მაშინ ამაოდ მოვდარა ჯვარზე. ესე იგი, მან გააუქმა ეს, გაუქმდა, აღასრულა და იმიტომ. აი ეს არის სასიხარულო ამბავი. ესე იგი, რელიგია, რომელიც მოწოდებულია შენი საქმეებით გადარჩენაზე, პირდაპირ შეურაცხყოფას აყენებს იესო ქრისტეს. იყო ქრისტიანი, რელიგიური რიტუალებიზე ხელი უნდა აიღო. და უნდა გახდე ქრისტიანი ნიშნავს პრაქტიკული გაგებით, საზოგადოების აქტიური წევრი უნდა იყო და ყველანაირი ეს სიმბოლოები, რომელიც სიმბოლოებიც არის, ეს აღარ გჭირდებათ.
თავისუფალი ხარ, გაგათავისუფლად ქრისტემ, დაბადებაზეა ლაპარაკი და ახალი ადამიანი გვამში. და ახალი საზოგადოებას აყალიბებს იესო ქრისტე. იესო ქრისტემ ახალი ადამიანებს სულიწმინდის მეშვეობით დაუდო საფუძველი და მამასთან შეარიგა. აი ეს არის ეკლესიის წევრები. ეკლესია არის ღმერთი რო დაგიძახებს დაბადებულ ადამიანს. თუ დაბადებული არ ხარ, ღმერთი არ დაგიძახებს, გამორიცხულია. და ახლა რაც ხდება მსოფლიო ეკლესიებში, ეს თეატრალობა ახლა ასეთ რამ როგორ სწორი მიმართულება გვაქვს ღმერთთან და გუჯის რაღაცეებით? Რა საჭირო? ან რატო შეგვამოწმებს, როცა იცის რომ შემოწმებას არ საჭიროებთ ჩვენ? რა საჭირო ეს? და თუ დაუშვათ იობი რასაც გაუკეთა, იმასაც თუ ჩვენ გვოკვირდებს, ახალი აღთქმის ეპოქაში იობს ესე მოიქცეოდა? არ არის საჭირო. ის ძველი აღთქმის ეპოქა არის, კიდე რაღაცა აკლდა, კიდე იობს, რაღაცა აკლდა. მიუხედავად იმისა, ღმერთი მართალკაცად თვლიდა, ესე იგი სწორი ურთიერთობა ჩემთან სატანას ეუბნება, ჩემთან იობს. რა თქმა უნდა ექნება ყველაფერს აძლევ. მოდი, აბა შეაჩერეს. აქტიო და ნახავ, შენი ერთგული იქნება თუ არა. ჩვენ ვიცით მთელი წიგნის მანძილზე იობი მაინც ერთგული დარჩა და გასაგები ამით თლიანად უფრო დაუახლოვდა ღმერთს და უკვე ადრე ესმოდა, ეხლა დაგინახეო. და ყველანაირად აღდგომის რწმენის მოლოდინში დარჩა იობი. ძველი აღთქმა არის ინფორმაცია აღდგომაზე, სიკვდილზე გამარჯვებაზე და ეს ღმერთმა უნდა გააკეთოს. და დაპირებული მესია, რომელიც ძველ აღთქმაში წითელი ზოლივით გაზრდებს ამ წიგნს, შესრულდა ახალ აღთქმაში. აი ამან გაახარა პავლე. ამიტომ ყველაზე მეტი სამუშაოები ღმერთმა პავლეს დააკისრა და 50% ახალი აღთქმის წიგნის ახალი აღთქმა შეიცავს 27 წიგნს პავლეს დააკისრა. აი ეს წერილები იკითხება სადმე. გარდა ცოტა ესეთ დასავლურ პროტესტანტულ ენებში და ისეც მარტო ღმერთი განიკითხავს რა და როგორ. ჩვენ რომ სოფლიოში ასეთი დოზით ქრისტიანობა გქონდეს, როგორც პირველი საუკუნეში იყო და პავლე როგორ ასე ამხილებდა. დღეს არის რომელიმე პასტორი რო ამხილოს მთელი რიგი რაღაცეები. ვინც დაიწყო გააჩერეს. არა, ისევ საქმეებით გადარჩენაზეა ლაპარაკი, რიტუალებზე, რიტუალი სოციალური, რიტუალი რელიგიური. როგორც დასავლეთი მართლმადიდებლობაზე ლაპარაკიც არ არის. მოდი ვთქვათ, რომ მართლმადიდებლობა კრიტიკაც, რა ვიცი, კრიტიკა რამდენად საერთოდ ეს არაფერი არ არის რა. კათოლიციზმი, მართლმადიდებლობა ეს არ არის ქრისტიანობა. ლაპარაკი არის პროტესტანტებზე, რეფორმატორებზე. რა რეფორმები გააკეთეს ამემა, რომ ისევ დაუბრუნდი რაღაცა რიტუალებს, ხო? ძალიან ბევრი პროტესტანტები რიტუალებში ზიან, აი, ენებზე საუბარი, იქ რაღაცა კონცერტები, იქ რაღაცა თეატრალური გამოხტომები ხუცესებისა, გარბიან გამორბიან სცენაზე და ამ დროს ისეთი წუთი სოფლისანი არიან, გული გაგისკდებათ რა. ხო, კი არ ვიძახი იმას, რომ ვერათ აღვიკვეცოთ. აი, არ ჯერათ არავის, არ წამს არავის და ძალიან ბევრი პროტესტანტი ხუცეს საერთოდ არ ჯერა, რომ ღმერთი დაიბადა აი იმ არაჩვეულებრივი რაღაც სასწაულით, რომელიც ჩაწერილია მათე, მარკოზე, ლუკა და იოანესთან. არ ჯერა ბევრს. ზოგმა პირადად განაცხადა. ძალიან ბევრმა პროტესტანტმა პასტორი, რა ვიცი, პასტორი ქვია კიდემ ასეთ ხალხს, რომ არ ჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთი იყო. მოძღვარია რა, კაი ტიპია, მორალია და ქრისტიანობა აქციეს ქრისტეს როგორც კაცის ახალი ეთიკის დაფუძნებელად და მორალზე დაიყვანეს. მოიხიბლები ხო მორალი. აღიარებს ყველა რომ ამორალისტია, მაგრამ თუ ღმერთის მიერ გამოსყიდული ცოდული ბუნება არ აქვს შენ, მორალში ვერ დარჩები, გამორიცხულია. მაინც ჩაიდენ რაღაცას. მაინც იფიქრებ რაღაცას, მაინც წარჩდება ხელი. ასე რომ იტანჯებოდა ამ მორალური იმეებით, ბუნებით მარტინ ლუთერი და ვერაფრით ვერ შეზღუდა ეს გაქანება იმ რიტუალებით, რომელიც დაუწესა კათოლიკებმა, გადაირია კაცი რა, სულ აღსარებებში იყო. სანამ ჩვენ ერთ დღეს მას შიგნიდან თავი არ გაუნათდა. ამას ფიზიკურად ღმერთი არ შეხვედრია, მაგრამ ღმერთი მარტო ასეთი იმით კი არ ეცხადება ადამიანს. შიგნიდან რაღაცა იმანენტურად რაღაცაზე მიგანიშნებს და სწორედ კიდე ერთხელ რო წაიკითხა რომელთა წერილი, ხო ბერჯერ ქონდა წაკითხული და შესაბამი მუხრთან რომ მივიდა, გაუნათდა თავი. ეს იყო შეხვედრა ფურცელზე, წიგნის ფურცლებიდან მუხლთან შეხვედრა იყო ღმერთთან. ფიზიკურად პავლეს ხვდება იესო ქრისტე, ბუნებრივიც არის. და ახლა როცა ეს ჩაწერილია თითეული ჩვენთაგანი შეხვედრა, სწორედ ბიბლიიდან უნდა მოხდეს. ბიბლიას წაიკითხავთ და თუ ვერ მოხდა შეხვედრა თქვენი ღმერთთან, არ ახართ ქრისტიანები. და უნდა იმუშაოთ. უნდა დაუღალავთ, უნდა იჩალიჩოთ. აუცილებლად სხვანაირად არ შეგხვდებათ გამორიცხული, არც იზმრები, გამორიცხულია ეგა. სანამ მეორედ იესო ქრისტე არ მოვა, ეგ დახურული ეგ სფერო. შეწყდა, გამოცხადებები შეწყდა, სასწაულები თუ ასაჩინოებით შეწყდა და არც ერთი ღვთის მსახურს სასწაულებით აღჭურვილი აღარ არის. დაამთავრა, რაღა საჭიროა. სასწაულები ჭირდებოდა პირველი საუკუნის მოციქულებს, რომ დაემოწმებინათ, რომ ზებუნებრივი ძალების მატარებელები იყო და ამით ადასტურებდნენ, რომ ის ღმერთის იმას ასრულებდნენ.
წერის პროცესში იყო ახალი აღთქმა. დასრულდა ესა და შეწყდა ყველაფერი. სუროგატული და მამაძაღლუისენი, რა გვინდა ახლა პაროდირება და თქვათ მიბაძვა და იმიტაცია, რასაც სატანა აკეთებს. ამიტომ თუ ვინმე გეტყვით რომ ხილვები აქვს გამოცხადება, სატანა აქტიურობს, იმიტომ რომ სატანა დაბურკილი არ არის. მე ვითარცა ქრისტიანს ბიბლია მეუნება რომ ეს შეწყდა. ამიტომ აღარ არის ჩემთვის თქვათ წმენის გასამაგრებლად სასწაულები მომიხდენი აბა. აღარ არის ბიბლიაში. მე მჯერა იესო ქრისტე რო ღმერთია. ესე იგი სასწაული აღარ მჭირდება. სასწაულით აღარ მჭირდება ვინმე მითხრას შიოლაშვილმა იქნება თუ თენგიზაშვილმა თუ ბატაშურმა რომ ეს იცი რა არის, აი მე ღმერთს ველაპარაკები. რა არ მჭირდება, აი მეც ველაპარაკები ღმერთს ბიბლიის მეშვეობით. მეც ველაპარაკება ღმერთი ბიბლიიდან. მორჩა. ამის იქით არ გავდივარ. გადავშლი ბიბლიას, მე ვლაპარაკება ღმერთი, გაკვეთილს მიტარებს, მასწავლის, მწვრთნის, მზრდის. მთელი 66 წიგნი. მთელი 66 წიგნი, 39 ძველი, 27 ახალი, 1199 თავი და გითხარით 11102 მუხლი. აი აქედან არის ღმერთის საუბარი ჩემთან. ჩემს ისტორიაზე, ჩემს ბუნებაზე, ჩემს გადარჩენაზე, ხსნაზე, სიკვდილზე, გამარჯვებაზე. აი თუ ჩვენ არ ვიცით ძველი აღთქმა და თუ ჩვენ პიროვნებას ცოდვილ ბუნებაში არ ვრიცხავთ, აი პავლეს წერილი როგორ უნდა გაიგოთ. გამოცდებს ვაბარებთ ჩვენ ახლა რაღაცა სემინარიაში, ვისწავლოთ თემები, გავარჩიოთ, 5 დამიწერით და წამოვედი. ძალიან ბევრი სემინარიებში ხო ეს სწავლობენ. გამოდი აცხობენ ლავაში პურებით ღვინტლიან ახალგაზრდა თეოლოგებს. და რა თეოლოგი ხარ, რა გასწავლეს იმისთანა, არაფერი შედეგი არ აქვს ამას და ჩაფხავებული ვართ ყველანაირად. რაც მეტი თეოლოგი გამრავდა, დაგვიმხო ყველაფერი თავზე. რა თქმა თეოლოგები აგერ არის ბიბლია? და საერთოდ რა თქმა თეოლოგიური უნივერსიტეტები მე არ მესწრებს. პირველი საუკუნის ხალხი უნივერსიტეტებიდან გამოდიოდნენ. უშუალოდ ნახეთ ღმერთის მეშვეობით ეს წიგნი ყალიბდება, იწერება, მოდის, მერე ტირაჟირება ხდება ამისა და დღეს ყველა ენაზე ყველას აქვს ეს წიგნი. და მაინც ამას გვერდზე გადადებენ და რაღაცა სახელმწიფო ინსტიტუტიდან გამომცხვარ თეოლოგიის ბოდვებს უსმენენ. რომელიმე ტიგინაშვილი იქნება, გამრეკელაშვილი იქნება, რა და ისეთი იმით ლაპარაკობენ, რომ აი ესენი არიან ხეცები. პავლე არიძახის თეოლოგი ვარო რა. ევანგელისტია. იმიტომ რომ თეოს ღმერთია და თავის თავზე მოძღვრება არის ღმერთი, რასაც ლაპარაკობს ბიბლიაში. თეოლოგი ჭეშმარიტ დიდი ასოებით არის იესო ქრისტე. ჩვენ დანარჩენი ვართ მისი ადეპტები. მისი მორჩილები, მოწაფეები და მახარებლები. მახარებლები იმისა, რომ ღმერთი შეგვეხო, გადაგვარჩინა და რა ნიჭსაც მოგცეს, ის ნიჭი გამოვიყენოთ ერთმანეთის მიმართ. სოციალური ნიჭი იქნება, შემოქმედებითი ნიჭი იქნება თუ რა ვიცი, როგორიც გინდათ რა. ნიჭებს ხო ღმერთი არ იგებს და უნიჭო არავინ არ არის. რატომღაც ადამიანებს დაყოფილი აქვთ ნიჭიერი არის მარტო პოეტი ყოფილა და მუსიკოსი ნიჭი და მზარეული ნიჭიერი არ არის. თითქოს ახლა ყველა შეეძლოს რაიმის გამოწყობა. ნიჭებს ღმერთი არ იგებს. ამიტომ ყველასთვის მზარეულისთვისაც და მუსიკოსისთვისაც ღმერთი სავალდებულო არის. გადასარჩენად, იმიტომ რომ ერთიც და მეორეც გამოისყიდა მან ცოდვილი ბუნების მატარებელია მუსიკოსიც და მზარეულიც. აი რატო არ ვაფართოვებით ჩვენ თვალსაჩინოს და არ უღრმავდებით, აი რვინ არის ღმერთი. მაგის მაგურად ფანტაზია გაავრცელეს. ხატების მეშვეობით. იმდენი ხატებია, რომ გინდა არ გინდა ადამიანს რა ცნობიერებაში უკვე აღბეჭდილი ხატები აქვს. ან კიდეც ღვთისმშობლის ეს გაუთავებელი ხსენება რა არის, ვერაფრით ვერ გავიგე. ვერსად ვერ იპოვით თქვენ მითითებას, რომ ღვთისმშობლის ხატთან უნდა ვიყო და ღვთისმშობელს ვთხოვოთ იესოსთან შვამდგომლობა. ეს არსად პავლე არსებობს ღვთისმშობელზე ლაპარაკობს, ახლა წავიკითხეთ წასულ კვირას დავამთავრეთ რომელთა წერილი. ღვთისმშობელზე ლაპარაკი იყო. რა უცნაური ადამიანი რატომ არის ესე გაჯიქებული ადამიანი და დასავლეთით დააკვირდით რა დოზით არის წამოწეული ღვთისმშობელი მარიამი კათოლიციზმში. ეს ღმერთის სტატუსი აქვს ხალხმა ამას. ადამიანს ჩვეულებრივ მოკვდავ ადამიანს ქალს, რომელიც არჩეული იმიტომ კი არ იყო, რომ ეს იყო რაღაცა სოფლიო ქალებიდან გამორჩეული. ეს იმ შტოს წარმომადგენელია, საიდანაც აუცილებლად მესია უნდა მოსულიყო. ხო, დავითის ხაზია ესა. ერთი და მეორე მხარე, მარიც და თითონაც. და ამით ჩვენ ეჭვს აღარ შევიტანით, რომ დაპირებული მესია ის არის, ვინც მოვიდა იესო ქრისტე. ფარისელებმა ვერაფრით ვერ გაიგეთა, მათ რიცხვში პავლემაც რო ვერ გაიგო. ეს ხო განსწავლო, პავლეს ვერავინ ვერ შეედრება თეოლოგიაში. ვერც ერთი გამრეკელაშვილი, ვერც ერთი ტიგინაშვილი, ვერავინ. აი ეს არის თეოლოგი. მაგრამ მან საწერია რომ გადააგდო ყველაფერი. ყველაფერი აი ნაგვად ჩათვალა. როცა იესოს შეხვდა. ვინც იესოს შეხვდება, აუცილებლად ნაგვად ჩათვლის ყველაფერს. და ეხლა აპლომბით ნუ გველაპარაკებიან კათედრიდან თეოლოგია დაამთავრა მიუნხენში, იმანე ვაშინგტონში. უკაცრავად და თეოლოგია ყველგან უკვე არის ლიბერალური.
აბსოლუტურად ყველგან ლიბერალური თეოლოგია ისწავლება. ლიბერალური თეოლოგიიდან კურსები დაამთავრა მაგიმ და ეგ მაგი გააცნობიერა მერე და აკი გადაუდგნენ. მან დიპლომი აიღო სწორედ იმ სასულიერო იმიდან, სადაც გაბატონებული იყო ლიბერალიზმი. და როცა ეს დამოუკიდებლად მე ბიბლიის სწავლა დაიწყო და ნელ-ნელა ეს უკვე უარყო ყველაფერი ეს, აქ მან ბევრი მტრებიც გაიჩინა. ესეთები ახლა იშვიათები არიან მაგისნაირები, რომლებიც გადახაზავს თავის ლიბერალურ განათლებას ამაში და ხელახლა შეისწავლის ბიბლიას უკვე დამოუკიდებლად და ეკლესიასაც მოშორდება და რადიოში დაჯდება. და ასე შეიქმნა მისი 5-წლიანი ციკლი ბიბლიური ლექციები. რადიოდან ღმერთმა ამას სიცოცხლე გაუხანგრძლევა, ძლიერი სენით იყო შეპყრობილი და როგორც კი ეს დაამთავრა, მერე გაიხმა უფალმა. თავის ტვინის ის ქონდა კიბო თავში. და მოხდა სასწაული, რომ ღმერთმა ეს განკურნა. მიცემული აღთქმა შეასრულა პირწმინდად. მას მერე ჩაჯდა და ხელახლა ბიბლიას უკვე არა იქ ეკლესიებში გადაგებდა. რადიოდან აი ესე აგებინებდა ყველას რა. და ყველა ენაზეა ნათარგმნი. ყველა ენაზე, აი ქართველების გარდა. საქართველო ხო რა ვიცი ეს რა უცნაური ქვეყანა არის რა. სომხურად, აზერბაიჯანულად, არაბულად ყველა ენაზე მაგის ენა 150 ენაზეა თუ არ ვიცი, თუ მეტზე კიდე ამატებენ. ეს არის ნიმუში ეს კაცი ლიბერალური ოფიციალური სემინარიებიდან გამოდიხარ და შენ ლიბერალი ხარ. და მე ლიბერალური შეხედულებებით ინტერპრეტაციას უხდენ ბიბლიას და ამით ტრაბახობ. ჩვენ ბიბლიიდან გავხდეთ მორწმუნეები. თეოლოგებს კი არ დაუჯეროთ. ჩვენ გვაქვს ბიბლია. ბიბლიიდან შევამოწმოთ თეოლოგი. და ადვილად გავიგებთ ვინ არის ჩვენ წინ. კაცი რო იმას იტყვის რომ სოდომ გომორი ესე არარსებული ქალაქებია, ის თეოლოგია ახლა. და ესე კი არ გავიგოთო მართლა ჰომოსექსუალიზმს ამართლებენ ეგენი. თითქმის ყველა ლიბერალი თითქმის ამართლებს ჰომოსექსუალიზმს ბიბლიიდან. იმიტომ რომ იქ არ არის ლაპარაკი თურმე იმაზე, სოდომ გომორი ცოდოება ეს არ არის. თან ეს მოგონილი ქალაქებია. ამას ეძახის თეოლოგიის კურსს დამთავრებული დიპლომი დააფუთხე გადააგდე რა. რა აჯანდებათ გინდა ეს თეოლოგია რაში გადგება. ამახინჯებ ბიბლიას და მოგეკითხება. არავინ არ უნდა დაამახინჯოს ბიბლია. რაც წერია თუ ვერ გაიგებთ, დატოვეთ ესე და რასაც გაიგებთ, გაავრცელეთ. გაუგებარი ადგილი წინ წლებში თუ რომელიმე გაუგებარია, თქვენი მეებით არ გააკეთოთ რა. დაელოდეთ, კიდე წაიკითხეთ. კიდე წაიკითხეთ. დაიხმარეთ დამხმარე ლიტერატურა, არა ისეთი რომელიც თეოლოგიური ახალი იმეებით გიხსნის ტექსტს. არამედ ტექსტს ცოტა გაგიფართოებს. ასეთი სახელმწიფოებიც ბევრი აქვს წყალობით. არის რუკები. ვისაც უნდა კარგად გაიგოს ეს გარემო, რომელშიც ღმერთი დაადის, ეს არის ყოლებული ძველი აღთქმის პერიოდი. მე ამის შესწავლის შედეგად ჩვენ ვწმუნდებით ყველანაირად, რომ ჩვენ წინ არსებული პირველი საუკუნის იესო ქრისტე განსხეული ის დაპირებული მესია ედემის ბაღში ადამიანსა და ევას რო დაპირდა ღმერთი. და თავად ეს არის რაღაცა ფანტასტიკა არის, სამება ღმერთი როგორ შემოვიდა. თავად გონებაში ვერ ჩაატია ვერავინ და მოაშორეს. სექტებით შეიქმნა ასეთი. არიღებს რასელისტები მას როგორ შეიძლება ღმერთი დაიბადოს. ამიტომ ისინი ამოწმებენ ღმერთს. სასაცილოა პირდაპირ, აბა იესომ რა გააკეთა. იესომ მე და მამა ერთივად. ის შემხედე მეო უთხრა ერთ-ერთ მე მიყურებ, მამას უყურებ. აი მე ვამოწმებ მამას. ძე ამოწმებს მამას. მამა ძეში ასრულებს გამოსყიდვას. და სულიწმინდის მეშვეობით ამას ჩვენ გვებულობთ. ეს სამი ერთია. სამებას კიდე ვერამ ვერ გაიგებს. თავს ტყუილანო ისივებენ. და ეს თეოლოგიური სკოლები თითქმის ყველა დასახურია. ასეთი მუქთახორები არავის არ ჭირდება, ცხოვრება მოიწყოს, და ხალხსაც აჭუკებენ. ხო და სად არიან ეს თეოლოგები? ახლა აგვიხსნან, ახლა ეს რა ხდება? და ილოცონ ახლა, აბა თუ აქ ამათ ლოცვას ძალა, ახლა გავიგებ. სად არიან? ლიბერალურია ყველაფერი და რა ლოცვა, რიც ლოცვა, თვითონ არიან ღმერთები. ამიტომ ეს წერილი დავიწყებული, იცით რატომ არის? ადამიანის ცნობიერებაში გაბატონებულია ადგილობრივი რელიგიური წარმოდგენები, ადგილობრივი სახელმწიფოს მიერ დაარსებული და რეგისტრირებული თეოლოგიური ინსტიტუტებიდან გამოსული სტუდენტები და მერე პროფესორები და ხარისხებს რო იცავენ და გადაწერე გადმოწერია სულ. რამდენი მუქთამჭამელი შეიქმნა ამ ქრისტიანული მსოფლმხედველობის საფუძველზე. რამდენმა დაიცვა დისერტაციები. ყველას დედა ეტირება რა. დისერტაციის დასაწერად კი არ მოვიდა იესო ქრისტე. რომ შენ აქ დისერტაციები მიწერო, აქ ჩინები დაიადო, და ხალხი მოატყუო. იმან გადაყარა ყველაფერი პავლემ. და ლაპარაკი სწორედ დაბადებაზეა, მეგობრებო, დაბადებაზე. ადამიანის აღდგომაზეა ლაპარაკი. ლაპარაკი არის ღმერთთან დაბრუნებაზე. აი ეს უხარო და პავლეს და ვინ თუ არა
ღმერთზე შეყვარებული კაცი ძველი აღთქმის სატანამ რო დაუბრიცა ტვინი, ღმერთმა გაუსწორა, რომ ასეთი ერთგული კაცი, რა თქმა უნდა შენს გერდგულებს. და არც თუ საფუძვლოდ. ასე მოbrunდა პავლე, სავლე პავლეთ რო იქცა და ძალიან ბევრს ეს არ ჯერა და გონია ერთადერთი იყო კაცო. ცერა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს, ბიბლიაზე დავდომ, ყველას შეუძლია მოbrunება, მოქცევა. სურვილია საჭირო. როგორ ახლა პავლე მოაბრუნა და ჩვენ არა? ადამიანს უფრო ეჩვევა ამ ცოდვილი ბუნებაში ცხოვრებას და ცოდვილი ბუნების აღიარებას თუ ვერ ბედავს, მაინც რომ მიუთითებენ, იძულებით დადის ადგილობრივ ტაძრებში და მღვდლებს აჩოტებს აბარებს და არაფერი აქედან არაფერი არ გამოდის. ისე ტანჯვაში არიან და ასე შეიქმნა ტანჯულა რელიგია, ტანჯვის გზით სამოთხის შეხვალ. სრულიად უარყოფს ბიბლია ამას. რომ ვიტანჯებოდით, მაგიტო მოვიდა რომ ტანჯვას მოგვაშორა. ვიტანჯებით ცოდვილი ბუნების გამო, ვიტანჯებით იმიტომ რომ სატანასთან ვართ. ჩვენ აგვხსნა მიბმულები სატანასთან და ჩაგვრთო ღმერთთან. იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი აბსოლუტური თავისუფლება არ არსებობს. ესეთი არსება არ არის ადამიანი. დამოკიდებული არსება არის. ღმერთზე დამოკიდებული არსება სატანამ გაიტყუა და შეთავაზა ვითომ თავისუფლება და ამ დროს მასთან არის. და ასე საწინააღმდეგო ბანაკი შეიქმნა ღვთისა და მუდმივი მტრობა აქვს ამათ. ადამიანს გულში აქვს ეს მტრობა. საბრძოლო ველი ჩვენი შინაგანი ადამიანია. და ეს კარგად აღწერა პავლემ რომელთა წელის მე-7 თავში. ჩვენ რომ ამას გავარკვევთ იესოს დანიშნულებასაც ყველანაირად მივწოდებით და გავიხარდება რომ ამან მოხსნეს ყველაფერი. პავლეც გახარებული არის და ამას ვინ გააჩერებდა. და რომის იმპერიის საზღვრების მოძრაობს და უამრავი სადაც დაარსდა ეკლესიები და იქ შეტევარუა სატანა რომ უტევს ცრურძმების სახით, ფილოსოფოსების და გნოსტიკოსების სახით. ნახეთ ეს წერილებიც მაგიტომ არის განკუთვნილი, იმიტომ რომ წიგნი არავის არ აქვს და ხელიდან ხელში გადადეს ეს. ახლა კი ჩვენ გვაქვს. ჩვენი შეცდენა არავის არ შეუძლია, იმიტომ რომ წიგნი გვაქვს. მე ვერავინ ვერ შემაცდენს. წიგნი არის ჩემი საღვთო წერილი, მეშვეობით გავიგებ არათუ რომელიმე თეოლოგის სისწორეს და არასისწორეს, ნებისმიერი ადამიანი როგორ ლაპარაკობს იმასაც გავიგებ, რამდენად სწორია, რამდენად არა. ძალიან ადვილი გასაგებია. გვატყუებენ თუ არა პოლიტიკოსები. აი ეს არის უნიკალური წიგნი, საღვთო წერილის გაბატონება, საღვთო სიტყვის გაბატონება ჩვენ თავში. ეს ყველასთვის აუცილებელია ჩემო-კარგებო. ეს გავცვალოთ და რელიგიური ცხოვრება დავიწყოთ. ისევ ვაღიარებთ, რომ ცოდვილი ადამიანები ვართ და ამ რიტუალებით მაინც ცოდვაში ვრჩებით და ცოდვაში ვკვდებით და ღმერთს ვშორდებით. რელიგიით ჩვენ ბუნებას, ცოდვილ ბუნებას ვერ გამოვისყიდით. აი პავლე რითი დაუპირისპირდა აი იმ პიროვნებებს. იყვნენ პიროვნებები, რომლებიც საერთოდ გამიჯნული იყო, მაგრამ მეორენი სიმბიოზს ახდენდნენ. აი ესეც ჯულის კანონიც და მადლიც. ქრისტეც და კანონიც. რა დააშავა? მივიღოთ ქრისტე, წინდაც დავიცვითოთ. მივიღოთ ქრისტეც და იცი რა არის საჭმელიც თქვა საკერპეში არ ჭამოთ, ან ჭამოთ. კატეგორიულად პავლე ამას უარყოფს. ამიტომ რომ გავიგოთ რა არის დანიშნულება ბიბლიისა, ეს არის ცოდვილი ადამიანის ღმერთთან დაბრუნება ღმერთის მეშვეობით. ამისთვის საჭირო იყო მსხვერპლი შეწირვა. მსხვერპლ შეჭირვას ადამიანი ვერ გააკეთებს. რელიგია არის შენ წირავ მსხვერპლად რაღაცებს და ადასტურებს რომ კაი ტიპი ხარ. ეს გააკეთა კაინმა და ღმერთმა არ ჩაუთვალა. აბელს კიდე მსხვერპლს კი არ წირავდა, ცოდვას ამტკიცებდა იმ შესაწირავით რაც გააკეთა. სისხლძღვრიდა. ღმერთს კი არ ჭიდებოდა ცხვარი. აბელის წმენა სწორედ დადასტურება იყო მის ცოდვილი ბუნებისა და ხსნელის მოლოდინი და ამ რწმენაში გავიდა იქით. ვიდრე ქრისტემდე. იუდაიზმი ეს აქცია რაღაცა ახალი რელიგია შექმნეს კაცო, იუდაიზმი. მე ამას უპირისპირდა ქრისტიანობა. თითქოს ეს ორი სხვადასხვა რაღაცა იყოს. ბიბლია ერთია, მეგობრებო. ბიბლია ერთია, ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა პირობითად ღმერთის ურთიერთობა ერთ მოცემულობაში იცვლება მეორე მოცემულობაში და ხელშეკრულება ღმერთის მითითებით რწმენა. ის ძველი შინაარსობრივად კი არ არის ძველი. ურთიერთობა შეცვალა ღმერთმა ჩვენთან. ცოდვილი რო ვიყავით, ასეთი ურთიერთობა ქონდა, როგორც ძველ აღთქმაში არის. ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე და ამით დაადასტურდა და დამელოდე. როცა იესო ქრისტემ ეს გააკეთა, გითხრა, ეხლა ეს აღარ გჭირდება, ეხლა ეს გააკეთე, რასაც მე გეუბნები. და რას გეუბნები, ბარო? მოყვას ის სიყვარულია, ერთმანეთს და ბიჭო, არავინ არაფერს არ აკეთებს რა. დაბადება რწმენით უნდა მიიღო. ცოდვა გამოსყიდულია, აღარ გჭირდება ეს ბერობა, აღარ გჭირდება მღვდლობა. რო ჩამოირიგეთ ყველა საქართველოში ქუჩა-ქუჩა ეს მღვდლები და უყურებთ როგორ ფოფინობენ. რა ვიცი, გონიათ, რაკიღა ჯვარ ჩამოკიდებულია კაცი, რამიტომ რა ის სამოთხეში იყვანს? საერთოდ ჯვრის ჩამოკიდება საწერია.
აი რატო ჩამოვიკიდეთ? ეს ხო ადამიანმა თვითონ იმას აქნა რა. ეგ არსად არ არის მითითება ბიბლიაში. ბიბლიაში არსად არ არის. უბრალოდ ბიბლიიდან ამოიღეს ჯვარი, როგორც რაღაცა იესო ქრისტე გაყრული ჯვარზე, მერე ეს ორგანიზაციაც რო იქცა ეს სახელმწიფო რელიგიად, მერე დადგნენ და გააქანეს ფანტაზიები. და გაამრავალფერონეს წინ წლებში ტექსტებიდან ამოიღეს, დაამახინჯეს, ასე შექმნეს მძლავრი რელიგიური სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელიც კონკურენციას უწევდა სეკულარულ სახელმწიფოს. თუ ძლიერ იყო რომელიმე იმპერატორი, რა თქმა უნდა დაიქვემდებარებდა სამღვდელოებას. თუ არა და ეს ექვემდებარებოდა. ეს არის ისტორია. და ასე გააკეთა კომუნისტებმაც რა, დაიქვემდებარა სამღვდელოება, დააბრუნა, დააჩმორიკა და აგენტურის როლი დააკისრა. ასე იყო ბაგრატიონების დროს. ხალხის გასაერთიანებლად ეს შემოაგდეს და გააქართულეს და ქართული ელფერი შეიტანეს, ქართულ კუთხური წარმოდგენებით გააჟღინთეს ქრისტიანული წმენდა და საერთოდ აჯებსანთალი მივიღეთ. შევტენეთ მამების რაღაცეები. არავინ არ იცნობს ქრისტეს. არც აინტერესებთ, ამას იყენებენ. მაგრამ ცხოვრება და აზროვნება მინდეს წმინდა მამების წერილებით დაარქვეს წმინდა. თითქოს ახლა ჩვენ უწმინდურები ვიყოთ. იესო ქრისტეს მორწმუნე ადამიანი გამართლებული და გაწმინდავებულია. რწმენით მართლება კაცი და რწმენით იწმინდება. როცა შენ ცოდვილი ბუნებას აღიარებ და იესო ქრისტეს სასწაული ხდება სული წმინდის მეშვეობით. ჩვენ ეს არ მოგიხაროთ ეს. ამიტომ მორწმუნეს ერთადერთი წყარო რწმენის ფორმირების საკითხებში, ლოგიკაში, აზროვნებაში არის ბიბლია, საღვთო წერილი, 66 წელი, კანონიკური. არავითარი არაკანონიკური. არავითარი კიდე მითოლოგიური ზღაპრები, თუნდაც ძალიან ჭკვიანი პიროვნებებისა საღვთო წერილი, როგორც არის თქვა ავგუსტინე, თომა აქვინელი. ეს ერთ-ერთი გონიერი ხალხია. მაგრამ არა, ჩემი რწმენა მადიდან არ მოდის. მათი წიგნებიდან მე რწმენა არ მიმიღია. მე ვადევნები თვალყოს როგორ სიყვარული ქონდათ მათ ღმერთისა. ძალიან ცუდი სამსახური გაუწიეს ქრისტიანულ სამყაროს ამდენი წიგნები დაგვიყარეს აქ. მათ წიგნები არ უნდა დაეწერათ. არ არის საჭირო. თუ დააწერ, მხოლოდ და მხოლოდ ისეთი რაღაცები, რაც ამას გააგრძელებს და ხება. აგერ ბიბლიაში პირდაპირ წერია ხომ, ეკლესიასთან ფსალმუნები, რამე ახალია მათ. სულ ღმერთის ირგვლივ ტრიალია. ავგუსტინეს აქვს კაი რაღაცებიც, მაგრამ ამავე დროს აქვს ძალიან ბევრი ერეტიკული. როგორც არის აი ესე წარმოდგენა აი ღვთის ქალაქი ესეთი ის რო აქვს ნაშრომი. აბსოლუტურად ფანტაზიებია. ასევე თომა აქვინელის ბრძნული აზრები რაღაც მინდა როცა ბიბლიიდან დაამახიჭა ყველაზე მთავარი რამ, რომ ცოდვას შეეხო მარტო ნება და ინტელექტი არა. გზა გაუხსნა სისულელეებს. ასე რომ შემოყარგებო, ჩვენ თეოლოგები არ გვჭირდება, ხლა არავინ არ იქნება, გამრეკლაშვილი იქნება თუ ტიგინაშვილი მომიტევოს მან მაგათ ხსენებაზე გაუხარდება კიდევაც მე უფროსი კაცი რომ მაგათ ვიხსენებ, ბედნიერები იქნებიან ერთ ჩვენ დღეს ალბათ, ხო? აი არ გვჭირდება ჩვენ ამათი თეოლოგიური სენი, როცა საღვთო წერილი არის ჩვენ წინ. ესენი უნდა იქადაგონ მაგება ესე და არა ეს რაღაცა რელიგია და თეოლოგია ტრაქტატების წერა და ინსტიტუტში ისწავლა. რა ისწავლა წიგნები ისწავლე, გამოიტანე თავი ამ სისულელეებით. აი თომა აქვინელი თუ ისწავლე და ავგუსტინე რაჯანდაბად გინდა, ეგა მე ვერ გავიგე. თუ სული დაუყე. აჯობებს კი ვინმე ესენი თომა აქვინელს ან ჟაკ მარიტენს ეს ნეოთომისტიანი თომისტი ან ვინმე მარსელს აჯობებს ესენც ეგზისტენციალისტი ფილოსოფოსები არიან. გონებით ესენი ვერასოდეს ვერ აჯობებენ მას. ესენი არიან კურსდამთავრებულები. რა ღმერთი გწამს, გჯერა. რა მაშინ რა ხომ და გეტყობოდეს ყველაფერში. აზროვნებაშიც და ვერ დაინახავთ ამათში ან ქრისტეს ქებას, ან განდიდება. აი ვინ არის მობრუნე პავლე. სულ ყველა წერილი ქრისტეს დიდება. 14-ვე წერილი, მე 14-ს გითხარით ებრაელთა წერილს ამათ ვაკუთვნებ პირადად მე იმ რაზეში ვარ, ვინც ამას ესე უყურებს. ამას დიდი ალბათობით ადასტურებს თვითონ წერილიც, სხვა მე არ ვიცი, ერთი ავტორი სულიწმინდა არის. და აღარ არის კამათი ვინ დაწერა, ბიბლია დაწერა ღმერთმა, ავტორი არის სულიწმინდა. მორჩა. გამოიყენა პავლე, გამოიყენა პეტრე და ასე შემდეგ. აი ეს ყველგან, ყველა წერილი. აღარ ნახეთ ვინ არის ვიზე ლაპარაკობს. თითქოს ერთ და იგივე მოგწყინებათ. იესო ქრისტეს ქება არის. და მუდმივი შეძახება არის, შესწორება არის გზაკვალარეულ ადამიანზე, რომელიც გააფთრებით იბრძვიან ზოგს ფილოსოფიაში აქვს გნოსტიციზმით და პლატონიზმი, ნეოპლატონიზმი, ზოგს ეს რელიგიური წარმოდგენები იქ რო შევიდნენ იუდაიზმიდან გამოსული ტიპები და მაინც ძვალებლიჩი რო აქვს გამჯდარი ძველი კანონები. ამას პეტრეც ვერაცდა თვალთმახცობაში პავლემ ამხილა. აი თვით პეტრე რა წარმოიდგინე რა. რაზეა ლაპარაკი ის პეტრე ჩვეულებრივია რომ ეს პეტრეს ბუნებას ახასიათებს ახალი აღთქმიდან ვიცით პეტრე როგორი ტიპია მერყევი ხანასია მე უცებ იმას იზამს ვითომ ეფიცება ხანჯალს ამოიღებს ბოლოს გაყიდის
პეტრე ესეთი ტიპია, სულ წაქცევა ადგომაშია და ბოლოს აგერ სიმონი გახდა პეტრე, ხო, ქვა, გამაგრდა, მაგარია, კერკეტია. და დაეფუძნა როგორც იქნა თავი დადო ქრისტეს გულისთვის, თუმცა ლეგენდა გვეუბნება მაინც მორბოდა ძუკუძუკუნით და ქრისტე რო შეხვდა, სადმეტი ხარო, ქრისტეს ეუბნება და აი მივდივარო რა ჯვარზე უნდა გავიკრა და შერცხვა პეტრეს და გაძუნძულდა. და მე ლეგენდა გვეუბნება იმასაც, რომ არა ვარ ღირსი, ისე გამაკრათ ჯვარზე როგორც იესო თავდაყირაო. და ეს მერე სურათი, ეს ლეგენდაზე დაყრდნობილი სურათი თავის განკითხვის დღეში მიქელანჯელომ დახატა. მხოლოდ იქ გაკრული თვითონ არის მე მქონი, ხო, სახეების სხვისია, ხო, იქ პეტრეს სახე არავინ არის. ამიტომ პავლე, რომელიც უნიკალური ფიგურა არის და ყველაზე დიდი გავლენა ქრისტეს მერე ამან მოახდინა კაცობრიობის ქრისტიანულ სამყაროს და არა მარტო ქრისტიანულზე, აი 14 წელიწად შევიდა ისტორიაში და არა თეოლოგიური ტრაქტატებით და უცნაურია ინსტიტუტიდან მე აცხობენ და დოქტორი და აბა ხარისხი და აბა ბაკალავრი და აბა ბოდვები და როგორ არიან იცი ცხოვრება მოიწყეს რა. ესენი საწყლივი როგორ დარბოდნენ. ამათ არაფერი არ ქონდათ და რა უნამუსო უნდა იყო იცი ამათ იმაზე შენ დისერტაციებიც ხელფასი დაინიშნა და ხალხი ატყუო. აი ეს არის ჩემთვის ჭეშმარიტ თეოლოგი რა. აი პავლე ჭეშმარიტ თეოლოგი, რომელიც არ უწოდებს თავის თავს, იმიტომ რომ მისთვის თეოსი იესო ქრისტეა. და როგორ შეიძლება მან თქვას, რომ მე ვარ თეოლოგი. ესე იგი კაცი, რომელიც ღმერთის მოძღვრების რაღაცა ჩამწერი. თუმცა ჭეშმარიტი გაგებით პირადად ესეთი მოკრძალებულია კაცი. აი ეს არის კაცი, რომელიც ღმერთს შეხვდა და მის სიტყვა მოიტანა ჩვენამდე. სულიწმინდამ ამას დაავალა. ჩვენი რწმენის საფუძველი არის მხოლოდ და მხოლოდ აი ეს წიგნი. გვახსოვდეს ეს მაღალ დონეზე და არ დაგეზაროთ რა. არ უწოდოთ თქვენ თავს ქრისტიანი თუ ამ წერილებს არ იცნობთ. მე ამ წერილის გაცნობა ის კი არა რომ ტექსტი დაიზეპირო და მუხლელებიდან მომაყაროთ ისა. ცვლილება მოახდინა თქვენს აზროვნებაში, პრაქტიკაში, ცხოვრებაში მოხდა გამოცვლა და სამყაროს ხანართ ხედავთ. ღირებულებები შეცვალეთ? თუ ღირებულებები არ შეიცვალა, წუთი სოფელში რო ღირებულებია გაბატონებული, არ ახართ ახალი ადამიანი. და ისევ იმ ღირებულების ამღიარებელი თუ ხარ და პარალელზე ქრისტე არ გამოვა. არა უნდა გამიჯნოთ წუთი სოფელი და ეს. პავლემ ესე გამიჯნა თავის თავში. აი ეს ძნელი გასაკეთებელია და იმიტომ რელიგიაში დარჩენას ამჯობინებენ ადამიანები. რელიგიაში ხარ, რიტუალებს ჩაატარებ, ისე ვიგინ და არა ხარ, თუ რამე ისევ გავარდები აღსარებებში ხარ და ხარ ამ აღსარებები. თუ რამე მღვდელს მოგიყვანენ მიცვალებულის დროს და გეტყვის რომ გაგისტურებს ეგ რიგით. ზეციერ საქართველოში. აი ესე მოტყუებულია კაცობრიობა. თან ტრაგედიას ის კიდე ხას უსმევს, აი ტრაგიკულობას ის რომ ქრისტე არის გამოყენებული. რატო იყენებს რელიგია ქრისტეს? მაინტერესებს. აი უფრო მეტი რისხვა სწორედ როგორ ქვეყნებს დაატყვით ახლა პატარა ამბავი. აი თქვათ აი ფაქტებია რა. ყველაზე მეტი რისხვა ვის დაატყვა? იტალიას, კათოლიკურ სივრცეს, ესპანეთი, იტალია, ბელგია და ევროპა, იმიტომ რომ ამათ მეტი მიეცათ. ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებს. აი ამ პატარა რაღაცაზე. და ნაკლებად ზარალდებიან აფრიკული ტომები ამ იმით. ნაკლებ თორე ზარალდებიან ასევე მუსულმანები. ირანში ისეთი ხაჭაპურებები არ დაეცხო ისა, სოციალურად არ ახსნათ ეგა. ჩვენ ქრისტიანები არაფერს სოციალურად არ ახსნით. და აგოთ აი თურქეთში არ არის ისეთი უბედურება, როგორც იტალიაშია. სხვაები დამიწყებენ ახლა სამედიცინო, ქრისტიანი ყოველთვის ქრისტიანულ პრინციპებს ითვალისწინებს და იქიდან ხსნის ყველაფერს. და ფაქტია რომ მუსულმანს არ მოიკითხება რა, ის ქრისტეს არ ამახინჯებს, არ იღებს ის ქრისტეს. არ იღებს. ამიტომ კი ექნება სასჯელი, მაგრამ ისეთი არის, როგორც ვისაც მიეცა მეტი, იმან დაამახინჯა. ამიტომ მეტი დარტყმა სწორედ კათოლიკურ სივრცეს. ღმერთის ადგილი პაპმა რო დაიკავა, კათოლიკებმა, ფრანგებმა, ბელგიელებმა. ნახეთ რა ხდება იქ, არ დაფიქრებული ხართ? ასევე ამერიკის შეერთებული შტატები. ამათაც როგორი, მოკალეთ, აი ტრაბახობდნენ, რამდენი თეოლოგი ყავთ, რამდენი ის არის პროტესტანტული ის არის. ხო და შედალოცვილო. რატო დაივიწყე ესა? ძლიერი ქვეყანა რო ხარ, შენ ქრისტიანობა უნდა გაიტანო და არა შენი სისულელეები იქ. და დააკანონა ყველა ევროპულმა სახელმწიფომ ჰომოსექსუალიზმი, აღვირახსნილობა, ქალების გათანასწორება უაზროდ, ბავშვების გათანასწორება უარყოფ მშობლებთან და ბავშვი ბავშვს არ აგავს და კიდე რომ მაგრა არ მრისხანებს ღმერთი არ გიკვირთ. მე უფრო ხედავ შერბილებას და წყალობას, აქ არის დიდი სიყვარული. თორე ეს კაცობრიობა არ იმსახურებს რა, ზურგი აქცია ღმერთს. ამხელა ისტორია გაქვს, ამდენი წიგნები გაქვს, რატო უთხარი ვარი? ნაკლებად თქვათ ისეთ ქვეყნებს, სადაც ქრისტეს არ იცნობენ. ამ ხრივ საქართველოს როგორც ბრიყვთა ქვეყანა ისია და ღმერთი ამ ბრიყვებს
მაინც ეფერება, იცით? და როგორ ტრაბახობენ? აი ჩვენი 90 კაცია ესე. ბიჭო, ნუ ტრაბახობთ რა. იმიტომ რომ ქრისტიანობა როგორც დამახინჯებული არის კათოლიციზმში, ასევე იგნორირებდა დამახინჯებულება საქართველოშიც. ესეც რისხვას იმსახურებს და არც გამოგვლევია ჩვენ რისხვა მთელი ისტორიის მანძილზე. ჩვენ არ მოგვისუნთქია საქართველოს ისტორიას, არ აქვს ამოსუნთქვა. სულ ომებია. სულ სისხლისღვრებია და დაიწერით ამ მოსაყალება 10 მილიონი დავიდა 1 მილიონზე, არც კი. და მე ათეისტურმა იმან უფრო გაზარდა ჩვენი დემოგრაფია. ახლა ისევ დაიწყო ეს უბედურება. შეძახება საჭირო არის ჩვენი მხრიდან, თქვენი მხრიდან, ამას უნდა უპირისპირდებოდეს ქრისტიანი ევანგელისტები, რომელთაც სიყვარული გაჟღენთილია ქრისტეს სიყვარული და აი ამას გაითვალისწინებს ღმერთს და არიდებს ღმერთს, არიდებს საქართველოს აი თქვათ აი გამოჩალვას, იმიტომ რომ ბრიყვიერი არის და შეინდობს ღმერთი ამ დებილი ერია. და თუ შეინდობს მხოლოდ იმიტომ რომ აი მათ ლოცვას მიიღებს ღმერთი, რომელიც არიზიარებს ამ რელიგიას რა. ყველა ხო არიზიარებს საქართველოში ახლა ამ სისულელეს, იცი, ამ გაყიდული რაღაცას ისტორიის მანძილზე. არიზიარებს, არა 100%-ით რო იყოს ჩვენ დავიმხობოდით. მე სწორედ ვხედავთ რომ 100%-ით ამას არავინ არიზიარებს მათ. არის უმცირესობა და იმ უმცირესობის მადლის გამოა საქართველოს რო არ გვემხობა თავზე და არა ისე შიოლაშვილისა და ხარახურა მართლმადიდებლების. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიზიარებთ მაგას, ჩვენი ხმაც მიწვდება, თქვენი ხმაც მიწვდება, იქ არიან ხალხი. ავა თუ კარგად რაღაცა მაინც ბიბლიას კითხულობენ, თუნდაც პროტესტანტებში რამოდენიმე იქნება 500 კაციდან 1-2 მაინც რომ არიზიარებს ამ სისულელებს, არც იმ პროტესტანტულ სისულელეს ბიბლიასთან რო მე დაარწმუნებული რომ საქართველოში არის ასეთი ხალხი. რა მაძლევს ამისთვის? აი არ ემხობა არაფერი. ისე კი ვიმსახურებთ. და აი ამიტომ როგორ არის, აი მოკლედ აი მე რომ მაგალითად ხელი ჩავიქნიო და ჩემთან ერთად სულ ყველამ დაარწმუნებული ყო და დაემხობა ყველაფერი. აი რომ ჩავიქნიო რა ხელი. არ ჩამიქნევია ხელი წმენა მაქვს ამისი. და ჩაქნება ნიშნავს აღარ ლოცულობ. ბრიყვია რა ერი და ბრიყვი ვარ ღმერთო გვაბატიე რა. ბრიყვი ერი ვარ რა არ ვიცი. ბრიყვი რა განა არ უნდა რომ ქრისტე დებილია ქართველი დებილი. აბა გააგებინე ამიტომ ამ დებილერს ამერიკაში შევარცხვინე მე და ევროპა. ესეთი ბრიყვი როა ქართველი ყველაფრის დამჯერი რო არის და ყველაფრის მიმბაძველი. აბა შემოეტანათ ქრისტიანობა. აბა შემოეტანათ ძლიერ თეოლოგებს მათ. გაეხსნათ ტელევიზია აბა ნახავთ ქართველი უცებ არ მოიზილებოდა. გალატელებით არ არის ქართველი. არა მდგრადი ეგეც იმავე წუთში ატაშოს მისებ და მართლმადიდებლობას. ცდები რო ჩავატარო თვალვე რომ მომანიჭონ რაღაცა სოფლიო ჩინი. მე ხო მომისმენენ. ესეთია ქართველი ბრიყვი, ბლუ. ამიტომ არ ეპატიება ამერიკას გამიგე რომ გამოგვათაყვანა. იმიტომ თვითონაც გამოთაყვანდა. და შემოიტანა მათ დემოკრატია სისულელეები, მათ და კრეტინიზმი. და არანაირად არ ამხილა რა ახლა მოწონს რაც ხდება საქართველოში. ეს მოწონს ახლა მღვდლების წუწაობა ქუჩებში. იცინიან ზურგს უკან და ალბათ ეს კულტურა ამათი. ამათაც აღარ აწამთ ღმერთი. რო წამდეთ იმას დააკანონებდნენ კაცო, ეს ხო შეურაცხყოფა ღმერთის ადამი კაცად გააჩინა, ევა ქალად და შენ როგორ ღმერთს ეჯიბრები? ეს ხო შეურაცხყოფაა ხალხო, ღმერთის ქმნილება გადავაკეთოთ რა. ამას დიდი შეურაცხყოფა არის. და როგორ ითმენს ღმერთი გაოცდებით. მაგრამ როცა იქნება ხო იცი ჩვენ ერთ დღეს ამას ამ რისხვას გადმოაიმასეთ დღეს ეს მთლიანად. და ესეც აღწერილია ესხატოლოგიაში. მანამდე კი აქ დანიშნულება დედამიწას ყველა ადამიანი თუ არა ვისაც ეს უნდა გაქრისტიანდეს და ღმერთი დიდ სულოვნებას იჩენს და ისეთი მრისხანება არ არის რომ სულ ყველა გაწყვიტოს. არ არის ხო თვით აპოკალიფსიდაც სულ ყველას არ წყვიტავს, მესამეც გაწყვიტავს. რათა ჭკუა ისწავლოს. მე რო უყურებ ახლა მაინც ვიღაცებს თავი გაუნათა და იქ კონგრესში ვიღაცა მიჩონჩებოდა და ბიბლიასთან მივიდა და ტრამპას სკოლებში ლოცვები დააბრუნა და გულით გამიკეთე რა ესა. და კიდე ნაბიჯი გადადგი რა. გადავდგათ კიდე ნაბიჯი, ღმერთსაც ეს სიამონება ხალხსაც გადა ჰომოსექსუალიზმი უკან წავიღოთ რა. ყველა ევროპულმა ქვეყანამ კანონი უკან გაიტანოს ჰომოსექსუალიზმზე და ჰომოსექსუალისტები კი არ დავწვა და კი არ მოკლა. მოკლედ თავი არ წამოყონ რა რომ აი ჩვენც რაღაცა ვართ. უმცირესობაში ვარ და უმცირესობაში მე რო ხარ ეს კარგია? იყავი ბატონო, თავი დაგვანებე. რატო აკანონებს ამას სახელმწიფო? ყველა ევროპულმა ქვეყანამ ხო დააკანონა. გაგიკვირდათ ახლა იტალიაში რო ეგ არის. უცოდველი პაპმა ბიბლია წაიკითხა. რატომ არ მოიღო ხმა, არ დაიწიწკნა თმები, წვერები, რომ ხალხო რასაკეთებთ ამას? ეს არ შეიძლება დაკანონებული იქნას. არსებობის უფლება ამას აქვს ცოდველი ბუნებისა გამო, მაგრამ ეს ლეგალურობაში შეიძლება გამოვწიოთ. ბოზობა შეიძლება ლეგალური გავხატოთ, მეძაობა და იქ ფულის კეთება და სოციალ და აქედან კიდე ტაქსაციები. და გიკვირთ რაც ხდება? მე არ მიკვირს. გააჩერა ხო გააჩერა, იქ ყველაფერი დაიხურა. ბარდელები რამე, სულ ყველაფერი დაიხურა.
რაც ვერ გააკეთა ადამიანმა, ვითომ ქრისტიანულია სამყარო, ღმერთმა გააკეთა სხვანაირად. შემოაგდო ისეთი რამე, რომ პირველი დარტყმა მიიღო მაგებმა. თორე აბა, საჭმელი და რაღაცეები, ნახეთ, რა არის რაღაცეები, რომელიც არ ეხება. თუ ღმერთის ხელი არ დავინახე, აქ ადამიანის ხელი დავინახო, ადამიანი არის დებილი. გააჩერდა და თუნდაც ამას 2 წლის უკან რომელიმე კონგრესმენი ჩონჩვას დაიწყებდა და პატიებას რო თხოვს ღმერთს ეს დავაშავე. ხო და ეს უნდა ყველამ გაიმეოროს ყველამ. თვით იტალიელებმაც უნდა გამოვიდეს და საერთოდ პაპმა უნდა თქვას, რომ დიდი მკრეხელობაა, როცა მე ღმერთს გაუთანაბრდი და უცოდველი პაპი. რო დამალულა იქა. ხო შეეყარა რამოდენიმეს კიდე, პაპებს შეეყარა რამოდენიმეს კიდე. ამიტომ ღმერთი მძვინვარებს სწორედ იმ ხალხზე მის სახეს რო ამახინჯებენ. და ნაკლებად რა თქმა უნდა ყველაზე იმძვინვარებს წარმართებს ეს, მაგრამ დააკვირდით ისრაელის ისტორიას გვასწავლის მძვინვარებს ისრაელზე. და ერთ შეხედვით მოტყუდებოდა ვიღაცა, ჩვენ რატო გტანჯავს ღმერთი ასე და აგერა ბაბილონი რა კარგად არის, სპარსეთი რა კარგად არის. მაგათაც ბოლოს თავს გააძრობს. გამოიყენებს და გააძრობს თავს. იმიტომ კი არ არის ის კაი, ის წარმართია. აი შენ მეტი მოგეთხოვება, შენ ის წარმართი უნდა გაგექრისტიანებია. ამიტომ არის პავლე დაუღალავად წარმართებში რო გავიდა და ქრისტიანებს. აი ეს არის, ამას მძიმე სამუშაო აქვს. ძალიან ძნელია გარეთ ველურტომებში იქადაგო, ვიდრე შენ ოჯახში. ძალიან ძნელია გარეთ. წარმართი არის, ხო ვინც არიღებს ცოცხალ ამერს. არ გინდა წარმართებში იქადაგო, გამოგეკიდებიან თოფებით. ამიტომ პავლე დაუღალავად სწორედ შეასმენს გალატიაში დაარსებულ ეკლესიებს, რამდენიმე ეკლესიას ჩაუყარა მან საფუძველი და რომ მიწვდა ხმა მის ყურს, რომ იქ შეურიეს სასწრაფო თაფრინა წერილი და გამიჯნა მადლით გადარჩენა, რწმენით გამართლება იმ რელიგიური საქმეების და ამის შერევა არაფრით არ შეიძლება. ძალიან მარტივი წერილია გასაგებად. აი ძალიან მარტივით რა, არაფერი რთული არ არის. თუ ძირითადი გავიგეთ, რომ საქმეებით გადარჩენა, ჩვენ ვერ გადარჩევით საქმეებით. რელიგია არის საქმეებით გადარჩენა. საქმეები არის ტრადიციებს რო ასრულებ. საქმეთ რა ითვლება, იცი? აი მღვდელთან მიდიხართ, ხატი აიღეთ, ეგ საქმეებია. ვერ გადარჩე, იმიტომ რომ ღმერთმა გადაგვარჩინა ჩვენ ჯვარზე გაყვრა არის სწორედ ის, რომ ცოდვილი ბუნება მან მოხსნა და რწმენაში აი ეს უნდა შემოვიდეს. და ხდება სასწაულის, თქვენი ფორმირება ხდება გონების ტვინის და ბიბლია როგორც აუცილებელი მოთხოვნილება სულიერი საჭმლისა ესე ხდება და ამასთან მიხვალ. ისე ვერ მიხვალ. ამიტომ უჭირს მართლმადიდებლებს ბიბლიის კითხვა. არაფერს ვერ ზგებულობ არც უნდა და უფრო ადვილია წახვიდე მღვდელთან და ინსტრუქციები შეასრულო. და ასრულებს ვინმე? ბოლომდე ვინმე რამეს ასრულებს? აი ამიტომ არის რისხვა საქართველოს თავზე, მთელი ისტორიის მანძილზე რაც ქრისტიანობა მივიღეთ და მივიღეთ ეგ ბაგრატიონების გასამაგრებლად და ვიღაც მეფეების და ხალხის გამოსათაყვანებლად, კომუნისტების დასახმარებლად. და ცოცხალი ღმერთი კი შენ თავად უნდა იპოვო და მადლობა ღმერთს ეს წიგნი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალ დონეზე ამას მიმალავდნენ, მაინც ღმერთმა ხო შემოყარა საქართველოში, უცხოეთიდან. მერე თარგმანი, მაგრამ აქვე დაადევნეს, ნაკურთხი არ არის, საპატრიარქოს გამოშვებული არ არის, ეს არ შეიძლება, ეს პროტესტანტულია. ბიბლია შეიძლება დაიყოს ღმერთის სიტყვა პროტესტანტულად, კათოლიკურად, შეიძლება ეს დაიყოს. წიგნია ღმერთის სიტყვა. ღმერთის სიტყვას არც კათოლიკური სჭირდება, არც პროტესტანტული და არც მართლმადიდებლური. ღმერთის სიტყვა ყველგან ღმერთის სიტყვაა. რატო შეურიეს პროტესტანტული, კათოლიკური, მართლმადიდებლური, თან მართლმადიდებლური ქართული, მართლმადიდებლური ბერძნული, მართლმადიდებლური რუსული? ესე ხო განსხვავებულია. ეროვნულია და იმიტომ. ეროვნული რელიგია აქციეს. ქრისტე გააქართველეს. რუსებმა გაარუსეს. ბერძნებმა გააბერძნეს. უცნაურია პირდაპირ რა. ეს კრეხელობაა. ამიტომ არ მოჩორდებათ ჭირი მაგა და რუსიც ხო არასოდეს არ წამოდგარა ფეხზე. თუ ვინმე შეიგონო ხომ კარგია, თუ არა რა პრობლემა. შეხვდებიან დაქცევით მეორეთ მოსვლას წირო უსრებს ანტიქრისტე და ჩაბარდებიან ანტიქრისტე, მაშინ ხო ტყავი გაძვრება ყველას. ეს მოგონებაა რაც არის. თუ ესე გააგრძელა ქართულმა სივრცემ, კათოლიკურმა სივრცემ, აუცილებლად ესენი ანტიქრისტეს მიიღებენ და აი ის იძიებს შურს მათზე. ჩვენ კი გავერიდოთ ამ იმას. ჩვენ გაგვარიდებს ღმერთი. ეხლაც დისტანცირებული ვართ ყველანაირად. პრობლემა იმაში კი არ არის რითი მოკვდები, პრობლემა ის არის როგორ მოკვდები. სიკვდილის შედეგად ღმერთ შეხვდები თუ არა და არა ის კორონა მოკლავს თუ არა. კორონა შეიძლება ქრისტიანის გადაყვეს და არა ქრისტიანიც. რა მნიშვნელობა აქვს ამას? მაინც უნდა წავიდეთ. და არ დავიწყოთ ეს მისტიური ის, აი მართლმადიდებლების არაფერი არ მოზის. ხო და უფრო შეხვალთ ილუზიაში ჩემო კარგებო, უფრო შეხვალთ. თავარი ქრისტე მიიღე. გწამს და გჯერა იესოსი. დაიბადე. მე რატო არ იყვარს ბიბლია? რატო არ ლაპარაკობ ასე? რატო არის მეტი უფრო საქართველო, ქართველები, ქართული კულტურა, ქართველიერი, ქართველი გენი, სხვა გენი გვაქვს, სხვა ჯიში გვაქვს, ეს არის მე ეს.
და ეს რა არის? რით ახარ განსხვავებული იუდაველებს და დღევანდელ ებრაელებს? ისინი სხვა არ იღებენ, გაჯიქებულები არიან, მაგრამ მათთან აღთქმადადებული ის ღმერთი იმას დაუბრუნდება, ჩვენ შეიძლება წაგველეკოს. ამიტომ ვისაც მეტი მიეცა ბიბლიიდან, იმას მეც მოსთხოვენ. ჩვენი გაჭირვება მთელი ისტორიის მანძილზე რომ ფეხზე ვერ დავდექით, იმიტომ არის რომ ჩვენ ყველაზე მეტად დავამახინჯეთ ქრისტიანობა. ყველაზე მეტად დავამახინჯეთ. ისე გავიარეთ ისტორია რომ პროტესტანტიზმი არ ჩასახულა მათ რეფორმაცია. ევროპა რეფორმაციამ გადაარჩინა და ეკონომიკური ცხოვრება ამან ამოქაჩა. არა კათოლიკებმა. არა ანგლიკანებმა, რეფორმაციამ, აი რო დაიწყო მე-15 საუკუნე. ამან ამოწია, რეფორმაცია შევიდა ყველგან, ყველა საზოგადოების უჯრედში და ცხოვრება გაჯანსაღდა. მერე თავში აუვარდათ და ესეც უკვე ლიბერალური გახადეს. პრობლემაც დაიწყო. ლიბერალიზმის თანახმად ყველა შეისხორცეს, ყველა ადამიანი წარმართით ჩვენთან იყოს, ისე ვინ თქვა ეგა? წარმართი გააქრისტიანეთ დატოვე შენთან. ვასწავლეთ ქრისტეს ვინმე ეს? მუსულმანებს ვასწავლეთ? არა, როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება ეს შეურაცხყოფა, რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა? ვაი სირცხვილო? ქრისტესი გრცხვენიათ, ხო? ხო და ვისაც ქრისტესი შერცხება, იმასაც შერცხება ჩვენ დღეს, იმათი აუცილებლად. ესე წერია. ამიტომ სირცხვილი ამერიკას, სირცხვილი ევროპას, სირცხვილი პროტესტანტულ და რეფორმატულ ევროპას, სად დაეცა რა? გერმანია სირცხვილი გერმანიას რა. ეს არის ის რეფორმაცია რო დაიწყო შვეიცარიაში, გერმანიაში, საფრანგეთში, შვედეთში, ჩეხოსლოვაკიაში. ეს როგორ მოიცა? ხო, როგორ იმით იყო ბიბლიის კითხვა დაიწყეს. მართლაც გარკვეული თაობა იყო, მართლა კარგი და ინერციით მე ცხოვრება წავიდა. მოვიდნენ ეს ხარახურა ხალხი დარვინიზმმა ისეთი სისულელე გააკეთა, რომ დარვინიზმი შეურიეს ბიბლიას, დარვინიზმით ამ თეორიით ბიბლიის წაკითხვა დაიწყეს. დარვინის თეორია ბევრმა აიღო და თურმე ჯერ მაიმუნი გააჩინა და მერე მაიმუნის ევოლუციის შედეგად ადამიანი მოვიდა. ამას არ აცდა ქართველი თავკომბალა მღვდლებიც, იმიტომ რომ მარქსიზმი აქ თავში მაგეებს. ამიტომ გავემიჯნოთ მაგას რწმენით, სიყვარულით მეგობრებო და გავაბატონოთ ქრისტეს რწმენა ისე როგორც პავლემ გააბატონა თავის ცნობიერებაში და ეს წერილი ძალიან აქტუალური არის. ჩვენ გველაპარაკება ჩვენ ვართ გალატელები ჩვენ. გალატელები ხარ, როცა შენ მდგრადობას არიჩე, როცა ველური ხარ, როცა ცბიერი ხარ, როცა მერყევი ხარ. გალატელი ხარ. ასევე რომაელი ხარ წარმართი. წავიკითხოთ ასე, აქტუალური ეს წერილი ამას ისტორიული იმაში კი არ წავიკითხოთ კონტექსტში. ეს ჩვენ გველაპარაკება ჩვენ წარმართებს, რელიგიის განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოში. საქართველოს რელიგიური ქვეყანაა. ის უარყოფს ქრისტეს მიერ გადარჩენას, ან ქრისტეს სიტყვით არ უარყოფს, მაგრამ შეუთავსა, ისევე როგორც გალატელის ეკლესიაში, გალატელებში შეუთავსეს იუდაიზმი და მადლით გადარჩენა, რასაც კატეგორიულად პავლე ემიჯნება, ჩემო კარგებო. ძალიან აქტუალური წერილია თუ არ დაგეზარა და პირველი თავით რო წავიკითხე და დაწვრილებითი ახსნა იქნა სახელებისა, გამდიდრებს ჩვენ რწმენას ასეთი ცოდნა, ისტორიული ცოდნაც, ტექსტზე ცოდნა, მერე სახელების ინფორმაცია, ეს გამდიდრებს, უფრო კარგია. და არ ვიქნებით მობლუკუნე მორწმუნეები. ჩვენ ვიქნებით ჩამოყალიბებული გონივრული ინტელექტუალები, რომელსაც ქრისტიანს ყველაზე კარგი აღქმა აქვს სამყაროისა, ნებისმიერი ცხოვრებისა, მოვლენისა და ქრისტიანისთან საუბარი ერთი სიამოვნებაა, მეგობრებო, ნებისმიერ თემაზე. მე ქრისტიანს არ ცხენია, რაც არის ის გაასაღოს ცოდნად. ქრისტიანს არ ცხენი იტყვის, ეს მე არ ვიცი. ხოლო არა ქრისტიანი როგორ იტყვის, მაგრამ ყველაფერი იცის. იმიტომ რომ იცის ქრისტიანობა, რომ შეზღუდული ცნობიერების მატარებელია და ბევრ ამას ის ვერც ისწავლის. გამორიცხულია, ვერ ჩაიტევს მის ცნობიერება, თავარი ვიცოდეთ და ღმერთს დაველოდოთ და ჩვენ ცოდნას გააფართოებს. რაც საჭიროა, რაც გაგვიცხადა, ის ავიღოთ, ვისწავლოთ და შევასრულოთ რა მისი ცნები. მოყვასის სიყვარულია ქრისტიანობა. სათხედავთ საქართველოში მოყვასის სიყვარულს არ გადამრიოთ რა. სანთლებით კი დარბის ყველა. მრევლის სიყვარული სადაც ჩანს მგდოლებში, აბა მითხარით. აი სადაც დიქტატორი მგდოლებით გავავსეთ საქართველოს. სადაც ჩანს ქრისტიანი პარლამენტის წევრები. სანთლებით კი დარბიან. ბიჭო რა ძუნწები ყოფილა, ისე მთელი საქართველოს რა ბრიყვი ყოფილა და როგორ ითმეს ღმერთი გავგიჟდები რა. მხოლოდ იმიტომ რომ ღმერთის თვალში საქართველოს არის ბრიყვი ბავშვი. ბრიყვებს შობელი ხო იცი მეტად უფრო აქტივცემს, მაგრამ დიდხანს არა ეფერება. ამიტომ გამოსაფხიზლებელი საჭირო არის სიტყვა ვთქვათ და ღმერთს ყავს თავისი ხალხი ყველგან შემონახული. ყველგან. და როცა არც ერთი აღარ იქნება, მე დაამხობს ყველაფერს, დასამხობია. ამიტომ ჩვენი ლოცვაც შევაწიოთ ერს, რომელიც ჩვენი ტომი არის, იქიდან გამოვედით და ვთხოვოთ ღმერთს, რომ დაინდოს ამ ძნელ ვითარებაში. ჭკუის სასწავლებლად ეს იყოს და თუ ეს მღვდლები ვერ გააკეთებენ, ჩვენ ქრისტიანები, რომელიც ქრისტეს მიერი ქრისტიანები ვართ, პავლეს მიმდევრები და იმ პირველი საუკუნის ქრისტიანები, ჩვენ ვიტყვით და განვადიდებთ შენ საქმეებს.
და არ არის პრობლემა, მაგათაც თავის ადგილი აქვს, სატანა მუშაობს და ხომ და შეაცდინოს ბევრი. ამიტომ რელიგია სწორედ არის სატანის სამსახურში, რომ ადამიანები მოწყვიტოს ღმერთს და დააჯეროს, ვითომ მორწმუნეები არიან. და ნაყოფებით ამას ჩვენ ხედავთ, რომ ეს არ არის ქრისტეს მიერი ნაყოფები, რაც საქართველოში არის. არც მსოფლიოში არ ჩანს ქრისტეს მიერი ნაყოფი. ტყუილა იძახიან, ქრისტიანებია ევროპა, ქრისტიანია ამერიკა. სახელით არის, ნომინალურად არის ეს. და რაც დრო გავა უფრო და უფრო უმცირესობაში იქნებიან ჭეშმარიტი ქრისტიანები და უკანასკნელი მოხიკანებით ტოვებენ ამ დედამიწას, მიდიან ის ჭეშმარიტი ქრისტიანები მართლაც სიყვარულით რო უძგერდათ გული. და კიდე იმათ წიგნებით ვსაძლებთ ჩვენ. და რაც მთავარი ეს წიგნთა წიგნი ხომ ჩვენი განუყრელი თანამგზავრი უნდა იყოს. თუ მარტინ ლუთერი იძახდა, როგორც ცოლია განუყრელი, ისეა ჩემი გალატელთა წერილი, ჩემი თანამგზავრია ცხოვრება. ცოლზე უფრო ახლოს დგას კიდევ ერთხელ ესეთი შედარება გააკეთა. ასევე იყოს ჩვენთვისაც ეს წერილები ცხოვრების თანამგზავრი და ჩვენი გული და გონება ამან მთლიანად გამოაწორთოს, დაგუბადოს და ქრისტეს გვაზიაროს და სიყვარულით დაანთოს ჩვენი მამა ღმერთისა, ძისა და სულიწმიდისა. ეს სამი ხო ერთია. ამიტომ სიყვარული სწორედ ღმერთიდან მოდის და თუ ღმერთს არ იცნობ, შენ სიყვარული მიწიერია, ჭუთი სოფლის არის და სატანურია. ამას კი ნაყოფიც სატანური ექნება. და ასეთი სიყვარული მოგეხსენება ლიტერატურაში აღწერილი. ზოგი თავს იკლავს და რავი ასაკეთებს. დაწონებული სიყვარულის გამო კი არ მოუკლია ქრისტიანებს თავი. სიყვარულს ადასტურებდნენ ამით და თავსდებდნენ. ესე იგი, ქრისტეს მიერ სიყვარულს ადასტურებდა ყველა მორწმუნე და რატო გიყვარს ქრისტე, იმიტომ კლავდნენ. და არა იმიტომ, იცი რა მე დამიწვინეს და ამიტომ მოვიკლა თავი. მათ იცოდნენ, რომ იესო ქრისტემ დაადასტურა პირველად სიყვარული მათი და ბიჭი ხარ და შენ არ დაუდასტურო ახლა მაგით. თუ იმან დაადასტურა სიყვარული შენი ცოდვილი ბუნებისა ჯვარზე, შენ უკან დაიხევ, ახლა შენც უნდა დაადასტურო სიყვარული რითი დაამოწმა, თუნდაც კლავდნენ. ეს სიკვდილი სიცოცხლის ტოლფასია და სიკვდილი სიცოცხლედ გადაექცა ყველა პირველი საუკუნის ქრისტიანს. ყველა აღდგა და ყველა დაბრუნდა იესოსთან. მე ვისურვებდი მათ რიცხვში მეც ვიყო და თქვენც გისურვებთ, ყველა ჩვენთაგანი რო დავტოვებთ ამ დედამიწას, ერთად შევიყაროთ ქრისტესთან და როგორ გახარებული ვიქნებით. ახლა რა ჩვენს მადლობა რა ღმერთო რა. ვიღაცები ხო გვეუბნებიან სექტანტები არიან, იეჰოველები არიან, ისინი არიან. ამ თავკომბალების გასაგებად ვიტყვი, ქრისტიანები ვართ, ქრისტიანები. არა ვართ იზმებით, არა ვართ სექტანტები იმ გაგებით, რომ რაღაცა ორგანიზაცია არ ვცნობთ არავის. არ დავდივართ ტაძრებში, სადაც ღმერთის სიტყვა არა, იმიტომ ეს ტაძრები დღეს ღმერთმა გააჩერა. ხო გააჩერა. ხო დასვა ყველა ინტერნეტ ქსელიდან სასაცილოა პირდაპირ. ჩვენ მაგას ვაკეთებთ 20 წელია. ხო გააჩერა. ამიტომ გაჯიუტეული მართლმადიდებლები როგორ არიან? იცი, აი ზიარება, მოდი აკა ზიარება. ხო და ფრთხილად იყავით ხახნო, ფრთხილად. ფრთხილად ვიყოთ, მან არავინ მორწმუნე არ არის, არავინ. უფრო შეცდომაში შევა ერი და რაც მეტად შევა ერი შეცდომაში, უფრო დიდ რისხვას მომავალ შეიძლება ისეთი რისხვა დაიმსახუროს მიწასთან გაასწორონ. და საშიშროების წინაშეა საქართველოს. თუ ქაოსში გადავეს ყველაფერი, როცა იფეთქებს ეს კორონავირუსი და აუცილებლად ეს არაცდება მაგ ტერიტორიას, ქაოსის შედეგად რუსული სამხედროები გააკონტროლებენ საქართველოს. ეს ჰიპოთეზაა, მაგრამ აუცილებლად რეალობის საფუძველი ამას გააჩნია. მან დგას ოკუპირებულია ტერიტორია. ხო, ის ძვირფასი ოქროულობა რო გააქვთ და ქართველებს არაფერს არ აძლევენ. ამუშავებენ ხალხს საწყლად კაპიკები და განძი რო გადის, საყდარისი რო დაანგრიეს, იქ ის გასაიდუმლოება არავინ აღარ იცის ეგა. რუსეულის ჯიბეში მიდის და ჯანიშვილის და ბრიტანელებში და რა ვიცი სად გადის. არ ხმარდება საქართველოს ეგ სიმდიდრე. ჩვენ მიწაში ამოღებული სიმდიდრე ქართველებს არ ხმარდება და გაღატაკებული ქართველებს ღმერთი რამდენი ხანი აპატიებს ამ თავკომბალებს ამას, ვინც მწყემსები არიან, სეკულარული და კლერიკალური მწყემსები. ამათ დედა ეტირებათ რა. ამიტომ ვილოცოთ მეგობრებო, ღმერთს ვთხოვოთ, რომ დაინდოს ჯერჯერობით კიდე ვინაიდან ჯერ კიდე არის ხალხი, რომელიც არ იზიარებს ამ თავკომბალების ამ სულელურ რელიგიას. ჭეშმარიტი ქრისტიანობა მხოლოდ და მხოლოდ ბიბლიიდან არის. და ეს დაბადებას მაუწყებელია და ეს არის სასწაული. ჩვენი ცნობიერებას შემცვლელი არის ქრისტე. ასე რომ იყო ქრისტიანი, ქრისტეს უნდა იცნობდე. თითოეული ჩვენთაგანს უსურვებ უფრო ღრმად გავიცნოთ მაცხოვარი პიროვნება, არა იდეა, არამედ პიროვნება თავისი თვისებებით, რათა სრულყოს მას ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ბუნება, თორე ჩვენ არ გვიშველება არაფერი. არა, სულიწმიდა არ მიგვიყვანა იესოსთან, იესო მამასთან და მშვიდობა ისე არ იქნება ჩვენ გულში. შიში და პანიკა გარანტირებული გვაქვს. ზღაპრებს თავი დავანებოთ. გავავრცელოთ ეს რა დონეზედაც მოგცა ღმერთმა ნიჭი, შეგნება, ინტელექტი და შეგვაშინებს ნორაფერს. დავიწყოთ ჩვენი ახლობლებიდან, ცოლი, შვილი, ვიღაცეები და დავაჯინოთ, აუხსნათ, კითხვები დაუსვათ.
ვიყოთ ევანგელისტები საკუთარი სახლის ჩვენი ახლობლების. არ მიიღებენ, არ არის პრობლემა. შენ მოვალეობა შესრულებული გაქვს. ჩავდოთ გულის სიყვარული და მიიღებენ. პრაქტიკულად ვაჩვენოთ, რომ მართლაც ქრისტიანები ვართ. ცხოვრებით ვაჩვენოთ ახლა კომფორტაბელური ახლა შიოლაშვილის გადამკიდე რა ის უნდა მოხდეს ეს კომუნისტი არის სათავეში ათეისტი სტალინელი და რა დღეში ვართ ბოლო 30 წელიწადია ამათი კურთხევა სულ წყევლად გადაგვიქცა რა ეს არის კურთხევა ხალხო და ესაა ლოცვა ბერებისა რა დღეშია საქართველო ეხლა იმდენად საშიში კორონა არ არის რამდენად ეკონომიკა დარტყმას მეაყენებს ქართველებს ისაც გაუბედურებულს გარედან შემოდიან გამრავლდება მთელი ამბები მე ეს დაირღვევა ეს ბალანსი. მოკლედ რა ელოდება აქ, რაც დიდხანს გაგრძელდება ეს კორონა დასავლეთში, ქართველები შემოვლენ მანდა, შემოვლენ, დაბრუნდებიან უკან შიშის არალეგალურები, გასტერბაიტერები. აბა საწავლენ, უპატრონოდ ხوار იქნებიან იქ, ისევ სამშობლოში უნდა ჩამოხვიდე, აბა საუნდა წახვიდე. და აგერ ხო ხედავა რა, სააკაშვილმაც კი გამოთქვა სული შემოიყვანოს აქა. ამ დროს ამის მიერ არის გაყრილი ხალხი იქა. მე რას უპირებ ამ ხალხს? რას? საწყალ ქართველს ხო ხედავ, ხო აღმართში მიეწევაო, იმას გაჭირობ ზუსტად ესე მოხდა. გავიდნენ გარეთ და იქიდანაც ატყდა თელი ამბავი და ვინც ვერ მოასრო რეგისტრაცია, ეხლა არ გინდა გაჩერდა იტალიაში. თან ურწმუნოთ. მართლმადიდებელს არც ურჩევ იტალიაში გაჩერებას რა. არც ურჩევ, შეიძლება პატრონით ისე დალიოს სული, ვერც გაიგოს ვერავინ. ამდენ ეს ხალხი შემოვა საქართველოში, შემოვლენ, ბევრია გარეთ გასული. რუსეთში დაიწყო აფეთქება, უკვე დაიბლოკა ყველა და ყველაფერი. მანდიდანაც შემოვლენ ქართველები. იმიტომ რომ ეს მიწის ყივილი იმდენად ძლიერია ქართულ წარმართულ ცნობიერებაში, რომ თუ გვხვდები ჩემს სამშობლოში მოგვდე. ამ დროს ქრისტიანი ესე არაზრუნავს, ქრისტიანისთვის სიკვდილი არ არსებობს, ქრისტიანისთვის არის სიცოცხლე. ქრისტიანის აზრი არ აქვს სად დასაფლავდები, ეგ არის ტყუილი, იმიტომ რომ ქრისტიანი არ კვდება. სხეული შორდება მას ცოდვა დაცემული, მაგრამ გამოსყიდული სხეულში სული ღმერთთან არის და აღდგომას ელოდება. ეს 100%-იანია. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ წარმართი ქართველისთვის ხო იცი რა ხელა მნიშვნელობა აქვს. საქართველოს საფლავი აბა მიცვალებულები მიშველეთ გადავასვენოთ და სასაფლაოთ აქციას თელი საქართველო. შეისმეს ღმერთი ჩვენს ლოცვას დარწმუნებული იყავით მე მერამ წამს რომ ჩვენ გვისმენს იგი გვისმენს. გვესწრება, რო არ გვესწრებოდეს მე არც ვილაპარაკებ. გვესწრება იგი და ჩვენ შეცდომებსაც გამოაწურებს გულსაც გაგვითბობს სიყვარულითა და ისმინოს ჩვენი ლოცვა და ხოლმე პირველ რიგში აგვაყენოს ისე ფეხზე რომ რასაც ვლაპარაკობთ ცხადი სწორი ჭეშმარიტი და ნამდვილი იყოს წმენასთან იყოს წილნაყარი რასაც ვლაპარაკობთ არ იყოს არც ერთი სიტყვა ემოციით არც ერთი მოსაჩვენებლად და სხვისი პიროვნების თავის გასაბრუებლად არა ღმერთო მოგვეცით ძალა რომ უფრო მეტად დაგვიახლოვე ვიდრე ჩვენ დებილები ვართ არ ვიცი და ყველა ღონა იხმარე რომ დაგვიახლოვო ყველანაირი საშუალებები ხო ამას ინატრებს ღმერთის მოყვარე ადამიანი და არა იმას ეს ამარიდე ის ამარი არა ვარ დღის არაფრის არიდებისა ზემოდან 5 კილოგრამიანი ქვები რო არცვივა მე გაუცებული ვარ იმიტომ რომ მთელი ევროპა გათახსდა თან ქრისტიანულს მაინც ნუუწოდებენ რა ქრისტიანულს ნუუწოდებენ ხა ქრისტიანობას არ იჩემებს არც ინდუეთი არც ირანი და არც ისენი ეს ევროპა რო ჩემულობს და ეს ამერიკა და ტვინი წაიღეს ამას უტევს თუ უტევს ხო შეუტია და ნახეთ რა ხდება კაცშვილი არ გამოდის რომ ახსნას ბიბლიის საერაგორ გვაკლია პავლე როგორ გვაკლია მეთიუ ჰენრი და ესე ჯონ უესლის ნაირი ხალხი მაგი თუნდაც აეხლანდელი ისენი ახლა აცგარდაცვლილი პიროვნებები პილიგრიმები და ესენი ხო ახლა არ გაჩერდებოდნენ როგორ მუთაკებივით არიან ტიპები ჩაკეტილები არავნარფს არ იძახის სად არის ქრისტიანი ევანგელისტური საბჭოებს რომ მართავენ პასტორსკაე კონფერენციებს რომ მიმართავენ მიდივან აგვიხსენი ეს რა ხდება შევიკრიბოთ ქრისტიანები გადაძახილი ყველა ენაზე ქრისტიანები, ქართველი, სომეხი, თათარი, ვინც არის, ვინც ქრისტიანობს, ამერიკელი თუ ევროპელი და ვთქვათ, ხმა ავიმაღლოთ რა. არ დავაშავეთ. არ ვაშავებთ, როცა სახელმწიფოს დუმილით შევხვდით რა მოხდა, როგორ დააკანონა ყველამ ჰომოსექსუალიზმი და გაგვითანაბრეს ესა თავზე წამოგვაჯინეს. აღვირახსნელი სკოლები, აღვირახსნელი ბავშვები. ეს ღმერთს მოწონს ხალხო, აკი წარღუნა რატომ მოხდა? აღვირახსნილობა იყო ზენიტში. და რანაირად ვართ ქრისტიანი, ვერა ლიბერალობა და ქრისტიანობა სად გაგონილა ხალხო? სად გაგონილა ეს თან ლიბერალობის სოციალური გაგება? და რა არის ეს ლიბერალიზმი კიდე რა უბედურება ესა ხო? არ ჯერათ სამყაროში რომ ღმერთია. ისევ მეცნიერების რწმენა იმედი აქვს, ისევ სამხედრო ძლიერების, ისევ აფთიაქების, ისევ ექიმების და საქართველოს ღმერთს კი არ განადიდებს, სულ ექიმებს განადიდებს, უცნაურად ნეტა რა გააკეთა ექიმებმა რა. რა საჭირო ეს ქებადიდება ამ თავრობის თუ რამე ხდება, ადიდეთ ღმერთი. ყოველნო ხალხნო და ერნო, გახსოვთ ხო მეორე ფსალმუნი, 116 ფსალმუნი. გადასარევია ქართველი მორწმუნე თulis თავს და ქებადიდება ადამიანების. და არ იქამ წერლები ხო პანთეონი არის.
აი, ყველა გენიოსია. გიждდებიან ვაჟაზე, გიждდებიან გალაქტიონზე. გაგიждდი იესო ქრისტეზე, არ ჯობია? ამას ვინმე შეედრება ამ წერლობაში, ამან სიცოცხლე. გაგეთ სიცოცხლე დაგვიბრუნა. ამან გაგვაცოცხლა. ამან ნეტარების ცათა სასუფლების ვიზა გასცა. მეფეთ თავი გამოაცხადა და ქვეშემრდომად ჩვენ და ნეტარება მარადისობაში გვიანდერცა. შეიძლება ამას ვარი უთხრას ადამიანმა და მწერლები და მხატვრები და მუსიკოსები გაგიждდები და ქმნილება გავაკერპეთ და შემოქმედი დავივიწყეთ. სასწაულია. ამიტომ როგორ ითმეს ღმერთი, ეს არის უდიდესი სიყვარული და ყველაფერი საზღვარი აქვს ხო? და ჩაწერილია იოანეს გამოუცხადა რა ელოდება ასეთი გზით რო რივლის სოფლიო, რა ელოდება დედამიწას. მაგრამ ფინალიც კარგია. აუ, ფინალია ისეთი რა ვიცი რა. აუ, ხო. ახალიც ახალი და მანამდე ეს სახეცვლილება ამ დედამიწაზე იესო ქრისტე რო იქნება პირველი. ცენტრი რო იქნება არაპოლიტიკური, რომელიღაცა ამერიკა და რუსეთი და ისა. არამედ იერუსალიმში იმ ტახტზე რო დაჯდება. რომელი ტახტიც დაანგრიეს იესო ქრისტეს წინასწარმეტყველებით და რამდენი ხანია ომარის მეჩეთი გრიალებს იქა. იმ ადგილზე იყო ის ჰეროდის სახელის რო უკავშირდებოდა სოლომონს და ასე შემდეგ. სადაც იქ აბრაამა მორიას მთაზე ისააკი რო შეწირა. სადაც მანდ მერე მაგის მიდამოებში იესო ქრისტე გოლგოთაზე ჯვარზე რო აცვეს. ეს აღდგება ყველაფერი მე მჯერა. არც ერთი სიტყვა არ გადავა ღმერთისა რო არ შესულდეს. ასე რომ მეორეთა მოსვლა 100%-იანია, მაგრამ მეორეთა მოსვლას უსწრებს წინ მთელი რიგი ამბები. ამიტომ ამზადებენ ახლა ანტიქრისტესთვის მოსავალ მთელი რიგი. ქრისტიანებმა ეს უნდა იცოდნენ და არაფრის შიში არ უნდა ქონდეთ არანაირი არაფრის. სიკვდილის შიში ქრისტიანს არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ქრისტიანისთვის სიკვდილი არ არსებობს. აღდგომა ხო? ქრისტიანობა არის აღდგომა. სიკვდილზე გაიმარჯვა იესომ. ჩვენ ხომ მაგის გვეშინოდა. და ვერ მიხვდა ქართველი ამას რა. და არა მარტო ქართველი. და როგორი ის არის რა, მიდგომა ამ საკითხთან, აი ზერელი, რაღაც თეატრალიზირებულობა, რაღაც სახელმწიფო რანგში აყვანილი ეს მღვდლობა, სოციალურ რელიგიად იქცა რა, რომელიც ერთ კლასი გამდიდა და მეორე დააჩმორიკა. და ამას დაარქვეს რწმენა. კი, არის სატანური. მოსაწინაო, აურწმუნო არავინ არ არის. თუმცა ჩვენთანგანს მე უსურებ გულის გათბობას, გონების მეტად დაძაბვას რა. თუ არ დავძაბეთ, გონება არაფერი არ გამოვა. და წაკითხული გავიაზროთ. ვიწამოთ და განვარტოვდეთ და თქვათ რა თუ არ გითქვიათ აღსარება ღმერთთან რომ არ იცნობდეთ ამდენი ხანი ღმერთს. ყველაზე დიდი ცოდვა არის ის რომ ქრისტეს არ იცნობთ. ესაა დიდი ცოდვა. ცოდვილი ბუნება არ იცნობს ღმერთს. ამიტომ უნდა აღიაროთ ცოდვილი ბუნება და შემოდის რა ეს სასწაული სულიწმინდის მეშვეობით. ამას არ ჭირდება სახალხოთ რაღაცა ადგილზე გავარდნა. განმარტოვდით, ჩაიკეთე, მთელი პოემა არ უნდა. ღმერთს გულწრფელობა უნდა. განმარტოვდით, იტყვით, მოინანიეთ. სინანული არის იმის რომ ღმერთს არ იცნობთ. ეს არის სინანული. და არა ის მოვიპარე, ეს მოვიპარე. ეს გამოვლენა არის. ჩვენ ცოდვილი ბუნებისა გამო ვიდენთ ცოდვას იცით თუ არა? ამდენი ცოდვილი ბუნება არ უგტანჯავთ ჩვენ და აი ეს გააკრა მაცხოვარმა ჯვარზე დაილოცოს ის და მადლობა მას რომ გამანთავისუფლა მაგისგან და ველოდები კიდე განიდებულ სხეულს და ლამაზი სხეული ველოდება წინ ყველა ჩვენთაგანს და თუ ლამაზი და აღორძინებული სული არ არის რა სხეულს უნდა ელოდებოდეთ სატანჯველად სხეული მარადისობაში მტერსაც კი არ უსურებ. ამიტომ აღდგომა რეალობაა ბიბლიიდან. ეს არის ახალი ამბავი. აი პავლე რას ახარებს. ახალი ათქმა, ახალი სიხარული არის. გამიგეთ ყველას გასაგონად. ეს არის ახალი ხელშეკრულება, განთავისუფლება, ქარტია თავისუფლებისა. ქრისტიანია ჭეშმარიტად თავისუფალი, სატანისგან განთავისუფლებული არის და ღმერთთან მამას წიაღში დაბრუნებული. და აქ უფრო ტკბება დარჩენილი ცხოვრები და ყოველი დღე მისთვის არის სილამაზის განსახიერება. შინაარსით სავსე და მოწყენა არ არსებობს ქრისტიანისთვის. და მით უმეტეს მეცნიერმა იზოლაციაზე როგორ განიცდიან. რა იზოლაციაში არა ვართ სხეულში, მაგრამ არის. რა იზოლაცია მადლობელი იყავით რომ აი ახლა გამოჩნდება ვინ მორწმუნეა და ვინ არა. როგორ ვერძლებენ სახში იცი ძალიან ბევრი რა. და როგორ შაშფოთებიან იცი ამდენ ხანს უნდა ვიჭდეთ, როგორ უნდა ვიყოთ მონატრებული იყოს უბარებში რომ დაწანწალებდნენ, ლუდებს ვამდნენ ამ ჰოკეის იმაზე, გაუთავებელ ეს ფეხბურთზე ყოველ კვირას თამაშზე დასწრება, ბილეთებზე თავის მტრევა და ჩხუბი და აი ეს ხალხი გააჩერა ღმერთმა რა. და ახლა ლექციები საჭირო და ქადაგებები თუ რა დღეს ჩავარდა მსოფლიო. ველოდებით აბა არენაზე გამოვლენ, ჯერჯერობით არ ჩანან. ჩვენ ახლა ჩვენ ვიწრო წრეში ვსაუბრობთ ხო? და ისეც ბევრისთვის მისაღები კი არ არის ეს. ისე მომინათლებით სექტანტებად, იეღოველებად თითქოს ახლა სალანძღავი სიტყვები თქოს და ეს თავგასიებულები არც იცის რას ლაპარაკობს რა.
ხვდეთ რა უწიგნურობა ისე საქართველოში. ყოველ შემთხვევაში წინა პლანზე ეს ხალხია. წინა პლანზე ვინც კომენტარებს წერს, საერთოდ გაუნათლებელი ხალხია. და განათლებულები დუმილს არჩევენ. აი წიგნიერი რა, აი რაღაცა ინტელიგენტი რო არის, ის არ იკადრებს სულელურ კომენტარს რაღაც. სულ ეს ხარახურა ხალხი არის რომ ჩხაპნიან რაღაცებს რა. ხანდახან აი სრულიც არ იქნება დაელაპარაკო. რომ წარმოიდგენ ვინ არის რა. არაფერი არ იცის. რა უნდა ელაპარაკო მაგას არა. აი ტყუილ ენერგია უნდა დახარჯო. დრო გაემასაკრა და დაანებო თავი. აგერ ჩადეკი მოусმენ. არ გინდა ნოусმენ. არ გინდა ნუწაიკითხავ. ბიბლიაც გაქვს, ჩანაწერებიც არის ქართულად, რუსულად, ინგლისურად, ყველანი რომელი ენაც იცი. აი ჩხაპნე რაღაც სისულელებს. ისწავლე, მეტად სრულყოფილი გახდი. ვიდრე ხარ. და ქრისტეს სახე უნდა გამოისახოს ჩვენში, აბა რა არის? ის თვისებები თუ არა გვაქვს, რაც მას ჰქონდა, ჩვენ ქრისტიანობა რა ქრისტიანობაა. მან მოიტანა რა ის თვისებები და გითხრა რომ აი ნახეთ, აი თქვენ შეგიძლიათ ესეთი იყოთ. ეს არის ნამდვილი. ხო, აი ეს დავკარგეთ ჩვენ რაც ედემის ბაღში. რა დავკარგეთ? დავკარგეთ ის რაც იესო ქრისტემ დაგვანახა. და ცოდვის გამო. და ერთ ჩვენი დღეს როცა აღდგება ეს ყველაფერი, იქ მაცთუნებელი აღარ იქნება სატანა. ის ბედნიერი დღე ალბათ ერთი სიამოვნება. ნოსტალგია ჩვენ უნდა გქონდეს მეგობრებო, მაგის ნოსტალგიის. სამშობლოში დაბრუნების ნოსტალგია. შობელი ღმერთია. ადგილიც მას აქვს ჩვენთვის შემონახული. თითოეულ თქვენთაგანს ამას უსურვებ შემოკარგო. დღეს ამით შემოვიფარგლოთ, დიდი მადლობელი ვარ რომ მოусმინეთ საღვთო წერილს, ასევე მომისმინეთ მე. მადლობა ღმერთს გვისწერებს და კიდე ჩვენ შეცდომებს გვისწორებს, ასევე ძალიან წყალობელია და ითვალისწინებს ჩვენ სიბრიყვეს და რისხვას არ გვატეხავს თავზე, რამე თუ კიდე გვაძლევს შანსს. გამოიყენოთ ეს შანსი. კიდე დავხვეწოთ ჩვენი რწმენა ქრისტიანული. დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს.